ყველას მივესალმები, ვინ შემოვიდა თქვენი იმიდან ამოდიხართ, რა თქმა უნდა, შეჭირვებიდან და შეჭირება რო აქ ადამიანს, რა თქმა უნდა, ის ცოტა სხვანაირად უყურებს ყველაფერს და საკითხი მეც მაწუხებდა თავის დროზე. მართლაც გადახედავ, რამდენი ბოროტება არის და რამდენი ტანჯება ადამიანი და დაავადდება და მოკლედ ყველანაირი ტანჯვა არის, ფსიქოლოგიური, ნათესაური, რა ვიცი, ნათესავიც გაწუხებს, შვილიც ტანჯვა არის. თუ გადახედავთ, მართლა ტანჯვა არის და მართლაც ესე რო უყურებთ ერთი გერმანელი ფილოსოფოსი, იმან ტანჯვის ფილოსოფია ააგო და თქოს ახალი ნაბიჯი გადადგა აზროვნებაში. ხო, ასე ეგონა მას. ფილოსოფოსი იყო გერმანელი არტურ შოპენჰაუერი, რომელმაც დაწერა თავისი ნაწარმოები სამყარო ვითარცა ნება და წარმოდგენა. მოსახლეობამ თავის დროის ინტელიგენტურმა წრეებმა გამონაკლისის გარეშე, ესე გამონაკლისი იყო გოეთე და რამოდენიმე რო გაუგზავნე, მათ მოეწონა რიხარდ ვაგნერი, კომპოზიტორი. დანარჩენები ეს არ მიიღეს და გაბრაზებულმა ინსტიტუტიც დატოვა და ჩაიკეტა და კარჩაკეტილ ცხოვრებას ეწეოდა და ესეთი ზედმეტ სახელით შერჩა ფილოსოფიის ისტორიაში ფრანკფურტელი განდეგილი. განუდგა სამყაროს პესიმისტური მთელი სისტემა ააგო, თუ შეიძლება მაგის ფილოსოფიას უწოდოთ სისტემატური ფილოსოფია. აი მან გადახედა, გადმოხედა, ხედავს ტანჯვა და ოჯახიდან დაიწყო, დედასთან არ ქონდა კარგი ურთიერთობა, საერთოდ ვერ ტანდა დედას, განუდგა დედა ცალკე იყო, მწერალი იყო, ცოტა ესეთი საშუალო დონის მწერალი, ხა დიდი ცნობილი ქალი არ იყო ის, მაგრამ ბოჰემა ცხოვრებას ეწეოდა და შვილმა ვერ აპატიასავით. ეს ჩაიკეტა და ადამიანები ესეთი იმით დაახასიათა, ვერ ენდობოდა და ძაღლს უფრო მეტ პატივს სცემდა. ძაღლი იყო მისთვის, ვიცი, ყველაზე სასურველი არსება. ადამიანის შემეცნებაში რო შეიწერა ადამიანის იმაში, აი შეაშინა ადამიანმა, გამიგეთ? ბიბლია გვეუბნება, რომ ადამიანი ცოდვა დაცემულია და ცოდული ბუნება შეუძლია ყველაფერი სისულელი ჩაიდინოს. ეს ახლა ვარყოფდა ხომ რელიგიურ მიდგომას სამყაროს მიმართ, უფრო ლიტერატურულ მეცნიერული ტემპერამენტით იყო აღჭურვილი. ეს კარგი ლიტერატორი იყო, იმიტომ რომ სტილი აქვს ძალიან კარგი წერის მანერა, თვით თარგმანშიც, არა თუ გერმანულში, თვით თარგმანშიც ისე კარგად იკითხება, მეტყვი რომ შეიძლება, მაგრამ თარგმანში არა ქართულში. არამედ უფრო სხვა ენა, რომელმაც ინგლისურად გადმოიტანეს, რუსებმა გადაიტანეს თავის დროზე და წარმოიდგინეთ ახლა მაქსიმალურად ეს სტილი დაცული იყო თითქმის იმ ენის მეშვეობით, ხომ? რუსეთში მეხსიერება არ მღალმობდობს, აიხენვალდმა თარგმნა, ებრაელი კაცი იყო და ებრაელები ხო ცოტა უფრო გონიერი ხალხია. და ესეთი კარგი რუსულით არის ნათარგმნი თავის დროზე. 900 პირველ წელს გამოცემული წიგნი მქონდა მე ჩემს თბილისში ბიბლიოთეკაში. პირველად მაგ ნაშრომში გავეცანი. ახალგაზრდები იხიბლებიან ესეთი იმეებით, მართლაც ახალგაზრდას რომანტიული და პესიმისტური შერწყმული ერთმანეთში თან ვერ ხორციელდება შენი ნება, იქ ვიღაცამ რაღაცა დაგიწუნა გარეგნობის გამო, იქ გოგონას დაელაპარაკე და ვარს გეუნება. თანდათან ჩაიკეტები და ეძებ შესატყვის თეორიას, თეოლოგიას, ფილოსოფიას, რომ გაამართლოს შენი მდგომარეობა. და ჩაგივარდა ხელში ესეთი ნააზრები, რომელიც შენ მოგიწესრიგა აზრები, შენ თვითონ ემოცია ემთხვევა მის, ვთქვათ, აზრებს, მაგრამ აზრების გადმოცემის უნარი შენ არ აქვს და გიხარი ესეთი მწერალი და შენ ბიბლიოთეკაში დადე. სხვათა შორის თომას მანის ერთ-ერთი გმირიც ძალიან შეყვარებული იყო ბუდენბროკებში არის ერთი ჰანო ბუდენბროკი, რომელიც ძალიან ესეთი იმით სუყე რაღაც საჭმელს ესე კითხულობს შოპენჰაუერის ამ ნაწარმოებს განსაკუთრებით თავს თვითკვლელობაზე, სიკვდილზე. ჩვენ ერთ დღეს ისეც ამ ფსიქოლოგიის კაცი ტალახში გაკოტრიელებული იპოვის გარდაიცვალა ჰანო ბუდენბროკი. ცხოვრებამ რო ვარი უთხრა, მე რაღაცა თეორიით უნდა გაამაგრო, რომ შენ მაგარი ტიპი ხარ. და ხო ამას ვერაცდება და გარკვეულ ეტაპზე ჰანო ბუდენბროკი მე არ ყოფილვარ, მაგრამ არც ფული გაქვს ისეთი, მე გაიხედავ ლამაზი გოგონები არის, იქ რაღაცა ის მას მანქანა ყავს, იმას ველოსიპედი, შენ არაფერი არ გაქვს. რაღაცა თეორია ხო სჭირდება. და ეძებდა დახეტიალო ბიბლიოთეკაში წიგნებს, აბა ვინ რას წერს ესე. განსაკუთრებით ნერვებს გიშლის რომანტიკოსი რეალისტები, აი ესეთი რომ ისინი აი ბედნიერია ცხოვრება, მე ჩემთვის რო არ არის. ამიტომ ჩაგივარდება ხელში რაღაც ან სიკვდილზე ვინც წერს, აი სტოიკოსების, ვთქვათ, ანტიკური იმიდან, ეპიკურეისტების, მიუახლოვდება პესიმისტებს, როგორც არის მარკ შტირნერი, გერმანელი არის ეს. ასევე ესეთი ლირიკა, ვთქვათ, ქართულში წებული ყველასთვის დაგმობილი პოეტი ტერენტი გრანელი. აუ, გამართლდა ჩემი ცხოვრება. და ჩემ ბიბლიოთეკაში პირველ იმაზე ესე იყო რა, ყოველთვის ისტორიას ხო ელემენტარულად, რა ვიცი, ყველამ გაიარეთ ეს თუ არ გაიარეთ და აი შოპენჰაუერთანაც რომ მივედი, ახთოვანდა ჩემი ისა, ბიჭო, აკაცი. რასაც ვფიქრობდი და განვიცდი, თორემ მას არ დაუწერია, ვფიქრობ მე ჩემთვის. ესე იგი, აქ რა არის? იმის მაგრად რომ შენი თავი ამხილო, რომ ხარ უტვინო, დებილი, თეორია რომ გაამაგრო არსებული ყოფილება და ბოლოს ეს თუ გაღრმავდება, მიიღებს იმ შედეგს, რომელიც მიიღო ჰანომ. აიღო იარაღი, თავი მოიკლა, ან რაღაცა გაიჭხირო და ერთი ამის ცხოვრების დედაცვატირე.
სულ სხვა განსხვავებული ის გვთავაზობს ცხოვრებაზე ბიბლია. რა შედარებაა, ხო? ეს არის ადამიანურ დონეზე დაწერილი, ეს რომელიღაცა მოაზროვნე ფილოსოფოსები, რომლებიც ზოგი ასე გვთავაზობს, თქვათ, ბუნებას, ზოგი ისე, ზოგისთვის ეს ძალიან მოწესრიგებული სამყაროა, მაგალითად, ლაიბნიცისთვის ეს მე-17 საუკუნის გერმანელი იდეალისტი ფილოსოფოსია, რომელიც ყველაზე უარეს იმაში, ყველაზე საუკეთესო ეს პლანეტაო. ამას არ გაიზიარებდა ახლა ივანე კარამაზოვი, პერსონაჟი დოსტოევსკისა. და ნერვები ეშლებოდა, იმიტომ რომ ის იკვებებოდა მე-19 საუკუნის სულისკვეთებით, მეცნიერება წინა პლანზეა წამოწეული, არქეოლოგია სულ ყველაფერი და ბოლოს და ბოლოს ღმერთი განიდევნა სამყაროდან და ნელ-ნელა მიდის იქამდე, რომ დაიბადება კაცი, რომელიც სიტყვის ღმერთი მოკვდა. ეს არის ფრიდრიხ ნიშე, გერმანელი ესეც. და ნახეთ, ჩვენ შემოვიდეთ ამ სამყაროში. დღეს ახლა თამამად ტრიბუნიდან არავინ არ იძახის, რომ ღმერთი მკვდარია. ეს უკვე კაიტონად არ ითვლება. და შეიცვალა რითი, იცით, ღმერთი არის, მაგრამ ყველას თავის წარმოდგენა აქვს ღმერთზე. დღეს პლანეტა უფრო პოლითეისტურია, ვიდრე ადრე იყო. ხო, ყველას თავის გაგება აქვს, თუნდაც ქრისტიანობაში, თუნდაც მართლმადიდებლობაში. ერთი ხო, ყველას თავისი ისა აქვს. ხო, ქაოტური მდგომარეობა არის, სამყარო აღარ წარიმართება ღმერთის პრინციპებით, დიდი დოზით არავინ არ იღებს ამ პრინციპებს, არც დასავლეთი, არც აღმოსავლეთი, არც ჩრდილოეთი, არც სამხრეთი. ეს რაც მოცემულია ბიბლიაში, ცხოვრების სწორი წესები, კვების რაციო გნება, სექსუალური ცხოვრება, ოჯახის ისა, აბსოლუტურად იგნორირებულია. ძალიან დიდი დოზით. მარტო აქ-იქ შემორჩენილი ადამიანები არიან, ებღაუჭებიან ამას და უმცირესობაში არიან. იმათ კიდე როგორც ჩამორჩენილებს და ვიწრო შუბლიანებს ისე მოიხსენიებენ. ხა ზოგი თავხედურად პირში მიახლის, ზოგი კიდე დაცინეს და ირიბი გზით. მაგრამ ჩვენ ვიმყოფებით პლანეტაზე, სადაც ჰუმანიზმი გრიალებს და ღმერთი ფაქტურად სცვენიათ, რომ აღიარო ნიჩესავით მკვდარია, მაგრამ ნიჩეს გზას დაადგა ყველა, რომ ნიჩესამ ღმერთი თუ მოკლა, ადამიანი გააღმერთა, ზეკაცი. ეს უფრო აიტაცა ხალხმა, განსაკუთრებით გერმანელებმა, ზარათუსტრას ეს პატარა სახარება ეს მოკლედ გამოცემული ყველა გერმანელი ჯარისკაცს ჯიბეში ქონდა. სახარება შეიცვალა, ასე უბნობდა ზარათუსტრა ამ შრომით. გამიგეთ? ხო, ვინც ცოტა რაღაც ჩახედულია ამ სფეროებში, იმასთვის ეს გამეორება იქნება, რასაც ვლაპარაკობ, მაგრამ ვინც არის ეს აზროვნების ისტორიიდან ეს ვინც დავასახელე მე, ცოტა გაუჭირდები ახლა რაზე ვლაპარაკობ, მაგრამ შევეცდები უფრო მარტივად და ჩვენთვის ჭუისასწავლი რაღაცა ამოიღოთ აქედან. მოკლედ რომ შევაჯამოთ ესე ადამიანი სამყაროში რომ მოდის აწუხებს მას სამყაროს რაღაც არასრულყოფილება წინ წლებში. ხო, აშკარად არასრულყოფილია, ყველა აღიარებს ამას. ადამიანებიც არასრულყოფილები არიან. ეს ყველგან ჩანს. ერთმანეთს ჭამენ. ოჯახშიდაც არ არის ოჯახი სრულყოფილი. ქმარი ამ თვრალია, მატყუარებით არის ავზე ოჯახიც. ატყვევენ ერთმანეთს შვილები, მშობლებს, შობლების შვილებს, ცოლი ქმარს, ქმარი ცოლს. არავინ აბსოლუტურად არ არის მოწოდებული, რომ ერთი დღე გაატაროს აბსოლუტური სიმართლით. ამას სიცრუეს არ უძახიან და თავისებური ფილოსოფიით გააფერადებენ ტყუილს და წარმოაჩენენ ის, რომ მე არ მომიტყუებია. ამიტომ ნახეთ, სახეზე მართლაც არის სამყარო, რომელიც არის გაუსაძელესი და თუ ამას დაამატებთ წამოგვეწია გზაზე დაავადება, მე ნახეთ ჩვენი ტანჯვა. ყველას აქვს გარკვეული პრეტენზია შემოქმედის მიმართ და თუ გონებამ და ინტელექტმა ეს ვერ გადახარშა, ერთი ნაბიჯი უკუგდებაზე, არ მინდა, არ არის. და იწყებს შენი მოწყობა ცხოვრების, მაგრამ ისმის კითხვა. რა გააკეთე რომ? გადაიჭრა პრობლემა. მაინც ბერდები, მაინც ყვდები, მაინც ავადდები. ირგვლივ ბოროტება. ყველა ერთმანეთს გადამტერებული არიან. კლავენ მიუხედავად იმისა, რომ ტონა კანონებია ყველგან. სავსეა ციხეები კრიმინალებით. მიუხედავად იმისა, რომ 99% მართლმადიდებლია საქართველოში, ქმარი გერს აჭრის ყელს, ცოლი ქმარს აკლავს, ძმა დას გამოიკიდება, ჩაჩეჩქვავს. უახლოეს იმაში 99%-ია ხო მართლმადიდებელი მორწმუნე. ამ მორწმუნეებში ზოგი ფანჯრიდან ვარდება, ზოგი შიმშილობა კლავს, ზოგი თვითონ იკლავს თავს. და თვე არ გავა და წელი არ გავა, რომ რაღაცა რიცხვები არ დაგვიდონ წინ სუიციდისა და დაუშვათ ერთმანეთზე გადაკიდებისა. აბატონო, ესე თქვენი მართლმადიდებლური საქართველო. ისმის კითხვა. რატო ხდება ეგა? რატომ? ხო პროცენტი ხო დიდია ახლა მოსახლეობის 80%. ცოტა თუ გინდათ გავწიოთ, ხო? სტატისტიკა 70 იყოს. დიდია მაინც, ხო? თუმცა ოფიციალური მონაცემებით საქართველოში მაცხოვრებელი მოსახლეობის 80%-ზე მეტი, 99% არის მართლმადიდებელი მორწმუნე. და მე მაინტერესებს ეს მართლმადიდებელი მორწმუნეებში ეს გაუგებრობა რატომ არის ტელევიზიაში რო დაჯდებიან ყველა მართლმადიდებლები, რო დაჯდებიან სხვადასხვა იმის წარმომადგენლები და ყველა ერთად შეთანხმდებიან რომ მართლმადიდებლები არიან და რატომ არის გაუგებრობა? შოპენჰაუერი უყურებდა ამას, რომ ადამიანი არის ძირშივე ბოროტი არსება, თქვა მან.
ამის საფუძველი წარმოიდგინა აბსოლუტური ბოროტება, როგორც არის ბოროტინება. ამიტომ სამყარო არის ადამიანის ნება და წარმოდგენა. და თვითონ ნება ეს ბოროტინება, სიკეთე არ არის. ამიტომ როგორ ავირიდოთ თავი ამ ბოროტებისგან, მთელი სისტემა ამაზე ააგო, მაგრამ უსაფუძვლოდ ვერაფერში ვერ გაერკვა. იმიტომ იმ თავით ეს შეცდომა არის. სამყარო არ არის ბოროტება. თუ ბოროტებაა სამყარო, მაშინ ამის შემქმნელიც ბოროტი ყოფილა და მაშინ რა აზრი აქვს ცხოვრებას და მით უმეტეს მორალს რა აზრი აქვს ცხოვრებაში და რა გვინდა ეს გაუთავებელი ძიება სამართლიანობის. თუ ბოროტები ვართ, ყველა სამართალს რატო ვეძებთ? რატო გვაქვს მოთხოვნილება ყველა ადამიანს სამართლიანობისა და უსამართლობას ვერ იტანს ვერავინ, ვერც ბავშვი და ვერც დიდი. ესე იგი ჩადებული არის ჩვენში აი სამართლიანობა, სიყვარულიც, ჭეშმარიტებაც, მაგრამ ეს დამახინჯებული და დაბრეცილი არის. აი ამას ყველაზე მეტად გადმოგცემ სამყაროს დღევანდელ მდგომარეობას 66 წიგნში მოთავსებული ბიბლია რო ქვია, ღმერთის პროექტი, განცხადებული რო არის და ეს უჩვეულო წიგნი, ამას გვერდს ვერავინ ვერ აუვლის. ან დაიწუნებენ, ან ყველა ვარიანტში გულგრილად ამას ვერავინ ვერ წაიკითხავს და თუ კითხულობენ, ან აუჯაყდებიან, ან მიიღებენ. სხვა გზა არ არის. ამ გზას დაადგენენ ათეისტებიც, რომ გადახედეს, გადამოხედეს ბოროტება ცხოვრებაში, თუ ბოროტება, ახლა ღმერთი თუ არის, რატოა ბოროტება, ამიტომ ღმერთი არ არის და მოდი ჩვენ ადამიანებმა მოვხედოთ სამყაროს და ადამიანმა დაიკავა ღმერთის ადგილი. ადამიანი გაღმერთა რა, არაფერი ახალი არ უთქვია, თავიდან ედემის ბაღში ზუსტად ეს იყო სატანამ რო უთხრა ადამიანს. ღმერთივით არ გინდა იყო? ამიტომ დაარღვია ეს მითითება ღმერთის მიერ და აიღე ნაყოფი იგემე აკრძალული ხისაგანო. დაუჯერა ადამმა და მაშინ წავიდა ჩვენი უბედურება. მას მერე კაცობრიობა 10,000 წელზე მეტია უბედურების ლაბირინთებით დავდივართ. რომ არა იესო ქრისტეს ძალიან კარგი ამბავი და აი ეს ხარება, რომ ეს ცოდვა გამოსყიდულია, დავიღუპებოდით ჩვენ ტანჯვებში. რომ არა მისი გეგმა ღმერთისა. ახლა კი დგება ესეთი საკითხი, ან უნდა დაიჯეროს ეს ადამიანმა და ან არა. ვინც იჯერებს იმას ეშველება, ვინც არა, სამწუხაროდ ახლა პლანეტაზე ვრცელდება ესეთი წარმოდგენები, რომ ეს უკვე ზღაპარი არის და ისევ და ისევ პოსტმოდერნისტული, ჰუმანური ფილოსოფია და მასთან დაახლოებული ყოფიერების, ცნობიერების ყველა ფორმები მოდერნიზებული სახით ისევ აღორძინდა. აი ამ სტადიაში ვარ დღეს. მორალს უკვე ადგენს არა ღმერთი, არამედ ადამიანი. ადამიანის სქესი როგორი გაქვს? ხო, მთავარია შენ რა გინდა? გინდა ქალად ქცევა? არ არის პრობლემა, ქალი იქნები. გინდა კაცად ქცევა? ქალი თუ ხარ? არ არის პრობლემა. შენ დარწმუნებული ხარ, რომ ქალი ხარ? იქნებ კაცობა გინდა. და დაიწყო ეგრეთ წოდებული სქესის გადაკეთება. აი ნახეთ სადამდე მივიდა ადამიანის უტვინობა, რომ მორალს უკვე ადამიანები გვიწესებენ. ყველა სახელმწიფოში მორალის თავისებური გაგება აქვს. ამათ შორის არის ერთმანეთში დაჯახება და თვით საქართველოშიც ჰუმანიზმის, ევროპულ-ამერიკული ჰუმანიზმის ესეთი რაშები რომ მოადგა მაგ ტერიტორიას და დესპანები, იქ ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა, რომელიც გარკვეული ისეც დაფუძნებული მორალზე, კონსერვატორული მორალით დახვდნენ, ამათ შორის არის შეჯახება. ორი ჰუმანისტი ებრძვის ერთმანეთს, ლიბერალი და კონსერვატორი. არც ერთი არ არის მორწმუნე. თქვენ ხო არ გონებთ მართლმადიდებელია მორწმუნე. ეგეც ჰუმანისტია, წინა პლანზე ადამიანია და სათამაშოდ რელიგია ჭირდება, ლიბერალს ესეც ჰუმანისტია და ის აწესებს კანონებს და ეს სათამაშო ღმერთის მორალს ის არ იღებს. და იმის მაგალითად რომ შეთანხმდნენ, განხეთქილება არის. რატო ჩხუბობს ორივე ჰუმანიზმის წარმომადგენელი, ორივე ცოდვად დაცემულია, ერთი პოსტმოდერნისტი ლიბერალური პროგრესულად თulis თავს და ეს ჰუმანისტი მართლა ჩამორჩენილია. ლიბერალის თვალით ორი ჰუმანისტი როცა არის ერთად და ერთი კონსერვატორული ჰუმანისტია ხას უსმევ, მართლმადიდებელია, მეორე პროგრესული ჰუმანისტი არის და დასავლური გაგებით, ერთი შეხედვით რომელიც ჩანს პროგრესული, რა თქმა უნდა ლიბერალი. ეს კიდე დებილია. როცა ტელევიზორში დაჯდებიან და კონსერვატორული მორალის წარმომადგენლები იცავენ თავიანთ პოზიციას, ისეთი გამასხრებული ჩანან ამ ლიბერალებთან, მეტი რო არ შეიძლება. ისინი ლაპარაკში ჯობნით ამათ, ჩაცმა გარეგნობაში, ახალგაზრდები ლაპარაკობენ ხაპასხუპით, განათლებით ხო გადაუარეს ამ ხალხს. ხო, კომპიუტერს კარგად ფლობენ, მობილურის ოპერაციებს მაგრა აკეთებენ. ეს დებილები, სიხარულისნაირი ხალხი, აი ესეც ჰუმანისტია. ეს ხომ არ არის ქრისტიანი. კი, სიხარულიზე კრებითი არის ჰუმანისტი. დაუპირისპირდა ახალგაზრდა პოსტმოდერნ ჰუმანისტებს. და რო შეხედავთ აი კიდევ მეორე მაყურებლის თვალით, პროგრესულად ჩათვლით იმ პიროვნებებს. და ყოველთვის ეგენი გაიმარჯვებენ და იმარჯვებენ. ასე რომ პრობლემა იმაშია, ორი ჰუმანისტში რომელი ჯობია, ჰუმანისტობა ეს სათავეს იღებს ბიბლიიდან.
ღმერთის გარეშე შეგიძლია ცხოვრება, ჰუმანი ადამიანი. შენ ხარ პირველი, ღმერთია მეორე. ეს უთხრა სატანამ ადამს, თან უთხრა შენ ღმერთივით იქნები, აი ზუსტად ეგეთ იქნებიო. და პრობლემაც აქედან დაიწყო. ცოდვის დაცემა იგულისხმება ღმერთთან კავშირის გაწყვეტა. მიზანს აცდენა. ბერძნული სიტყვა გამარტია სწორედ ამას იგულისხმობს. მიზანს აცდენილი არის დამიზნებული რო იყო ადამიანსა და ევას ცნობიერება ედემის ბაღში. დღეს ისე მითოლოგიზირებული იმით არის ეს ჩვენს ესეთი წინ წლებში პროგრესირებულ ინტელიგენტი ახალგაზრდობაში. რომ უკვე ლექსიკონებიც ისე აქვს შეცვლილი რომ იგინებიან როგორი იმით. იცი გეტყვა, არა მე შენ კი არ გაგინებ, მე ეს ვიგულისხმე. ხო აი ინგლისურში ხო სუგინება არის. ახალგაზრდა ახალება ამათან ისე მოდის ეს გინება როგორც რა ვიცი, გამარჯვებასავით არის. ასევე შეიჭრა ეს უკვე ლექსიკონის დამახინჯებული აქცენტები ისმება ქართულ ენაშიც. მეტყველებაში და გაგოგ ქალებიც იგინებიან. და ეს ჩვეულებრივი ამბავია, აი როგორც გამარჯვებასავით არის. ჩვეულებრივად ადამიანი როცა ინტელექტი არ ყოფნის, გაბრაზება ემოციას როვერ მალავს და ამოიჭრა მისი სალაპარაკო ვოკაბულარი, გინებით იოხებს გულს. დღეს ესე კი არ არის. გაუბრაზებლად იგინება ტიპი, არ არის გაბრაზებული. იგინება რა, ლაპარაკ შესაძლოა სვეტია. ზეპურის საზოგადოების წარმოადგენს განათლებულია თუ არ გაურია ორი სიტყვა, ცოტა ისეთი მაგინებელი, ხო ვერ დაადასტურებს რომ განათლებულია. ამიტომ გინდა რომ პროგრესული იყო, ლექსიკონში გაურიე რა, დედის გინება და ლიტერატურულ ნაწარმოებში რაც შეიძლება მეტი ესეთი პათოლოგიური პასაჟები დაახვავე. ბურჭულაძეს და იმის ისე რომანები და კიდე ვიღაცეები საქართველოში რო არიან, ხო? ნახეთ როგორ აიბრიცა გამრუდებული პლანეტაში ვართ. ეხლა მე ახალს კი არაფერს არ ვიცახი. 100 აზროვნებს ძალიან ბევრი, რომლებიც არ ჩანან, მაგრამ წიგნებში არიან. ჩანს წინა პლანზე ჯოგი. და ჯოგის იმაში რო შედიხარ ღირებულებებს რო აიტაცებ, პროგრესული ხარ. ამიტომ აი ეს ჰუმანიზმი არის დამღუპველი ყველა ფორმით. ეს იქნება კონსერვატული ფორმა თუ პროგრესული ფორმა. თუ ჰუმანიზმზე ვლაპარაკობთ, ჰუმანიზმის ფილოსოფიაზე, რა თქმა უნდა, რომ ჰუმანოს განიცდის ევოლუციას. აქედან ევოლუციური ჰუმანიზმი ახალგაზრდების საქართველოში ჩაგარავენ ჩამორჩენილ კონსერვატორ ჰუმანებს. გაგებაში რო არიან. და ეს ხალხი არ მოვიდა სათავეში და იქითკენ არ მიდის ყველაფერი. მიუხედავად იმისა, რომ ვითომ დაიგმო ნაცმოძრაობა როგორც ახალგაზრდების რაღაცა გაერთიანება და ვითომ გამხრწნელი მორალის დამფუძნებელი, ჩაანაცვლეს რითი იმათ იდეებს ახორციელებენ მაინც. ვითომ კონსერვატორები არიან, მაგრამ საქმეზე რო დადგება, არა. ასე რომ ჰუმანიზმის ეს ორი ფორმა არის მიუღებელი. თან ეს ყველაფერი ვითარდება ქართულ რელიგიურ ფონზე. საოცარია 99% თუ მართლმადიდებელი და ქრისტიანია და რელიგიის წარმომადგენელია. გაუგებრობა რატომ არის? ისევ ის ჰუმანისტებიც ხომ რელიგიას აღიარებენ. ისინიც იძახიან პოსტმოდერნისტი ლიბერალები და ჰუმანისტები რომ ღმერთი არის კაცო. მაგრამ ისინი გვთავაზობენ ლიბერალური ღმერთის პორტრეტს. კონსერვატორები, ესეც ჰუმანისტები არიან, კონსერვატორული ღმერთის პორტრეტს. ამათ შორის არის ომი და ამას უწოდებ მე პატარა დოზით განა მონოთეიზმი, პოლითეიზმი. გაუთავებელი ჩხუბი არის და რანაირად არის ადამიანები მაგალითად ქრისტიანები. 99% ქრისტიანი სადაც ცხოვრობს, ის ქვეყანა არის წყნარი, მშვიდი, ურთიერთპატივისცემენ, ეკონომიკურად აყვავებული და რა ვიცი, მოკლედ მადლი და კურთხევა ციდან. იმიტომ რომ ღმერთის შვილებია ქრისტიანები. 99% მოსახლეობის, თქვათ 2 მილიონი ავიღოთ, ხო? არის ღმერთის შვილი და ღმერთი ესე ექცევა. როცა შვილი თქვენთან არის, კარგად, როგორ ექცევით? თქვათ, კარგად იქცევა და იმსახურებს თქვენს მიერ პატივისცემას. თქვენც ხომ კარგად ექცევით ამას. თუ შვილი არ გიჭერებთ, შესაბამისი ღონისძიებაა გატარებული, რაღაც შეზღუდვები მიდის მშობლები. ახლა თობს არავინ არ მოკლავს, რაც უნდა უვარგისი იყო შვილი, არც ერთი მშობელი შვილს არ კლავს. მაგრამ ზღუდავს მთელი რიგ რაღაცეებში, თუ მანამდე ანებივრებდა შეუჩერა, თქვათ, რაღაცეების ყიდვა. მაგრამ ვარი კი არ ვთქვი, ზუსტად ღმერთიც ესე ექცევა. როცა ვერ ვიქცევით ჩვენ, კარგად ზღუდავს ჩვენი მოქმედებებს, გამიგეთ? და აი ეს აირეკლება რა, რო შეუზღუდავს მშობელი შვილს რაღაცებს, რასაკეთებს შვილი? იპარავს, მაიმუნობს, იტყუება და არის ეს გაუთავებელი კონფლიქტი. მაგრამ მშობელს მაინც ბოლომდე უყვარს შვილი და ბოლომდე არ იკადრებს იმას, აიღოს და ჩაარტყას თავში. ეს შედარება გავაკეთე, აი ღმერთი ესე ექცევა აი ამ დედამიწას. იმიტომ რომ დედამიწაზე დასახლებულა ჯიუტი შვილები არიან. და ამ ჯიუტ შვილებში თუ ვინმე იწამებს მას, სწორედ ის გამოყოფილი იქნება ერთ ჩვენელ დღეს, როცა მეორეთ მოსვლა იქნება და ეკლესია სწორედ ატაცებული ნიშნავს, ქვები კი არ აიტაცება და ტაძრები. ცოცხალი ადამიანის სხეული ეკლესია, ეს არის ერთობლიობა
ეს ხალხი იქნება ატაცებული და გამორიდებული იმ საშინელ სამსჯავროს დედამიწა რასაც ელოდება. და ეს პროფეტული ნაწარმოები ესხატოლოგიური ჩაწერილი არის 66 წიგნში. გამოცხადება რო ქვია ჩემო კარგებო. პატარა მოთელვას გავაკეთებთ შემეცნების საკითხებში და არ გაწყენთ მე მგონი პატარ-პატარა რაღაცები ზოგისთვის გამეორება. თან რა თქმა უნდა ამას ყველაფერს უქვემდებარებთ ბიბლიურ ჭეშმარიტებას, რაცა უფრო წარმოჩნდეს ჩვენს ცნობიერებაში, აი ამას პრიმატი. სამყაროს წაკითხვა ბიბლიურ შუქზე და არა რომელიმე ფილოსოფოსის აზროვნებით წავიკითხო სამყარო და იმიტომ მოუხმე აქ შოპენჰაუერს რომ შეიძლება მისი სული როცა ირგვლივ ბოროტებას ხედავდა რამე და მოძებნა საწყისი და თითქოს ევრიკა გავაბედნიერა ხალხი რომ ბოროტება არის და როგორ გავიქცეთ ბოროტები და აი ბოროტინება ჩავაქროთ ახლა ვინმე შეძლო ბოროტინების ჩაქრობა და ნება როგორ ჩავაქროთ თავის ფილოსოფიას საყრდენ წერტილად მოუძებნა ინდუისტური და ბუდისტური რელიგია ეს გასაცდენელი ფილოსოფოსია. მოკლედ სიყმაწვილიდან გამოვედი და ეს წიგნი მე გვერდზე გადავდე. სამაგეროდ გავეცანი წავიკითხე და ფილოსოფიის ისტორიის შემიძლია მოუყვე ლექცია შოპენჰაუერის შემოქმედებას. მაგრამ პირადად მე ცხოვრებაში ეს მე არ გამომადგება. ამიტომ გადავდე რა გამომემშვიდობე სიყმაწვილის სენს და ცხოვრება არც ისეთიანი მეგობრებო, როგორც ეს კაცი გვიხატავს და ძალიან ბევრნი. ადამიანის შექმნილი პლანეტა არ არის და არც მზე და არც ვარსკვლავები. მე მაინტერესებს ვინ შექმნა ეს სამყარო. მაგრამ ადამიანური დონით ამას მე ვერ გავიგებდი. აუცილებელი იყო სამყაროს შემოქმედის გასაუბრება ადამიანთან, თუ ამას ეს არ გააკეთებდა, მაშინ გამოდის რომ ჩვენ დაღუპული ვართ. აი ერთადერთი წიგნი ბიბლიაა, სადაც ღმერთის სამყაროს შემოქმედი შემოვიდა სცენაზე. მანამდე ირჩევს ადამიანებს და ესაუბრება. ეს ნამდვილად ესეა. ამას ვიღება ვისაც არ უნდა. მოკლედ ის ისევ გადადის ჰუმანიტარულ პოზიციაზე. სადაც ჰუმანიზმში ადამიანია ღმერთი და ღმერთი კიდე მოსამსახურე. ჰუმანიზმში ხო იცით რომ ღმერთი დაშვებულია, მაგრამ ღმერთი ჩემი ხუშტურის დამაკმაყოფილებელი არსებად არის შერაცხული. ბიბლიაში პირიქით ღმერთი არის როგორც აბსოლუტური რაობა, აბსოლუტური სიკეთე, აბსოლუტური ყოფიერება, აბსოლუტური პიროვნება, რომელსაც აქვს ყველა თვისებები, რაც ჩვენ გაგვაჩნია. გაგვაჩნია ჩვენ სამართლიანობის გრძნობა, სიყვარული, ხო, მე ურთიერთპატივისცემა, ლოგიკური ოპერაციები, ეს ყველაფერი ეს ღმერთმა მოგცა. ესე იგი, ჩვენზე აღმატებული არის არსება, რომელთანაც ჩვენ კავშირში ვიყავით და კავშირის გაწყვეტის შედეგად ვართ გავკომართებული და ცოდვა სწორედ ამას ქვია. ცოდვილი ბუნების შედეგად ადამიანი სხვადასხვა პირობებში ჩაიდენს დანაშაულს და აწუხებს ეს და თვითგვემავს განიცდის, სინდისი აწუხებს. ცდილობს ეს გამოისყიდოს სხვადასხვა რელიგიური საშუალებებით, თქვა გაუთავებელი აღსარებებით, გაუთავებელი მღვდელთან წანწალით, მაგრამ არაფერი არ გამოდის. ხდება რომ ის მაინც ჩაიდენს დანაშაულს. საჭირო არის ჩარევა. აი ჩარევა სწორედ განპირობებული იმით არის, რომ ადამიანს არ შეუძლია რელიგიური საქმეებით თავი გაიმართლოს. იმიტომ რომ ცოდვილი ბუნებას საქმეებით ვერ გამოისყიდი. ადამიანს არ შეუძლება ეს გამოისყიდოს. ამიტომ საჭიროა შენი ცოდვილი ბუნების დადასტურება. ძველი აღთქმაში სწორედ მორწმუნეები ადასტურებენ მისი ცოდვილი ბუნებას და ელოდებიან მხსნელს მესიას, რაც შესრულდა პირველ საუკუნეში და მოვიდა მესია განსხეულდა და უცნაური საშუალებით დაიბადა. ეს უცნაური მოვლენა უფრო სწორად, საშუალება არა, მოვლენა. უცნაურია მოვლენა, რომ ქალწულ მარიამს საშოში ღმერთმა დაიდო ბინა. აი ესეთი რამე ხო წარმოუდგენელია. და ახლა აიხსნება ბევრი რამე, მაგრამ არის თუ არა ეს ფაქტი და ამის კვლევაძიებას გადაყვა ძალიან ბევრი მოაზროვნეები, თეოლოგები. არის ძალიან კარგი ლიტერატურა. არის ამერიკაში ჯოშ მაკდაუელი, რომელიც ჯერ კიდევ ცოცხალია, რომელსაც არ ვიცი მე რამე შესწორებული ვარიანტი და შევსებული მასალებით გამოიცა წიგნი, აი ესეთი გაუბათილებელი, ქართულად რა არ ვიცი როგორ ითარგმნება, ბიბლიის ესეთი გაუბათილებელი დადო მოწმობები. 700 გვერდიანი წიგნი არის. სულ ყველაფერია თავმოყრილი იქ. და ეს ერთგვარი ქრისტიანისთვის სამაგიდო წიგნიც არის. ქართულ ენაზე არ ვიცი თარგმანი არის თუ არ არის. ასე რომ აი ეს აპოლოგეტები, რომლებიც მოიძიებენ მეცნიერებაზე დაყრდნობით და ქმნიან წიგნს, ეს ფანტაზიები არ არის. და ახლა ფაქტს რეგვენი თუ უარყოფს, თორე ფაქტი და არგუმენტები თუ გვაქვს, რა არის სალაპარაკო? ესე იგი არ გინდა მეიყო. ადამიანი გაჯიუტებული ისეა, რომ არ უნდა მეიღოს უზენაესი და დაქვემდებარება არ უნდა. მას უნდა თვითონ იყოს თავისუფალი და შემოაგდოს ყალბი თავისუფლების რაღაცა ფილოსოფია სამყაროში და ვითომ ჩვენ ყველა თავისუფლები ვართ. ასეთი დამონებული პლანეტა დღეს რო ვართ ჩვენ, მე მგონი არც ერთ ეპოქაში არ ყოფილა. დღეს ადამიანი არის ჭანჭიკი.
ამ უზარმაზარ სახელმწიფო სისტემაში არაფერი არ ხარ. ანომრილი ხარ, აკონტროლებენ ყველაფერს. ფული სათშე გაქვს, ვერ გიჩუქებია შვილისთვის სახლი, ვერ გიჩუქია დასავლური სამყარო ესეა. ტაქსაციები გაუთავებელი. აი მოკლედ როგორ ხარ, ესე გაუბედურებული ხარ და რო ვერ გარკვეულ ხარ ტრანკვილიზატორების შემოგაშველა ამ სისტემამ. ხალხი დაეწაფა ტრანკვილიზატორებს კიდე ჰალუცინაციების პატარა ისენი მოყვა ამას და შიზოფრენიაც დაიწყო. სამყარო შიზოფრენიულია. ძალიან ბევრი შიზოფრენიკი ქუჩაში დადეს. უწყინარად დადიან თავისთვის ლაპარაკობენ. რაღაცებს ხედავენ. გამუდმებული პრეპარატები, ესე იგი, ისეთი შემოქმედებითი მუშაობა ქიმიის მეცნიერებამ რა გაკეთა ადამიანს სულ გაანადგურა. ჯერ მოიგონეს ქიმიური არაღები, 1000-ნაირი. ამავე დროს ქიმიური პრეპარატები, ტრანკვილიზატორები. ეხლა უამრავი ნარკოტიკული საშუალებები ყოველ წელს ახალი რაღაც იმეებით, რომ ერთი პატარა დოზა, ისეთი აი მოკლედ ჰეროინზე უფრო ძლიერი რო არის. შევიდე საქართველოში და გაპარჭიკდა 20 წლის გოგონა. აი ნახეთ რა ხდება. ესე იგი, ღმერთს რომ ზურგს აქცევს ადამიანი, ის რომ დაიწყებს ადამიანური ფილოსოფიით ცხოვრების შენებას, იმას რა ელოდება ბიბლიაში წერია. და აი ეს რღვევა დაწყებულია. განსაკუთრებით ეს ამბავი შემოიტანა სამყაროში, რომ ღმერთი მკვდარია. ეს ტერმინი ნიჩეს ეკუთვნის 900 წელი. რამდენი გავიდა? 2018 წელში ვართ, ხო? 118 წელია გასული. 118 წელია უფრო და უფრო მიდის ადამიანი სამყარო ემსგავსება საგიჟეთს. და დიდი კლინიკური პლანეტა მივიღეთ. სადაც ყველა გიჟია, მკურნალიც და განსაკუთრებელიც. ახლა ამას მე მეტაფორულად კი არ ვლაპარაკობ. ჩაუკვირდეთ ყველა ტერმინს თავის ისა აქვს. კაცი რო გამოვა და იტყვის, რომ ჰომოსექსუალისტი ქორწინება ეს სწორია და ეს მიდის მაღალ დონეზე. აი ეს ახლა ნორმალურია. რაფერ არის ნორმალური ამიხსენეთ, რომ ქალების ერთად დაქორწინება და მღვდელიც რო აკურთხებს. ჩოხებში გამოწყობილი კაცები რო დავაქორწინეთ. პარლამენტის წევრებიც უკვე ლესბოსელებიც არის იმეებთა და თან სიამაყით რო იძახიან ამას და თან იცავენ ეგრეთ წოდებული მორწმუნე ხალხი, აი ამ ხალხს. ეგრეთ წოდებული მორწმუნეები არ იცავენ? გამოდიან დამცველები, თქვათ იგივე ჰუმანისტი, როგორ არის კონსერვატორი, ჰუმანისტი ის გივი სიხარული, რომელიც ლაპარაკში იძახის, რომ ლესბოსებს რო ვინმე ეჩხუბებს, მე გადავეფარებოდი. რატო არ გადაეფარა მაგალითად სოდომ გომორს ისა რაც მოხდა იქა და ლესბოსელები როგორ არის დახასიათებული ბიბლიაში, მამათმავლები, დედათმავლები, ერთმანეთში ლესბოსელების, ჰომოსექსუალების ნაირსახეობებია, ხო ეს? აი იქ ღმერთი გვეუბნება რომ ის გადაეფარეთო? მოკლედ რანაირ ჰუმანისტი ხარ კაცო? კი არ გადაეფარები იმ ადამიანს, უნდა უთხრა რომ ის იღუპება. რატო იმას გადაფარვა? არ გადაეფარები და იღუპება. იგი ჯოჯოხეთში მიდის. ეს ღმერთმა თქვა ადამიანს კი არ უთქვია. ყველა ვარიანტში ბოლომდე დარჩენილი ჰომოსექსუალიზმი ჯოჯოხეთისთვის არის განწირული. ეს ნამდვილი არის რა. ჯერ თუ რაღაც სხვა ტიპები არიან, სხვა ფსიქოლოგია რო შეხედა, მართლა შეგეშინდება. არ არის რა ადამიანი რა, იმას რაღაც იმახინჯია. გარეგნობით, ჩაცმით, ყველაფრით. ნუ აქ ხო გვინახია ჩვენ რა. სულ სხვა არის დაწნარებული სახე მეორე, აი სხვა პიროვნება, იცი? სქესიც კი გადააკეთეს, ტვინი ხო გადააკეთეს. სქესიც კი დაუმახინჯეს ღმერთს, იმიტომ რომ ღმერთი მკვდარია გამოაცხადეს და მის ადგილზე რაღაცა ესთეტიური და თეატრალური ღმერთი გაბატონდა სახელმწიფოებში. ასეთივე თეატრალური ღმერთზე წარმოდგენა აქვს ქართულ სივრცეს. იმიტომ არის ხო შემგვევლები როგორ გამრავდა მათ ზანგები მოდიან ჭკუას გვარიგებენ წარმართები ის შემოვა ვიღაცა მუსულმანი და ის ითხოვს ახლა მეჩეთების აშენებას. აბატონო ჰუმანიზმი. ასე 99% მართლმადებელი არ არის საქართველოში. 99% ეს არის მართლმადებელი ჰუმანისტი. ეს არის ღმერთს არ იცნობენ. რომ ღმერთზე ცნობა ადამიანს არ შეუძლია შეიმეცნოს ღმერთი, ღმერთი თვითონ უნდა მოვიდეს ადამიანთან. ან წერილობითი ფორმით, ან თვითონ უნდა გამოგვეცხადოს. იყო დრო როცა ეცხადებოდა და მათ დავალება მისცა 1600 წლის მანძილზე წერილობითი ფორმა დაედო და ყველა ენაზე ეთარგმნათ. ხო იცით რომ ბიბლია ყველა ენაზეა, უკვე თითქმის 4000 ენაზეა ნათარგმნი. ყველასთან მივა ეს. და ამის მეშვეობით ჩვენ გებულობთ ღმერთზე წარმოდგენას გვიმუშავებს თვითონ ღმერთი. აბა ჩვენ როგორ შევიმეცნებთ? ჩვენ არ ვიცით, არაფერი გონებაა ჩვენ შეზღუდული. ერთადერთი ლიტერატურა აი ეს, მართლაც რა მთავარი მოქმედი გმირი რომ აქ და პერსონაჟი ღმერთია და მეორე ადგილზე ადამიანია. ამ წიგნში მთავარი პერსონაჟი არის ღმერთი. ადამიანი მეორე ის არის. ასე რომ ის არის ცენტრი, თეოცენტრიზმი. და არავითარ შემთხვევაში ადამიანის ცენტრში ანთროპოცენტრიზმი ეს დაუშვებელია. დღეს გადაგებენ სხვა რამეს და ნელ-ნელა ეს თანდათან უკვე დნება ის ხალხი ვინც
ამ პოზიციაზე იდგა, ამებმა მოიტანეს 2000 წელია გაწირეს სიცოცხლე ამისათვის, 300 წელი სასტიკ დევნას განიცდი და რამოდენიმე იმპერატორი, რომაელი იმპერატორები დაუძინებელი მტრებიან, ნერონიდან დაწყებული დომიციანე და ასე შემდეგ. ეს არის ყველაფერი პირველი საუკუნის, მესამე საუკუნის ჩათვლით. შემდეგ უკვე სატანამ სხვა იმაში გადაართო ყველაფერი და გამოცხადა რა რელიგია სახელმწიფოს დაექვემდებარა, სახელმწიფოს რანგში ავიდა და ახლა ისევ იქაც უკვე ესენი იყვნენ დიქტატს აკეთებდნენ კათოლიკები გახსოვთ და მეფე რა ხდებოდა ევროპაში. ასე იარა და ბოლოს აგერ რეფორმატორებმა ხალხს დაუბრუნეს მშობლიურ ენაზე ღმერთის სიტყვა და ვინც ეს იწამა, ის გამოიცვალა, დაიბადა და ის არის ქრისტიანი. სხვა დანარჩენი მეგობრო ქრისტიანად არა თქვას. ეს არის ხო პლანეტა 4 მილიარდი ქრისტიანია. ასეთი გაუსაძლის ცხოვრებაა. ვინმე აქვს პრეტენზია რომ თქვას და განაცხადოს ხმაურად ჩვენ ქრისტიანი სახელმწიფო ვართ. კი, მაგრამ რას ატყავებ ამ ხალხს? გააგვღებე ბარეგამ და დაგუნომრე და დაგშანთე. გაუსაძლესი ცხოვრებაა ხალხო. ეს ცხოვრება ახლა როცა ასეთი იმით შემოდის ჩვენთან გაგიჩნდება პესიმისტური გრძნობა და იტყვი ღმერთი რო იყოს ამას დაუშვებ და ღმერთი რომ არ იყოს ამაზე ვარესი იქნება და მოვა დრო რომ ღმერთი არ იქნება ერთ ადგილზე ჯოჯოხეთში. აი მე ვნახოთ ეს ხალხი რას გააკეთებს. ერთი ჰუმანისტებს რო შეყრის იქ ერთად რელიგიურ ჰუმანისტებს, მერე მატერიალისტურ ჰუმანისტებს. მე ვნახოთ რას გააკეთებენ. რას ქვია ღმერთი რო იყოს? ღმერთი იყო, არის და იქნება. უგონისამდე ამენ. ეს მის სიტყვებია, ჩემი კი არ არის. ხო და დიდი დოზით გული გაიხსნა იქიდან და იქიდან წავიდა და რაც ამა მიმტკიცოს ვინმე. ახლა ღმერთს თუ აიგივებ მართლმადიდებელთან, კათოლიკებთან, არ ვიძახი რომ მართლმადიდებლობა ეს სწორი ურთიერთობა ან კათოლიკები, ან პროტესტანტების ნაირსახეობები მალაყებზე რო გადადიან. მე არ ვიტყვი ესა. ღმერთზე წარმოდგენა გააფორმა ჩემი ცნობიერება, არა რომელიღაცას ორგანიზაციამ. ეს იქნება იეჰოველები, ეს იქნება 50-ანელები თუ რა ვიცი 1000 ჯურის სისულელეები. ღმერთზე წარმოდგენა გააფორმა იმ წიგნმა, რომელიც სახში მაქვს ბიბლია. ასე რომ მე არავისზე არ ვარ დამოკიდებული. ხო და თუ ხალხს შევხვდებით, რომლის ფორმირება ღმერთმა მოახდინა ამ წიგნის მეშვეობით, აი ეს არის ეკლესია. თუ ეს ხალხი გამრავლდება და ერთ შენობაში შევიყარებით, რომ არ გვაწვიმდეს, მაგას არ ეჭვებია. ამას ეწოდება ეკლესია. ღმერთმა დააგვიბარა და ის თავის სიტყვას კარგად ვაგებინებს და ჩვენ კიდე ქებადიდებას უძღვნით და გახარებული შემოდივართ, რომ ღმერთის მორწმუნეს სიხარულში ძალა არის. ძალა აქვს ამ სიხარულს. ნახეთ როგორი დაღურემლები დადიან საქართველოში. გაუბედურებული ერთმანეთის როგორ ძულთ, ერთმანეთის შიში აქვთ, აგინებენ ერთმანეთს. რანაირ ქრისტიანები არიან, მე ვერ გავიგე. ქრისტიანი შეიძლება უნდობელი იყოს. ქრისტიანის ცნობიერება დახვეწილი არის, რაფინირებული არის, ლოგიკური სისტემა გამართული აქვს და რაც იცის იმას ლაპარაკობს, რაც არ იცის არასოდეს არ ლაპარაკობს. გამოიცვალა, ხო? აი ქრისტემ ეს მოიტანა ახალ ამბავთ. ამიტომ ბიბლია არის ერთადერთი წიგნი, სადაც ჩვენ გებულობთ ღმერთის გამარჯვებას ცოდვაზე და აქედან ჩვენ გამოხსნილები ვართ. ბიბლია არის წიგნი გამოსყიდვაზე და გამომსყიდველზე. ამიტომ საჭირო არის ამ წიგნის ცოდნა მთელი ცხოვრების მანძილზე. აი უნდა იკითხოს კაცმა და ეს წიგნი მოახდენს ჩვენ გონების ფორმირებას, ჩვენ ლოგიკური ოპერაციის სისტემის ჩართვას ღმერთის მიმართ და ადამიანების მოყვასის სიყვარულსაც ეგ გვასწავლის. ისე ჩვენი ადამიანური ძალებით ადამიანს ვერ შევიყვარებთ. ადამიანი იმთავითვე შეყვარების ღირსი კი არ არის, სულ უნდა გაახეთქოთ ემაში. ქრისტე გვაყვარებს და ქრისტემ შემაყვარა მე ადამიანები. ამოიღეთ ჩემგან ქრისტე, შემოიტანეთ შოპენჰაუერის ფილოსოფია და თქვენ საერთოდ არ დაგელაპარაკებთ. თუ დაგელაპარაკებთ, ყველაფერს ვიკადებ რომ მოგატყუოთ. ქრისტე აყვარებს ადამიანს სამყაროს. მეორე ადამიანს მოყვარს. მე უფრო მეტი, შორს მეტის. ტრის სიყვარულის დაგვიტო. მაღალ რეგისტრში აიტანა მორალი იესომ, როცა მოწაფეებს ეუბნება, გსმენიათ ძველიდან რა ყოფილაო, რა კბილისა წილ. მე გსმენიათ რომ შეიყვარეთ მოყვას შემითარცა თავი შენ. მე კი გეუბნებითო, გიყვარდეთ მტერი თქვენი მაწევარები. დაალოცეთ ვინც გწყევლითო. ამას იძახის იესო. და თუ იესო ღმერთი არ არის და ეს ადამიანია, ისევ ჰუმანიზმის დონეზე ვართ და რა თქმა უნდა იესო ჰუმანისტი, როცა უფრო ძლიერი ჰუმანისტები არის სხვა ფილოსოფოსები თავის წიგნებით. არა, იესო ჰუმანისტი კი არ არის, ის არის 100% ღმერთი და 100% ადამიანი. ამიტომ უჯერებ მას. და მე მჯერა რომ ჯვარზე გაკრული იესომ გამოისყიდა კაცობრიობის ცოდვა და აღადგინა უფლებებში. ეს გზააბნეული ადამიანი დააბრუნა თავის თავთან და ამით ჩვენ გაგვიხსნა გზა ნეტარებისაკენ. ქრისტიანი იყო ნიშნავს გადარჩენილი ხარ. მოდი ამ გადარჩენის წიგში რაც არის, უფრო დავხვეწოთ და უფრო დაუახლოვდეთ და უფრო მეტად ვცემთ პატივს ერთმანეთს,
უფრო მეტად შევიყვარებ და ნდობა მეტი გვექნება ქრისტეს გარეშე, ნდობა არ არის, მაგრამ თუ ვინმე შემოგვეპარება ქრისტიანული რაღაც ტერმინოლოგიით, ეს მხილებული იქნება ჩვენი ქრისტიანული ცნობიერებით. ძალიან დახვეწილი ცნობიერება ქრისტიანული ცნობიერება. ვერ მოგატყუებთ ვერავინ. გამორიცხულია, თუ მოტყუდეთ ქრისტიანი არ ახართ. რომ ქრისტიანი ხო ნიშნავს ახალი ადამიანი, სულიერი. და სულიერი უფრო აღმატებულია მშვიდ მიერზე. კორინთელთა წერილში განმარტებულია ეს პავლეს წერილი კორინთელთა მიმართ. ასე რომ ქრისტიანი დებილი ჩემთვის წარმოუდგენელია, ქრისტიანი მოძულე წარმოუდგენელია, იყო ქრისტიანი და მრისხანებდა წარმოუდგენელია, იყო ქრისტიანი მოუთმენელი წარმოუდგენელია, ქრისტიანი სულგრძელია, მხიარულია, ჭკვიანია, გონიერია, მოსიყვარულია, ქველმოქმედია და რა ვიცი, ნამდვილი ქველმოქმედება ქრისტიანის არის. და ის ქველმოქმედება ჰუმანისტები რო აკეთებენ, ეს გამორჩენაა მათი საქმეების რეზუმეებში ჩაეწერება, რომ ეს გააკეთა, ის ამ დროს ავიწყდებათ, რომ მარჯვენა ხელი რას აკეთებს, არ იცოდეს მარცხენა. თუ მოწყალებას გასცემ, არ იცოდეს, ამეგე პიროვნება, მარჯვენა რას აკეთებს მარცხენა. თუ ლოცულობ, სახალხოთ არ უნდა დაგინახოს არავინ, რომ მორწმუნე ხარ. შედი და დაფარულში, აი დაფარულში რო არის, ის მოგიგებს და თუ ლოცულობ, ბევრი არ ელაპარაკო. იმიტომ რომ მრავლის მეტყოლებას არ არის საჭირო. აბა გადახედეთ რა ლოცვები მიდის იქა სიმღერებით, სახალხოდ, საჯაროდ ქუჩაში დადგება, მორწმუნეა, მოდაშია ახლა მორწმუნეობა. ეკლესიურობა მოდაშია. როგორ ეკლესიური არა, ხა მღვდლები დანაწილებულია, ვინ ის არის, თქვათ, განათლებული, ვინ გაუნათლებელი და ესე კლასობრივი დიფერენციაც არის, მან და სოციალური დიფერენცია და რელიგიური. ხო, სვეტებს ცალკე მღვდელი ყავთ, ბოგანოს და ჯოგს ცალკე ყავთ. ხო, იქ ახლა ვაკელი არ მიო ახლა ბასილ მკალავიშვილთან და მის მრევლი არ გახდება. იმიტომ მისთვის ბასილ მკალავიშვილი დებილი არის. ის მოძებნის, თქვათ, უფრო ვაკეში მღვდელს, რომელიღაც აი კიკინები რო აქვს, რაღაც ორი წიგნი აქვს წაკითხული, იქ ხანდახან ქართულ ლიტერატურაზე ლაპარაკობს, მაგალითად, რომელიმე ზვიადაძე, რომელიმე გიგნაძე. აი იქ ვაკელები დადიან. ვაკელები ხო იცით, სვეტები. და საწყალი გლდანელები გაუბედურებული ხალხი ამ ჯოგის ბელადი მიტინგებიც გამართა ბასილამ წარსულში სამუშაოთა მწარმოებელი და როგორც კი დაენგრა საბჭოთა კავშირი სასწრაფოდ იყიდა სამღვდელობის მღვდლის სტატუსი, ეკლესია ააშენა თვითონ, განწესდა დირექტორად და გადაირჩინა თავი. ეს საწყალი ბრბო მიდის იქა და ჭოლოკებით შეაიარაღებს და აბა შეუცვლიდებიან იეღოველებს, აბა შეუცვლიდებიან ქრისტიანი შეიძლება ვინმეს დაძდებს ქვებით და ჯოხებით. ქრისტიანი შეიძლება პროტესტანტობდეს. ქუჩებში პროტესტს აცხადებდეს, ან დაძდებდას ვიღაცას. ქრისტიანი ლოცულობს. ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობს, ლოცულობს და ღმერთი აკეთებს ყველაფერს. შენ რა უნდა გააკეთო? ადამიანს რა შეუძლია? რაც დაგვავალა ღმერთთან იმას არ ვაკეთებ და რაც არ დაგვავალა იმას ვაკეთებ. დაგვავალა რომ ახლა მიტინგებზე ვიაროთ ჭოლოკებით და წიგნები დაუწვათ იეღოველებს. ჯანმრთელობამდე გზა ქონია, რა წიგნებს რატო წვავ ჯერეთი? იყოს იეღოველი, რა პრობლემა მიხედავს ღმერთი? ყანის მომკელი მოვა წუთისოფლის ბოლოსო მოვა ერთ-ერთი იგავურად ლორაუბროს მაცხოვარი მათესთან ჩაწერილი ეგა ხო? კეთილის თესლის მთესველი და ბოროტების ამოჯეჯილ ერთიც და მეორეც. ხო, მაგრამ ხელი არ მოკიდო თომასო. კეთილის მთესველი რა არის? ღმერთის სიტყვა. ის თესლი რა არის? მორწმუნეები. ბოროტება რა გაკეთა სატანამ? ჩათესა ის ამოვიდა ისეთი ეკალბარდებით უვარგისი რაღაც ახლოს გავს, აი ძალიან ახლოს გავს, ხო? აი ხორბალთან ახლოს დაახლოებული მცენარე. და ამის გარჩევა ბევრს არ შეუძლიაო. ამიტომ გაჩერდი, დაიწყება მკაცუთი სოფლის მოვა და აი ეს გააკეთებს ამასო. ჩვენ კიდე გამოხდეთ ახლა ქვები დავაყარო ვიღაცას, ჭოლოკებით გამოვი, მიტინგები მოვაწყო და ქრისტიანია მეწოდინება. შიმშილობა დავიწყო და ქრისტიანია და გამოვიდი შიმშილობაზე და გადადექი მთავრობა. ახლა შიმშილობს რომელიმე ქრისტიანი პირველ საუკუნეში. პროტესტის თვალსაზრისით რომ რომაელებო წაეთრიეთ შინ. აი ნახეთ როგორ არის დაამახინჯებული. ესე იგი, ქრისტე გაახვეს ჰუმანურ ფილოსოფიაში და გაასახეს ქრისტიანობად ის, რაც მე უწოდეს ზემოთ ჰუმანიზმი, ესე იგი, პოსტმოდერნისტული ჰუმანიზმი. ეს მაღალ რანგში ასული და დაიტოვეს რწმენაც. რის რწმენა გაქვს? მაცხოვრის? იესო ქრისტეს როგორც გამომსყიდველის? მე რატო არ იცვლები? რატო არ ხდება შენში ახალი ადამიანის წარმოშობა და შესაბამისად ცნობიერების ფორმირება და ლოგიკური ოპერაციებით ამ რწმენის და ამ ინტელექტის გადმოღვარა და ადამიანში ზემოქმედება. ხო იცით რომ ღმერთის სიტყვა ზემოქმედებს მეორე ადამიანზე. როცა ღმერთის სიტყვით ახარ და ლოცვას მოქმედებს, როცა ილოცებ და რაღაცა ადამიანს შეეხიდები, რომ ღმერთი ჩაერევა ან მოარჩენს ან რაღაცა შეცვლის. ვერ ჩვენ დღეს დავტოვებთ ამ ნავსაყუდელს წუთისოფელი როქვი და გადავსკუპდებით იქით. აბა ვნახოთ ვინ როგორ იქნება. ეს ხო წმენის საკითხია. თუმცა ქრისტიანული წმენაც ფანატიკური რწმენა არ არის და ალოგიკური რწმენა არ არის. ეს არის არგუმენტირებული, გამოკვლეული, დასაბუთებული და დადებული უამრავი ლიტერატურა. განსაკუთრებით ინგლისურ ენაში. მაგრამ ეს დავიწყებულია უკვე. დღეს წიგნთან აღარავინ აღარ არის.
დღეს ვინმე წიგნებს კითხულობს იშვიათი გამონაკლისის გარდა. განათლება შემოიფარგლება სახელმწიფო უნივერსიტეტებში, რომ შეგაყოფინებენ თავს და კურსებს გაგატარებენ, კარგად გამოგჭედავენ, დაგარტყავენ წელს გამოგაგდნენ და ჰუმანისტი გამოჭედეს. შემოდიხარ მე ჭკუას მასწავლი აქა. რა ინსტიტუტები ან ჰარვარდი რა არის დღეს და ან კემბრიჯი ბეყე ხალხი გამოდის მანდედან ათეისტები რომლებიც ვიშენებენ ვითომ ცხოვრებას და პროგრესი რა პროგრესია კაცო დამახჩე გაუთავებელი ფასების მომატება აღარ გაჩერდა ეს ფასები რა უბედურება ეს ანუ გონია რომ რაღაცა სიტყვაზე ადამიანების პირით ვლაპარაკობ გონია რაღაცა დავაგროვე რაღაცა უცებ ლაც და გამიძვირე კიდე რაღაც ისევ ჩამოვედი ნოლიდან რა გახდა კაცო ვეღარ გამოვედი ამ იმიდან ეს ნორმალურ ქვეყნებში არა ნორმალურ ქვეყნები იქ საერთოდ რა ვიცი, იქ პოსტმოდერნისტული ბატონყმობა არის საქართველოში. ბატონები მილიონერები, ყმები შეხარიან ბატონებს. გაუბედურებულია მოსახლეობა. აი, აქაც არის უყურები კანადასაც ხოვს სწავლობთ ამერიკას. ამერიკაში ცხოვრება არ ნიშნავს ამერიკის ცოდნას. ამერიკაში ცხოვრობს ადამიანი, იქ დაკავებული კი არ უნდა იყოს რაღაც ფულის კეთებით. ზოგი მაგიტომ გადამოვიდა ამერიკაში. უნდა გაიგო რა ქვეყანაში შემოხვედი. და უნდა აიღო წიგნა წაიკითხო ამერიკელი ფილოსოფოსები, ფსიქოლოგები. რა ფსიქოლოგია მააშენა, რა არის მათ გამსვლელი თეორია ცნობიერება, რა არის მათ? ეგ თუ არის რა ამერიკელი ხარ, ხა ჩახვედით და ლაფატკა დაიჭირე ხელში ან რაღაცა და ამერიკაში ცხოვრობ ეხლა და იგინები ეგრე არ გამოვა. უნდა იცოდე რა ქვეყანაში ჩამოხვედი და პრობლემა ჩვენშია. კარგი, ჩვენ თემას დაუბრუნდეთ. დღეს ვამთავრებთ ნეემიას წიგნის განხილვას, 13 თავი, იცით ნეემია, რა პერიოდია, გავიარეთ ჩვენეგა, მე-6 საუკუნე ძველი წელთაღრიცხვით. ეს არის ისრაელელი სპარსული პერიოდი, სპარსეთი არის უკვე გაბატონებული და სპარსეთის იმპერიას ბოლო მოუღო მაკედონელმა და ჩვენ სწორედ ამ წყაროებზე დაყნობით 3 წიგნი არის ამ სპარსული პერიოდის წყაროდ აღნიშნული ბიბლიაში. ეზრა გავიარეთ, ნეემია და მე დაგვრჩება ესთერი, ისტორიული წიგნები, ამით თავდება, რო იცოდეთ და მე გადავდივართ შეიძლება ახალ აღთქმას მარკოსაც მივაკითხოთ ესთერის მე ვნახოთ არ ვიცი ჯერ არ მომიფიქრებია. მოკლედ, ძალიან საინტერესო წიგნი არის, ვინც გზადაგზა მოგდევს კუთში და თან კითხულობს ამას წინ და წინ, რათა თემაში კარგად შემოვიდეს და ჩვენ გითხარით, რა ეფექტს ახდენს ამ წიგნთან მუშაობა. ჩვენ ცნობიერებას სასწაულებრივი მეთოდით, ისე რომ შეიძლება თქვენ ვერ შეატყოთ, აფორმებს. ფორმირება ხდება. ფორმა კი აუცილებელი. აი როგორც მარქსისტებმა გააფორმეს საბჭოთა კავშირში მოსახლეობა მარქსისტული იდეოლოგიით და ლოგიკაც დაუქვემდებარეს და ლექსიკონი შეცვალეს. და ინერციით ჯერ კიდე მარქსისტული ლოგიკა არის საქართველოში. ამიტომ არის არეულობა. ხო და მაგას ჭირდება პერიოდი, რომ ნელ-ნელა სხვამ გააფორმოს ახლა და არ უნდა მოხდეს ის, რომ გააფორმოს რაღაცა ლიბერასტებმა და უტინო ხალხმა. ბიბლიაზე გაფორმება უკეთესი არის. ამის წიგნის კითხვა აუცილებელია, რომ მოხდება სასწაული და ჩემი ლოგიკური სისტემაც შეიცვლება, ჩემი შინაგანი აღორძინება მოხდება და ღმერთთან მოხდება დარღვეულის, აი ცოდვის შედეგად დარღვეულის აღდგენა ქრისტეს მეშვეობით. ხო და ამ წიგნის კითხვის პროცესით სწორედ ამ გზას ვადგევართ ჩვენ, რომ კარგად გავიცნოთ, რომ საიდან გამოვიდა იესო ქრისტე. ეს ნამდვილი იყო თუ ტყუილია. ეს გვატყუებს კაცობრიობა ამდენი ხნის მანძილზე თუ ნამდვილია. ამის შესწავლამ ჩვენ მიგვიყვანა იქამდე, რომ იესო ქრისტე მართლაც დაპირებული მესიაა და გაგვიხარდა და გვეშველა. აცი უკვე ასატანია ცხოვრება დედამიწაზე და აღარ გვაშინებს. ამიტომ კარგია შევისწავლოთ ეს და დღეს დაგვჭა 11, 12, 13 თავი. ამით ამოიწურება ნეემიას პერიოდი, საინტერესო პიროვნებაა ნეემია, საერო პირია, ღვთისკაცია. ის არ არის თქვა საეკლესიო მოსამსახურე, ის არის ერთ-ერთი ოლქად, სპარსეთის მეფემ განაწესა იქა და 13 წელი, 12-13 წელი იგი ამ იერუსალიმის კედლების აშენას ჩვენ გავეცანით პირველი 7 თავი, 8 თავი და მერვე თავიდან 13-ის ჩათვლით არის უკვე ერის აღშენებლობა. ერის აი რელიგიური რეფორმები, აღორძინება, მთელი რიგი დავიწყებული რელიგიური წარმოდგენების ისევ ამასთან დაბრუნება და ეს კარგ თანამედროვე იმაში კარგი ჭუის სასწავლებელი წიგნი არის მეგობრებო. ამიტომ გავეცნოთ ტექსტს ახლა, ვიმეორებ დღეს 3 თავისის მოგვიწევს და შეიძლება შეკუმშული ფორმითაც რომ არ დაგღალოთ გადმოცეთ ეს და ვინც გვიან შემოგვერთა, მე მგონი შეიძლება არ მოიწყინოს რა, არ მოიწყინოს და მალე გავარკვევს სხვანაირად მაგვითარ და ვინც თანდათან მოგდევს. იმისთვის ეს ჩვეულებრივი ისეთი უფრო თემა არის და ძალიან საინტერესო თემა. ეხლა უშუალოდ ტექსტს გავეცნოთ და მე ტექსტზე განმარტებებს მოგვაწვდიან ჩემამდე. მეც თანამედროვე კონტექსტში გამოტოვებული შევავსებ და შევაჭამებ. წავიკითხოთ მე-11 თავიდან მე-13-ს ჩატ. თავი მე-11 ერისმთავარნი იერუსალიმში დამკვიდრდნენ. დანარჩენმა ხალხმა კი წილი ყარა, რათა 10-დან 1 იერუსალიმში წმიდა ქალაქში დასამკვიდრებლად მოეყვანათ, დანარჩენი 9 კი სხვა ქალაქებში. დააკურთხა ხალხმა ისინი, ვინც საკუთარი სურვილით დასახლდა იერუსალიმში. აი ოლქების მთავარნი
რომლებიც იერუსალიმში დასახლდნენ. იუდას ქალაქებში კი თითოეული თავის ქალაქსა და სამოსახლეოზე ცხოვრობდა. ისრაელიანები, მღვდლები და ლევიანი სოლომონისა და ტაძრის მსახურთა შთამომავალნი. დამკვიდრდნენ იერუსალიმში იუდას და ბენიამინის ძეები. იუდას ძეთაგან ყათაია ძე ყუზიასი, ზაქარიასი, ამარიასი, შეფადიასი, მაჰალალეელისა, ფერეცის ძეთაგან და მაყასეია ძე ბარუქისა, ქოხოზესი, ხაზაიასი, ყადაიასი, იოიარიბისა, ზაქარიასი, შილონისა. ფერეცის ძენი, რომლებიც იერუსალიმში მკვიდრობდნენ, 468 ძალოვანი კაცნი იყვნენ. ბენიამინის შთამომავალთაგან სალუ ძე მეშულამისა, იოყედისა, ფედაიასი, კოლაიასი, მაყასეიასი, ითიელისა, ესაიასი. მის შემდეგ გაბაი და სალაი 928 და იოელი ძე ზიქრისა, მათი მეთაური. იუდას სენუას ძე კი ქალაქში მეორე იყო. მღვდელთაგან იედაყია იოიარიბის ძე, იაქინი, სერაია ძე ხილკიასი, მეშულამისა, ცადოკისა, მერაიოთისა, ახიტუბისა, ღვთის სახლის მმართველი და მათი ძმები, რომლებიც ტაძრის საქმეს აკეთებდნენ 822 და ყადაია ძე იეროხამისა, ფელალიასი, ამცისა, ზაქარიასი, ფაშხურისა, მალქიასი და მისი ძმები მამისახლთა თავკაცები 242 ყამაშაი ძე ხაზარელისა, ახაზიასი, მეშიმოლეთისა, იმერისა და მათი ძმები. ძლიერი ვაჟკაცები 128 რომელთაც ზაბდიელ ჰაგედოლიმის ძე მეთაურობდა. ლევიანთაგან შემაყია ძე ხაშუბისა, ყაზრიკამისა, ხაშაბიასი, ბუნისა. ლევიანთა თავკაცები შაფთაი და იოზაბადი ღვთის სახლის გარე სამუშაოებზე იყვნენ. მადლიერების ლოცვის წამომწყები იყო მათანია, ძე მიქასი, ზაბდისა, ასაფის ძისა. მეორე კი ბაკბუკია იყო მის ძმათაგან და ყაბდაშამუაყის ძე გალალისა და იედუთუნის შთამომავალი. სულ 254 ლევიანი იყო წმიდა ქალაქში. კარიბჭის მცველნი ყაკუბი, ტალმონი და მათი ძმები. კარიბჭეთა მცველნი 172. დანარჩენი ისრაელიანები, მღვდლები და ლევიანი იუდას ქალაქებში თითოეული თავის ქალაქსა და სამოსახლოზე ცხოვრობდა. ტაძრის მსახურნი ყოფილში მკვიდრობდნენ, რომელთაც ციხა და გიშფა თავკაცობდნენ. იერუსალიმში ლევიანთა ზედამხედველი იყო ყუზი, ძე ბანისა, ხაშაბიასი, მათანიასი, მიქასი, ტაძარში ღვთისმსახურებისას მგალობლებად დადგენილი ასაფიანებიდან. ვინაიდან მათზე მეფის საგანგებო ბრძანება გაიცა, რომ ყოველდღიური სარჩო ქონოდათ მგალობლებს. ფეთახია ძე მეშეზაბელისა, ზერახისა, იუდას ძეთაგან მეფის მარჯვენა ხელი იყო ყოველ სახალხო საქმეში. ისინი კი, ვინც იუდას ძეთაგან სოფლად თავიანთ ველებზე დამკვიდრდნენ, ცხოვრობდნენ კირიათ არბაღსა და დიბონში, თავთავისი ქალაქებით იეკაბცეელსა და მათ ირგვლივ სოფლებში, იეშუაში, მოლადაში, ბეთ-ფალეთში, ხაცარ-შუყალში, ბერ-შებაყსა და მის შემოგარენში, ციკლაგში, მექონასა და მის შემოგარენში, ყენ-რიმონში, ცორყაში, იარმუდში, ზანოახში, ყადულამსა და მათ სოფლებში, ლაქიშსა და მის ველებზე, ყაზეკასა და მის შემოგარენში და ბერ-შებაყიდან ჰენომის ხეობამდე დაბანაკდნენ. ცხოვრობდნენ ბენიამინის ძენი გებაყიდან დაწყებული მიქმასა და ყაიაში, ბეთელსა და მის შემოგარენში, ყანათოთში, ნობში, ყანანიაში, ხაცორში, რამაში, გითაიმში, ხადისში, ცებოყიმში, ნებალათში, ლოდში, ონოსა და მშვენიერ ხეობაში. იუდას ლევიანთაგან ზოგიერთი ბენიამინში დასახლდა. თავი მე-12. ესენი არიან ის მღვდლები და ლევიანები ზერუბაბელ შიალთიელის ძესთან და იეშუასთან ერთად რომ ამოვიდნენ იერუსალიმს. შერაია, იერემია, ეზრა, ამარია, მალუქი, ხატუში, შექანია, რეხუმი, მერემოთი, ყიდო, გინთოი, აბია, მიამინი, მაყადია, ბილგა, შემაყია, იოარიბი, იედაყია, სალუ, ყამუკი, ხილკია, იედაყია. ესენი იყვნენ მღვდლების თავკაცები და მათი ძმები იეშუას დღეებში. ლევიანები იეშუა, ბინუი, კადმიელი, შერებია, იუდა,
მათანი თავის ძმებთან ერთად სამადლობელ საგალობლებს ხელმძღვანელობდა. ბაკბუკია და ყუნი თავის ძმებთან ერთად მათ მოპირდაპირე მხარეზე გუშაგობდნენ. იეშუამ შვა იოაკიმი, იოაკიმმა შვა ელიაშიბი და ელიაშიბმა შვა იოიადაყი. იოიადაყმა შვა იონათანი და იონათანმა იადუაყი. იოაკიმის დღეებში მამისახლთა თავკაცები იყვნენ მღვდლები: სერაიასთან მერაია, იერემიასთან ხანანია, ეზრასთან მეშულამი, ამარიასთან იეჰოხანანი, მელიქუსთან იონათანი, შებანიასთან იოსები, ხარიმთან ყადნა, მერაიოთთან ხელკაი, ყიდოსთან ზაქარია, გინეთოთთან მეშულამი, აბიასთან ზიქრი, მინიამინის ძედა, მუადიასთან ფილდაი, ბილგასთან შამუაყი, შემაყიასთან იეჰონათანი და იოარიბთან მათენაი, იაადაყიასთან ყუზი, სალაიასთან კალაი, ყამოქთან ყებერი, ხილკიასთან ხაშაბია, იედაყიასთან ნეთანელი. ლევიანები ელიაშიბის, იოიადაყის, იოხანანის და იდუაყის დღეებში მამისახლთა თავკაცებად იქნენ ჩაწერილნი, ხოლო მღვდლები დარიოს სპარსელის მეფობისას. ლევის ძენი მამისახლთა თავკაცები ჩაწერილნი იქნენ მატიანეთა წიგნში იოხანან ელიაშიბის ძის დღეებამდე. ლევიანთა თავკაცები ხაშაბია, შერებია, იეშუა კადმიელის ძე და მათი ძმები მათ მოპირდაპირე მხარეზე იდგნენ, რათა რიგრიგობით ექოდა მადლიერება აღევლინათ დავითის ღვთის კაცის ბრძანებისამებრ. მათანია, ბაკბუკია, ყობადია, მეშულამი, ტალმონი და ყაკუბი კარის მცველები იყვნენ და კარიბჭეთა საკუჭნაოებს დარაჯობდნენ. ესენი იყვნენ იოაკიმ იეშუას ძის, იოცადაკის ძის, ნეემია გამგებლის, ეზრა მღვდლისა და მწიგნობრის დღეებში. იერუსალიმის კედლის კურთხევისას დაძებნეს ლევიანები მათი საცხოვრებელი ადგილების მიხედვით იერუსალიმში მოსაყვანად, რათა სიხარულით, სამადლობელით, გალობითა და წინწილებით, ჩანგებითა და ქნარებით ეზეიმათ კედლის კურთხევა და შეიკრიბნენ გალობელთა ძენი იერუსალიმის სანახებიდან და ნატოფათის სოფლებიდან, ბეთ გილგადიდან, გებაყისა და ყაზმევათის ველებიდან, რადგან სოფლები ჰქონდათ გაშენებული მგალობლებს იერუსალიმის სანახებში. განიწმინდნენ მღვდლები და ლევიანები და განწმინდეს ხალხი, კარიბჭეები და კედელი. კედელზე ავიყვანე იუდას მთავრები და დავაყენე ორი დიდი გუნდი, რომლებიც მადლობას წირავდნენ და მარჯვენა მხარეს მიუყვებოდნენ სანაგვის კარიბჭისკენ. მათ უკან მიყვებოდნენ ხოშაყია და იუდას მთავართა ნახევარი, ყაზარია, ეზრა და მეშულამი, იუდა, ბენიამინი, შემაყია და იერემია და მღვდლების ძეთაგან საყვირებით ზაქარია ძე იონათანისა, შემაყიასი, მათანიასი, მიქაიასი, ზაქურისა, ასაფისა და მისი ძმები, შემაყია, ყაზარელი, მილალაი, გილალაი, მაყაი, ნეთანელი, იუდა და ხანანი, ღვთისკაცის დავითის სამუსიკო საკრავებით, წინ ეზრა მწიგნობარი მიუძღოდათ. წყაროსთვალის კარიბჭიდან პირდაპირ მიუყვებოდნენ დავითის ქალაქის კიბეებს. კედელზე ამავალი კიბეებით დავითის სახლის ზემოთ რომ გადადიოდა წყლის კარიბჭემდე აღმოსავლეთით. მეორე მგალობელთა გუნდმა მარცხენა მხრიდან დაიწყო მსვლელობა. მედა ხალხის ნახევარი მას მიუყვებოდით კედელზე, ღუმელთა გოდოლიდან განიერ კედლამდე. ეფრემის კარიბჭეზე, ძველ კარიბჭეზე და თევზის კარიბჭეზე, ხანანელის გოდოლისა და ასეულის გოდოლზე გავლით ცხვრის კარიბჭემდე და დადგნენ საპყრობილეს კარიბჭესთან. ღმერთის სახლთან დადგა ორივე მგალობელი გუნდი. მეც იქვიდექი და მთავრების ნახევარი ჩემთან ერთად. იქ იყვნენ მღვდლები, ელიაკიმი, მაყასეია, მინიამინი, მიქაია, ელიოყენაი, ზაქარია, ხანანია საყვირებით. აგრეთვე მაყასეია, შემაყია, ელიაზარი, ყუზი, იოხანანი, მალქია, ყელამი და ყეზერი. მგალობლები ხმამაღლა გალობდნენ იზრახიას წინამძღოლობით. დიდძალი მსხვერპლი შესწირეს იმ დღეს, ხარობდნენ, რადგან ღმერთმა დიდი სიხარულით გაახარა ისინი. ხარობდნენ ქალები და ბავშვები. შორს ისმოდა იერუსალიმის სიხარულის ხმა. ამავე დღეს განაწესეს კაცების საუნჯის ოთახებზე, შესაწირავისთვის, პირველ ნაყოფთათვის და მიათედისთვის, რათა იქ შეეგროვებინათ ქალაქების ყანებიდან მოტანილი წილი, რჯულით დაწესებული მღვდლებისა და ლევიანებისთვის, რადგან ხარობდა იუდა, როდესაც ხედავდა მომსახურე მღვდლებსა და ლევიანებს, რომლებიც თავისი ღმერთის თაყვანის ცემასა და განწმენდის მსახურებას ასრულებდნენ.
ასევე იქცეოდნენ მგალობლები და კარისმცველები დავითისა და მისი ძის სოლომონის ბრძანების მიხედვით. უძველესი დროიდან ჯერ კიდევ დავითისა და ასაფის დღეებში დადგინდნენ მგალობელთა წინამძღოლნი და ღმერთის მიმართ ქებისა და მადლიერების საგალობელნი. მთელი ისრაელი აძლევდა ყოველდღიურ წილს მგალობლებსა და კარისმცველებს ზერუბაბელისა და ნეემიას დღეებში. ისინი ლევიანებს აძლევდნენ წილს, ლევიანები კი წილს აარონის ძეებს აძლევდნენ. თავი მე-13. იმ დღეს წაიკითხეს მოსეს წიგნი ხალხის გასაგონად და აღმოაჩინეს, რომ უკუნისამდე არ უნდა შევიდეს ღვთის კრებულში არც ყამონელი და არც მოაბელი, ვინაიდან არ შეიგებდნენ ისრაელის ძედ პურითა და წყლით და ბალყამი დაიქირავეს მათ წინააღმდეგ, რათა დაეწყევლა ისინი. ღმერთმა კი კურთხევად აქცია წყევლა. და ეს რჯული რომ მოისმინეს, გამოაცალკავეს ყოველი, ვინც ისრაელიდან უცხო თესლთან იყო შერეული. მანამდე კი ელიაშიბ მღვდელს, ტობიას ახლობელს, რომელიც ჩვენი ღვთის სახლის ოთახებზე იყო დადგენილი, მომზადებული ქონდა ტობიასთვის დიდი ოთახი, სადაც უწინ შენაწირს, გუნდრუქს, ჭურჭელს, ასევე ლევიანთა მგალობელთა და კარისმცველთათვის დაწესებულ მარცვლეულის, მაჭრისა და ზეთის მიათეთსა და მღვდელთათვის შემონაწირს ინახავდნენ. ამ დროს იერუსალიმში არ ვიყავი, რადგან ართახშასთას მეფობის 32 წელს ბაბილონში მივედი მეფესთან და გარკვეული დროის შემდეგ კვლავ გამოვეთხოვე მას. ამოვედი იერუსალიმს და შევიტყვე ელიაშიბის ბოროტება, ოთახი რომ გაუკეთა ტობიას ღვთის ტაძრის ეზოში. დიდად განვრისხდი და ოთახიდან გარეთ გადმოვყარე ტობიას სახლეულის ნივთები. უბრძანე და განწმიდეს ეს ოთახები და დავაბრუნე იქ ღვთის ტაძრის ჭურჭელი, შემონაწირი და გუნდრუგი. აღმოვაჩინე, რომ თავისი წილი არ ეძლეოდათ ლევიანებს და ყველა თავის ყანაში გაქცეულიყო. ლევიანიც, მგალობლებიცა და საქმის მკეთებლებიც. დავტუქსე წინამძღოლნი და ვუთხარი. რად არის მეთქი მიტოვებული ღვთის ტაძარი? შევკრიბე ისინი და თავთავის ადგილებზე დავაყენე. მთელი უდას მოქონდა ხორბლეულის, მაჭრისა და ზეთის მიათედი საგანძურში. საგანძურთა ზედამხედველებად შელემია მღვდელი, ცადოკ მწერალი და ფედაია ლევიანი დავნიშნე. და ეს იყო მათი საქმე. მათთან იყო ხანანი, ძე ზაქურ მათანიას ძისა, რადგან სანდოდ მიიჩნეოდნენ ისინი და მათზე იყო ძმათა შორის ყველაფრის დანაწილება. გახსოვდე მე ღმერთო ჩემო, ამის გამო და ნუ წარხოცავ ჩემს ერთგულ საქმეებს, რომელიც ღვთის სახლისა და მისი სამსახურისთვის გავაკეთე. იმ დღეებში ვნახე იუდაში, რომ ზოგიერთნი ყურძენს წურავდნენ შაბათობით. ძნები მოჰქონდათ და ასაპალნებდნენ სახედრებზე. როგორც ღვინოს, ყურძენს და ლეხვს, ასევე ყოველ ტვირთს და ეს ყველაფერი შაბათ დღეს მოჰქონდათ იერუსალიმში და შევაგონებდი მათ სანოვაგის გაყიდვის დღეს. ცორელები მკვიდრობდნენ იერუსალიმში, მოჰქონდათ თევზი და ყოველი გასაყიდი და შაბათობით ყიდნენ იუდასა და იერუსალიმის ძეებზე. გაუწყერი იუდას დიდებულებს და ვუთხარი, რატომ შეადიხართ ბოროტებას, რატომ ბღალავთ შაბათ დღეს? განაასი არაკეთებდნენ თქვენი მამებიც და ამის გამო არ მოგვივლინა ჩვენმა ღმერთმა ჩვენ და ამ ქალაქს მთელი ეს უბედურება? ისრაელზე რისხვის მოსაწევად ბღალავთ თქვენ შაბათს. შაბათის წინ როგორც კი შებინდდა, იერუსალიმის კარიბჭეებთან ბრძანე რომ კარები დაეხშოთ და შაბათის გადასვლამდე არ გაეხსნათ. ჩემი მსახურნი დავაყენე კარიბჭეებზე, რომ არ შემოტანილიყო ტვირთის შაბათ დღეს. გაათიეს ვაჭრებმა და ყოველი გასაყიდის გამყიდველებმა იერუსალიმის გარეთ ერთხელ და მეორედაც. ვაფრთხილებდი მათ და ვეუბნებოდი, რაღაც ათევთ ღამეს ქალაქის გალავნის პირდაპირ, თუ კიდევ გაიმეორებთ, ხელს აღმართავ თქვენზე. ამის მერე აღარ მოდიოდნენ შაბათობით. უბრძანე ლევიანებს, რომ განწმენდილიყვნენ და მოსულიყვნენ კარიბჭეთა დასაცავად, რათა წმიდა ეყოთ შაბათი. ესეც გამიხსენე ღმერთო ჩემო და შენი წყალობის სიდიადის ამებრ მომეპყარი. ნახე იმ დღეებში იუდევანი, რომლებიც აშდოდელ, ყამონელ და მოაბელ ქალებს ირთავდნენ. მათ ძეთაგან ნახევარი აშდოდურად ლაპარაკობდა, ებრაული ენა არ იცოდა და სხვა ხალხთა ენებზე მეტყველებდა. გავუჯავდი და ვწყევლე ისინი. ზოგიერთი ვცემე, თმა დავაგლიჯე, ღმერთს ვაფიცებდი, არ მისცეთ მეთქი თქვენი ასულები მათ ძეებს და ნურც თქვენთვის და თქვენი ძეებისთვის მოიყვანთ მეთქი მათ ასულებს. განა ასე არ შესწოდა სოლომონმა ისრაელის მეფემ, თუმცა არსად ყოფილა მისი მსგავსი მეფე. უყვარდა იგი თავის ღმერთს და მთელს ისრაელზე დაადგინა მეფედ. მაინც აცდუნეს უცხოელმა ქალებმა. განა თქვენზეც უნდა ვისმენდეთ, რომ ამ დიდ ბოროტებას ჩადიხართ და სცოდავთ თქვენი ღმერთის წინაშე, უცხო ტომელი ქალების შერთვით,
იოიადაღის, ელიაშიფ მღვდელმთავრის ძეთაგან ერთ-ერთის ვაჟი ხორონელი სანბალატის სიძე იყო და გავაგდე ჩემგან. გაუხსენე მათ ღმერთო ჩემო, რადგან შებღალეს ღვთისმსახურება და მღვდელთა და ლევიანთა აღთქმა. გამწმიდე ისინი ყოველივე წარმართულისგან. მღვდლებსა და ლევიანებს ყველას დაუდგინე მოვალეობანი თითოეულს თავისი მსახურებისამებრ. შეშისა და პირველნაყოფთა შესაწირავები დავადგინე განსაზღვრულ დროს. სასიკეთოდ გამიხსენე მე, ღმერთო ჩემო. გამარჯობათ. დღეს წაგიკითხავთ მევრე ფსალმოს. მოდით განვადიდოთ უფალი, მე ფსალმუნესთან ერთად ჩვენს გულებში. უფალო, ჩვენო ბრძანებელო, რაოდ დიდებულია შენი სახელი მთელ ქვეყანაზე, ცებზე მაღალია დიდება შენი. ჩვილთა და ძუძუმწოვართა ბაგეებიდან აუწყე შენი სიძლიერე, რათა დაგედუმებინა შენი მტერი და შურისმგებელი. როცა შენ ზეცას ვუმზერ, შენი თითების ნამოქმედარს, თვარესა და ვარსკვლავებს, რომლებიც დააფუძნე. რა არის კაცი, რომ გახსოვს იგი, ან ადამიანის ძე, რომ ზრუნავ მასზე? ბევრად არ დაგიმცირებია იგი ანგელოზებზე, დიდება და ღირსება დაადგი გვირგვინად. გააბატონე იგი შენი ხელის ნამოქმედარზე, ყოველივე მის ფეხქვეშ მოაქციე. წვიბეხა და მსულფეხა პირუტყვი, ასევე ველის დადირი. ცათა ფრინველი და ზღვის თევზი, წყლის ბილიკებით, რომ მოძრაობენ. უფალო, ჩვენო ბრძანებელო, რაოდ დიდებულია შენი სახელი მთელ ქვეყანაზე. დაე მუდამ იდიდოს შენმა წმინდა სახელმა, მამაში, ძეში და სულიწმინდაში. ამინ. გმადლობთ. მოგესალმებით. დღეს ნეემიას წიგნის ბოლო 3 თავი გვაქვს. მე-11-მე-12 თავებში ძალზედ ბევრი საკუთარი სახელებია. ჯოშუა არ დამზარდა და ყველა სახელები მომაწოდა. მე-13-ში შედარებით ნაკლები რაოდენობა არის. და სასარგებლოა ჩვენთვის ამ სიტყვების წაკითხვა, მერე ჩაფიქრება, გაშიფრვა იმ გაგებით თუ შევეცდებით თითოეულ სახელში რა იგულისხმება, იმას ჩაუკვირდეთ. რამოდენიმე სიტყვას ამოვკრებთ და იმათ წაგიკითხავთ. იერუსალიმი ბევრჯერ გვითხრას ნიშნავს მშვიდობის ქალაქს. იუდა ქებას, ისრაელი ღმერთთან ერთად გამარჯვებელი, ბენიამინი ძეჩემი მარჯვენისა. ყათაია უფლის ჟამი. იგი ჩვენ უნდა შეგვეძლოს განსაზღვროთ, მივხვდეთ, გავიგოთ, როდის არის უფლის ჟამი, იგი როდის არის, რომ ღმერთი ჩვენ მოგმართავს, მოგვიწოდებს, რომ მისი ძის ვიწამოთ და ამას დავთანხმდეთ. ბარუქი ნიშნავს დალოცვას მეხუთე მუხლში. კოლხოზე ყოვლის ხედვალს. ხაზაია უფლის ხედვა. ხედ კოლხოზე და ხაზაია მონათესავე სიტყვებია. ხედვაურებია ორივე სიტყვაში. კოლაია. კოლ ებრაული სიტყვარი, რომელიც ბევრ მაინცი შეიძლება არა ებრაელმაც. კოლ ისრაელ, ეს მათი საყოველთაო მოწოდება, ისმინე ისრაელ. და კოლაია, რაც სიტყვა აიაზე მთავრდება, იახ, ესე იგი უფალი იგულისხმება. კოლაია ნიშნავს უფლის ხმას. სისმენა აქვს ფუძე. სერაია, იგივე შერაია, უფლის ჯარისკაცი. ცადოკი, გამართლებული. თელალია, უფალი ჩაერია. მეში მოლეთი, გადახდა, საზღაურის მიგება. იმერი, ნიშნავს ენა მჭერს. და კიდე მეორე მნიშვნელობა არის იგი დაგვპირდა. შემაყია, ის ვისაც უფალმა უსმინა. ნახეთ, ესეც შმა. სმენასთან არის დაკავშირებული სიმეონი, შემაყია. ხაშუბი ნიშნავს ჭკვიანს, გონიერს. ხაშაბია, უფლის მიერ დანახული. შაფთაი, მონათესავე სიტყვა არის შაბათისა, ნიშნავს დასვენებას, ხოლო შაფთაი არის ჩემი დასვენება. ზაბდი, ძღვენი ჩემთვის. იესო ქრისტე არის თითოეული ჩვენთაგანისთვის მამა ღმერთისგან მოძებული ძღვენი, რომ გადარჩეთ. ასე რომ ზაბდი ყველას აგვაქვს. ახლა მთავარი ამ ძღვენს მადლიერებით მივიღებთ, თუ ცხვირს ავიბზუეთ და უკან უარს ვიტყვით. ყაბდა ნიშნავს მსახურს. ფეთახია, უფლის მიერ განთავისუფლებული. ზერახი, მზის ამოსვლა, განთიადი. იესო ქრისტე განთიადის ვარსკვლავს არის შედარებული და პეტრეს უწერია, რომ ნეტავი როდის ამოფწყინდება თქვენ გულებში, განთიადის ვარსკვლავიო. ნახეთ ესეც რა კაი სიტყვა, ზერახი, მზის ამოსვლა. მოლადა, ლოდის მონათესავე სიტყვა, ნიშნავს დაბადების ადგილს. თვითონ სიტყვა ლოდი დაბადება. ნიქმა, რაღაც დამალული. ახალ აღთქმაში ეკლესიას ჟამი, რომ მერე ღმერთი წარმართებსაც გადაარჩენდა, ეს იყო დამალული. ბევრი ამას ვერ ხედავდა და ვერ გებულობდა მადლის პერიოდი როდის იქნებოდა. მათ ეგონათ, რომ მესია რომ მოვიდოდა,
იგი მაშინვე დაიქვემდებარებდა მთელ სამყაროს და გაამარჯვებინებდა ისრაელიანებს. მაგრამ ეს იყო რაღაც დამალული, მიქმას რო ნიშნავს და ჩვენ ღმერთმა წარმართებს დიდი წყალობა მოგცა, რომ ამ რაღაც დამალულ პერიოდში, ამ მიქმას პერიოდში გვეძლება საშუალება, რომ მხოლოდ რწმენით გადავრჩეთ. მადლით ვეზიაროთ ღვთის ოჯახს და იქ შევიდეთ რწმენით. ბეთელი, ელი ღმერთი არის და ბეთ კი სახლი, გამოდის რომ ბეთელი არის ღვთის სახლი. ყანათოთი, ეს არის პასუხები ლოცვებზე. ადრეს მიხსენებია ცებოყიმი, ირმები. ეს არის გეოგრაფიული ადგილი, სადაც ეტყობა ირმები ბლომად იყო, გაზელებსაც ნიშნავს, ქურციკები ესე იგი. ეს იგი სიტყვა ლოდი 35 მუხში არის მოხსენიებული და ნიშნავს შობას, დაბადებას. ონო, ესეც სოფელია, სადაც ცდილობდნენ რომ შეეტყუებინათ ნეემია და იქ თითქოს მოლაპარაკებოდნენ. ეს ნიშნავს სევდას. დედამიწა ქრისტიანისთვის არის სევდის ადგილი. ონოარი, იმიტომ რომ აქ შეჭირვება და ცვლადყოფნა არის და ჩვენ ვკვნესით და გვმინავთ ველოდებით განთავისუფლებას. ხოლო როდესაც სულიერი სამყარო იხსნება, ჩვენთვის შეიძლება ფიზიკურად ისევ დედამიწაზე ვიყოთ, მაგრამ უკვე გვიხარია და წინ ვიყურებით. ისაც შეეხება ცოტაოდენ ამოკრეფილ საკუთარ სახელებს მე-11 თავიდან. უორენ-ურისპი ასე იწყებს ამ თავის გარჩევას და შედარება აქვს, შეპირისპირება აქვს მოყვანილი ბაღსა და ქალაქს შორის. დაბადების წიგნში მეორე თავის მერვე მუხში წერია, რომ გააშენა უფალმა ღმერთმა ბაღი ედემში აღმოსავლეთ. ნახეთ, წალკოტი ბაღი ხონდა ღმერთს ადამიანებისთვის, მაგრამ რას აკეთებს მოჯაყი ადამიანი? დაბადების მეოთხე თავში ვკითხულობთ მე-16-მე-17 მუხრები. იგი ბაღიდან არის გამოგდებული, გაშორდა კაინი უფლის სახეს, ნოდის მიწაზე დასახლდა, შეიცნო თავისი ცოლი, გააშენა ქალაქი. ქალაქს იშენებს ცოდვილი ადამიანი, კაინი, რომ იქ ფეშენებლურად და კომფორტით იცხოვროს. ქალაქი არის ერთგვარი დაპირისპირება, თითქოს კამათი ღმერთთან, იმიტომ რომ ღმერთმა ხომ ჩვენ დასაწყისში ბაღი გაგვიმზადა ედემში. მაგრამ რა მოსიყვარული არის ღმერთი, რომ როგორც მეფეს რომ მოითხოვენ ადამიანები და მერე ეტყვის რომ კარგი, მოგივლენთ მეფეს, ოღონდ ჩემინებითო, ასეც კარგი ქალაქშინიდან დასახლება იყოს ქალაქი, ოღონდ წმინდა ქალაქი იყოს და ჩემინებით უნდა დაასწრეს ის ქალაქიო. ესე იგი, ქალაქი აერჩიეს, ბაღში არ დაედგომებოდათ ცოდვილებს. მეფე აერჩიეს, ღმერთთან არ დაედგომებოდათ, უფალს განუდგნენ. ამ დროს ღმერთი თავადაა ჩვენი მეფეთ მეფე, მიწიერი მეფე ადამიანებს ჯერ მაშინ საული დაუდგინა, ხოლო ჩვენ ახლა პრეზიდენტები და პრემიერ-მინისტრები გვყავს მიწიერი მეფეები. ხოლო მეფეთ მეფე იყო, არის და კვლავაც იქნება იესო ქრისტე, ძე ღვთისა, რომელიც მეფობს სულიწმინდის. ჩვენთვის იგი უხილავია, მაგრამ ხილულში აუცილებლად მოვა, რწმენით უნდა დაველოდოთ. ასევე თუ შევუპირისპირებთ მეფეს, ესე იგი რომ მოითხოვეს და მერე ღმერთი ადგენს მეფეს, ქალაქი ეს არის ზეციური წმინდა ქალაქის წინასახე. იერუსალიმი მაშინ იყო დედამიწაზე და ეხლაც არსებობს ესეთი ქალაქი, ისრაელის დედაქალაქი იერუსალიმი, მაგრამ ახალი აღთქმით ქრისტიანებს მოწოდება გვაქვს რომ ვესწრაფოთ ზეციური იერუსალიმსკენ, რომელიც არის ცათასასუფევლის სიმბოლო. ღმერთი თვითონ ირჩევს მიწიერ ქალაქ იერუსალიმს, მიუთითებს ადგილს, სადაც უნდა იქ გაშენდეს დედაქალაქი ისრაელისათაც თაყვანისცემის ცენტრი უნდა იყოს და ასევე ცათასასუფეველი აქვს ჩვენთვის ამორჩეული, ღმერთი ირჩევს ამას და გვეუბნება იქაური ქვეყნის ცათასასუფევლის მოქალაქეებად გაგხდისო და ერთადერთი ვიზა რაც შეგვიყვანს ამ ქალაქში, ეს არის იესოს ქრისტეს რწმენა, სიყვარული და იმედით უნდა დაველოდოთ მას. მიწიერ ქალაქს ვერავინ ვერ დაიცავს, რაც არ უნდა ბევრი ჯარისკაცები დაუყენოთ. მხოლოდ უფალს შეუძლია ასეთი ქალაქის დაცვა. მაშინელ იერუსალიმსაც დაცვა ესაჭირეებოდა. ააშენეს ტაძარი. ბევრჯერ წინააღმდეგობასაც წააწყდნენ. გალავნები ააშენეს, დაუნგრიეს რამოდენიმეჯერ. მერე გააშენეს გალავნები ჭიშკრებითროთ, მაგრამ ამ გალავნებს მერე უნდათ დაცვა, ბოლომდე აშენება და რადგან ესეთი ქალაქი, რომელიც დასახლებული არ არის. ამ დამწერია ფსალმუნში 126-ე ფსალმუნის პირველ მუხში, თუ უფალი არ დაიცავს ქალაქს, ამაოდ ფხიზლობს ქალაქის გუშაგიო. ასევე ჩვენ სადაც ცხოვრობთ, ან იმ ადგილას, სადაც მუშაობთ, ან ოჯახს, სადაც გვაქვს, თუ უფალი არ იქნება ამ ჩვენი პატარა გაერთიანების, პატარა ქალაქის გუშაგი, ვერანაირად ვერ დავიცავთ ამ ქალაქს, რაც არ უნდა იარაღები მოვიმარჯვოთ და ფხიზელი ჯარისკაცები დავაყენოთ. ჩვენი ჯარისკაცები უნდა იყოს ისეთი პიროვნებები, რომლებიც შორს იყურებიან, ღმერთს უმზადენ და იმას ახვეწებიან, რომ სინამდვილეში ქალაქი დაიცვას. ჩვენ ბოლოდ სიფხიზლე გვმართებს, რომ როცა ქალაქზე შეტევა იქნება, ამას რწმენის ფარი დავახვედროთ. ნეემია ხალხს მოუწოდებდა, რომ
ამ გაცამტვერებულ ქალაქში რაც უკვე შენობები, ნაგებობები აშენებული იყო, გალავანი შემოტმული იყო, უკვე ხალხი დაესახლებინა და ეს უნდა ყოფილიყო მათი გულიდან წამოსული სულიერი მსხვერპლი. ეს ადგილი პარალელური ადგილია რომაელთა წერილისა. უვერნეურისთვის მე-12 თავის პირველი მუხლი მოყავს რომაელთა წერილთან. პავლე მოციქულის შეგონება ასეთი: ამრიგად გევედრებით ძმებო, ღმერთის წყალობით, რომ შესწიროთ თქვენი სხეული ცოცხალ წმინდა ღმერთის ასულო მსხვერპლად, ეს იქნება თქვენი სულიერი მსახურებაო. ასევე სულიერი მსახურებისკენ მოუწოდებდა ნეემია და ევედრებოდა ხალხს, რომ იქნება ხალხი ნებაყოფლობით, ვინც იქნებოდა რომ დასახლებულიყო ამ ადგილას. ეს არის ყო პატარა საქმე. ეხლა შეიძლება ჩვენ გაგვიკვირდეს, რომ დედაქალაქში ბევრს უნდა ცხოვრება, სადაც კომფორტია, სადაც კეთილდღეობაა უფრო, ვიდრე გარეუბნებში და სამეურნეო ადგილებში, სოფლები სადაც არის. მაგრამ მაშინ ეს იყო ადგილი, სადაც პირველ რიგში მტერი შეტევაზე გადადიოდა. ამიტომ იქ საშიში იყო ცხოვრება. ყველას როდი მოითხოვება ბუმბერაზი საქმეები განახორციელოს, როგორც ამას ნეემია აკეთებდა. მაგრამ რწმენით ისიც ბუმბერაზობა, როცა უბრალოდ საჭირო დროს, საჭირო ადგილას ხარ და გვერდში უდგახარ რწმენის ადამიანს. ეს არის მსახურება ღმერთისთვის. ეს უკეთესია ვიდრე ენით ბაქიბუქი და დაზეპირებული ადგილების ციტირება. ასე რომ, ნეტავი ღმერთმა შეგვაძლევინოს, რომ თითოეული ჩვენთაგანი, როცა მისი კრიტიკული ცხოვრებისეული მომენტი დადგება, ერთმანეთს მხარში დაუდგეთ რწმენით და სიყვარულით, საჭირო დროს და საჭირო ადგილას. და მაშინ, როდესაც გალავნების აშენება დაამთავრეს, ჭიშკრებით ჩამოკიდული იყო, ტაძარი აშენებული იყო, ეხლა მსახურება იყო საჭირო და მსახურებას კი ხალხი სჭირდებოდა, რომ ქალაქში დასახლებულიყვნენ და ნეემიაც ამისკენ მოუწოდებს მათ. იყვნენ, თუმცა ცოტანი, ვინც საკუთარი ნებასურვილით დასახლდნენ იერუსალიმში და ასეთები ხალხმა დაალოცა. ამაზე მე-11 თავის მეორე მუხლშია საუბარი. შემდეგ ესეც რო საკმარისი არ იყო, ნახეთ ნეემიამ როგორ წეს მიმართა. ხალხმა ხო თქვეს, რომ ჩვენი წმინდიდან 1000-ს შევწირავთო და ლევიანებს მიუტანთო. ეხლა თვითონ ხალხი უნდა გამხდარიყო შესაწირავი და თუ მატერიალური სასწრაფო და 1000-ს წირავდნენ და ლევიანებთან მიჰქონდათ, ეხლა თავად უნდა გამხდარიყვნენ 1000 შესაწირავი და აქედან გამომდინარე ისევ ღვთის სიტყვაზე დაყრდნობით ნეემია ასეთ რამეს აკეთებს. დანარჩენმა ხალხმა წილი ყარა, რათა 10-დან 1 იერუსალიმში წმინდა ქალაქში დასამკვიდრებლად მოეყვანათ. ბევრს არ უნდა წმინდა ქალაქში ცხოვრება, იმიტომ რომ წმინდა ქალაქში ცხოვრებით წმინდა ცხოვრება მოგეთხოვება, წესიერად ყოფნა. ასევე ბევრ ადამიანს თანამედროვე 21 საუკუნეში არ უნდა წმინდა ქალაქისკენ, ზეცისკენ ისწრაფოს, იმიტომ რომ აქ დედამიწაზე ცხოვრება უფრო მოსწონს, სადაც მისთვის შეიძლება ტალახი იყოს და სიბინძურე, მაგრამ იქ კარგად გრძნობს თავს. ასე რომ ცოტანი არიან, ვინც წმინდა ქალაქში ნებაყოფლობით მიდიან, მაგრამ ღმერთი როგორი მოწყალი არის, რომ ის თვითონ გვთავაზობს, მოგვიხმობს და გვეუბნება, არ გინდათ წმინდა ქალაქში დასახლდეთო? რა წარმოიდგინეთ ასეთი რაღაცა ქრისტიანულ გაერთიანებაში წილის ყრა მოხდეს და მერე 1000 ქრისტიანული სობორული გაერთიანების და გაგზავნილ იქნას მოშორებულ ადგილას, სადაც უწინდელი გაპარტახებაა და საჭირო ახლა ღვთის წმინდა სულიერი ქალაქი დაასწრეს იქ, გაშენებული იქნას და ამაზე ბევრმა კომფორტზე უარი უნდა თქვას ამით. როგორც ძნელი იქნებოდა ახლა ქრისტიანულ საზოგადოებაში ზოგის გამოყოფა და გაგზავნა მისიით, იმიტომ რომ ეს ბევრ პრობლემასთან არის დაკავშირებული, უფრო მეტად ძნელი იყო იქ მაშინდელი ადამიანებისთვის გაფანტულები რომ იყვნენ ალაგ-ალაგ, რომ გადაწყვეტილება მიიღოთ და იერუსალიმს გამგზავრებულიყვნენ, რათა იქ დასახლებულიყვნენ. ხარა შეეხება სახელების ჩამოთვლას. ნეემიის წიგნის წამკითხველს ეს თვალში აშკარად მოხდება და პირველად რო წაიკითხავდა უცხო სახელებს რო შეხვდები, თითქოს შეშფოთდები, რომ რა არის, რა ამბავია, რაში მჭირდებაო. მაგრამ თუ სახელების მნიშვნელობებს ჩაუყურდებით, ეს ძალიან ბევრ რამეს გვასწავლის. გარდა ამისა, იმასაც აქვს მნიშვნელობა, თუ რა მიზნით არის თითოეულ თავში სია მოცემული. და ეს მართლაც ნეემიას კარგად ეხერხება. მაგალითად, მესამე თავში ქალაქის კედლებისა და კარიბჭეების მშენებლებია ჩამოთვლილი. მეშვიდე თავშიც დიდი სია. ეს არის ზორობაბელთან ერთად ბაბილონიდან ჩამოსულ ადამიანთა სია. მერვე თავში ჩამოთვლილია ბიბლიურ კონფერენციაში მონაწილეთა სახელები. ბიბლიური კონფერენცია ბრჭყალებით ვიხმარე. ასე აქვს უორისპისაც იგულისხმება, როდესაც მათ დაგეგმეს, რომ შეიკრიბებოდნენ და ღვთის სიტყვას წაიკითხავდნენ. თანამედროვე ტერმინით ეს მართლაც არის კონფერენცია, სადაც ბიბლია უნდა გაჟღერდეს. ეს მერვე თავშია. მათი სია იქ არის ჩამოთვლილი, ვინც სათავეში უდგას, ვინც განმარტავენ და ხალხს მიმართავენ. რიგრიგობით ეს არის ლოცვასთან წილნაყარი. მეათე თავში გვაქვს სია იმ ადამიანებისა, ვინც მტკიცე აღთქმა დადეს წერილობით, ბეჭდები დაუსვეს ღმერთთან ხელშეკრულების დადებისას და განაახლეს
ურთიერთობა უფალთან პირობა დადეს, რომ ისინი ღვთის სიტყვას აასრულებდნენ, რაც იქ ეწერა. ხოლო ეხლა რომ მე-11 თავს მივადექით, ეს არის უკვე იერუსალიმში დასახლებულთა სია. როგორც აღნიშნეთ, შემთხვევით არ არის, რომ ნეემიას მოსწონს სიების ჩამოთვლა, იმიტომ რომ ამით იგი რამოდენიმე მიზანს აღწევს. პირველი, ნეემია გულწრფელად, სუბიექტურად, თავისი გულიდან გამომდინარე, მადლიერებას გამოხატავს მათი სახელების დაფიქსირებით, იმიტომ რომ ესენი იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც მას მხარში ედგნენ. თვითონ ნეემიამ ბაბილონის კეთილდღეობაზე უარი თქვა და იერუსალიმში ჩამოვიდა და დიდი მისია შეასრულა. იგი არ იყო მღვდელმთავარი ან ლევიტელი, ბევრ მღვდელმთავარს სჯობდა ამაში მე-13 თავში ნახავთ ელიაშიბზე გაცილებით მაღლა რო იდგა. ეს ქალაქის გამგებელი, დანიშნული სპარსეთის მეფის მიერ, მან თვითონ ჩამოიქვეითა თავი. წარმოიდგინეთ, დიდი გაერთიანებული ესეთი იმპერია რო იყოს, ანტია თანამედროვე ტერმინით საბანკო გაერთიანება და შტაბ-კვარტირებში რომ მუშაობდა იქ იმ ადგილას, სადაც ცენტრი არის ამ დაწესებულების, ამ მაღალი თანამდებობა ქონდეს და უცებ ბანკის უფროსეუბნები. აი იმ პატარა ფილიაში, სადღაც მიყურებულ ადგილას რომ არის, ისიც რომ შენი მფლობელობა იქ გამიშვიო. ესე იგი ნეემიამ თავი დაიმდაბლა. იქ 12 წელით ამ საქმეზე გაუშვეს, ესე იგი მას პერეკვალიფიკაცია გაუგოთ, ესე თქვა, ესე იგი დაიმდაბლა თავი, უფრო ქვემო საფეხურებზე ჩამოვიდა. მან ხელფასზეც უარი თქვა და იქ კეთილსინისიერად 12 წელი იმსახურა, მაგრამ როგორც დაპირდა, მეფეს უკან დაბრუნდა ცოტა ხნით. და ამიტომ სიების ჩამოთვლის დროს ნეემია მადლობას უხდის იმ ადამიანებს, რომლებიც მათ სათანადო დროს, სათანადო ადგილას გვერდით დაუდგნენ და მათ სიას ჩამოთვლის. და მეორე მიზანი გარდა ამ მადლიერების გამოხატვისა ნეემიას მხრიდან, ეს იყო ნეემიას მცდელობა, რომ ხალხში, ვინც თქვათ ამ სიაში არ მოხვდებოდა, რაღაც სურვილი აეძრა, რომ ისინი სამაგალითო ყოფილიყო და მიებაძათ იმ პიროვნებებისთვის. და გარდა ამისა, აქ ჩვენთვის მინიშნებაც უნდა იყოს ახალი აღთქმით ნასაჯდავებ ქრისტიანებისთვის, რომ როგორც იქ საკუთარი სახელებია ჩამოთვლილი და თითოეულ პიროვნებას ისტორიული ადამიანი შეესაბამება, რომელიც ნამდვილად ცხოვრობდა იმ პერიოდში. დედამიწაზე დაიბადა, მოევლინა, ღმერთი ირწმუნა, ან რაღაცა შეცდომები დაუშვა და მისთვის კარგი თუ მოინანიებდა. ესე იგი, ადამიანები რომ არის იქ ჩამოთვლილი, ასევე ჩვენი ადამიანების სახელები უფრო დიდ ნეემიას, უფრო ამაღლებულ ნუგეშის ცემელ და მთელი სამყაროს გამგებელს ღმერთს აქვს თავის სიცოცხლის წიგნში ჩაწერილი. ისინი, ვინც მოხვდებიან იმ წიგნში, რაც ქრისტეს რწმენით შედიან, გააგრძელებენ მარადისობაში ცხოვრებას ცათასასუფეველში, მაგრამ ისინი, ვინც სიცოცხლის წიგნში არ აღმოჩნდებიან სხვა წიგნებში, სადაც დაფიქსირებულია მათი ცოდვები, და ამ ცოდვებით ისინი გასამართლებიან. ასე რომ სიის ჩამოთვლა არ უნდა გვაღიზიანებდეს. თუ შესაძლებლობა გვაქვს იმ სახელებს ჩაუკვირდეთ თარგმანებს, სადაც არის მოწოდებული, რამოდენიმე კარგი ვებსაიტია ინტერნეტში, ვინც ინგლისურით შეგვიძლია ამას მიმართოთ და ძალიან კარგ საკვებს და სასმელს სულიერს ამოხაპავთ იქიდან. და ის ფაქტი, რომ ღმერთი არაფერს არ ივიწყებს და თითოეული სიცოცხლის წიგნის სიის წევრი ღმერთისთვის ნაცნობია, მალაკიასთან წერია ძალიან კარგად მესამე თავის მე-16 მუხლში. ყურს უგდებს უფლის მოშიშთ ღმერთი, ესმის და იწერება სამახსოვრო წიგნი უფლის წინაშეო. ესე იგი, ღმერთს აქვს ის სულიერი სამახსოვრო წიგნი, სადაც ყველაფერი იწერება და თუ უფლის მოშიში ადამიანები ერთმანეთში ბრჭობენ, საუბრობენ, ღვთის სიტყვას კითხულობენ, ავრცელებენ, რამდენად ეს მათ ხელთ ეწიფებათ და შეუძლიათ, ამას ყველაფერს ღმერთი იმახსოვრებს და არ დაუკარგავს. მოწოდება არის, რომ ბოლომდე ამაში დავრჩეთ. ამიტომ სიის ჩამოთვლაც კარგი რამაა. მიაქცევთ ყურადღება მე-11 თავის 23 მუხლში ერთ პატარა მომენტს. იქ გალობლებზეა საუბარი და ცოტა გაგუკვირდება იქ წერია, რომ სპარსეთის მეფის ართახშასთან იგულისხმება საგანგებო ბრძანება იყო, რომ ყოველდღიური სარჩო ჰქონოდათ გალობლებს ტაძარში ღვთისმსახურებისასო. ნახეთ, ამ წარმართმა სპარსეთის მეფემ გამოაცალკევა გალობლების ჯგუფი ეს ნიჭით აღჭურვილი ადამიანების გაერთიანება, გუნდი და იმათ სპეციალური ბონუსი დაუნიშნა, ესე იგი გასამრჯელო, რომ ისინი სხვა რამით არ უნდა ყოფილიყვნენ დაკავებული, არ უნდა ეზრუნოთ თავიანთ დღიურ საკვებზე, მათი ხელფასი იყო სპარსეთის მეფის მიერ დანიშნული, რომ უნდა მთელი ფოკუსირება გაეკეთებინათ გალობლობის საქმეზე და ღმერთი უნდა განედიდებინათ. ეს სასწაულებრივი რამ არის, რომ წარმართი მეფე ითხოვს ცოცხალი ღმერთის თაყვანისცემა მოხდეს და თან გალობლებს უზრუნველყოფს. საქმე იმაშია, რომ ამ წარმართ სპარსეთის მეფეს და არა მარტო ერთ მეფეს, არამედ მეფეებს იქ იყო დარიუსი, კიროსი, ართახშასტა. ღმერთმა სასწაულებრივად ჩაუდო იმისი სურვილი, რომ
ხალხისთვის ეთქვათ, იუდაველებისთვის, წადით და ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის ილოცეთო. ამას ეზრასთან ვკითხულობთ. მეშვიდე თავის მე-11, მე-24 მუხლებიდან ამოვკრიფე. სპარტესის მეფე არტახშას და მისცა წერილი ეზრა მღვდელს, ვისი გაცემაც დაგჭირდება შენი ღმერთის სახლის გამო, სამეფო სასახლის საგანძურიდან გაეცითო. ნახეთ, იგი ან თავისუფლებს ხარკისაგან კარიბჭის მცველებს, მღვდლებს, ლევიანებს, მგალობლებს, ისინი ტაქსაციას არ ექვემდებარებოდნენ. ტაქსაცია და ხარკი კი მაშინ საკმაოდ დიდი იყო. და თავისი საკუთარი სპარსეთის მეფის საგანძურიდან გაიღებს მათთვის საზრდოს. აქედან რა უნდა ვისწავლოთ, თუ სპარსეთის მეფე ეუბნება იქ ადამიანებს უშვებს მისით და თანამდროს არც უფიქრდება ის ღმერთის ნებას ასრულებს, რომ მათ ილოცონ წარმართი მეფისთვის და მისი ოჯახის წევრებისთვის. მით უმეტეს ჩვენ გვმართებს ის, რაც იერემიაში წერია, ის რაც მე ტიმოთეს წერილში წერია, რომ აღვასრულოთ, რომ შეიძლება ჩვენზე მდგომი ადამიანი იყოს ათეისტი, სრულად ურწმუნოვანი, ბუდისტი ან სხვადასხვა რელიგიის წარმომადგენელი, მაგრამ ის რადგან ჩვენზე მაღლა ზემდგომ ორგანოთ, ასე ვთქვათ, დაგვინიშნა ღმერთმა, იმისთვის უნდა ვილოცოთ. იერემიასთან ასე ვკითხულობთ 29:7. შესთხოვეთ მშვიდობა და სიკეთე იმ ქალაქისათვის, სადაც გადაგასახლეთ თქვენ და ევედრეთ იმ ქალაქისთვის უფალს, რადგან ქალაქის სიკეთით თქვენს გექნებათ სიკეთეო. ასე რომ ჩვენთვის ახლა ეს დედამიწა არის ის ქალაქი, ის ადგილი, სადაც ჩვენ გადასახლებაში ვართ. გადასახლებაში ვართ, იმიტომ რომ უფლის წილხვედრი მიწა ვერ შევიშნოვეთ. და ამიტომ როგორც ნეემია მოუწოდებს ისრაელიანებს, რომ თუ ბაბილონში იქნებიან, იქაური ქალაქისთვის, ქალაქის მმართველების ილოცეს, ასე ჩვენც გვმართებს, რომ ვილოცოთ. და ამ იერემიის 29 თავის მეშვიდე მუხლის გამოძახილი და პარალელი ადგილი ხალხმაში არის, როგორც აღნიშნე, ეს არის ტიმოთესთან, 1 ტიმოთე 2:1-4. შეგაგონებ რომ უცნარის სკოლის აღასრულო ვედრებანი, ლოცვანი, შუამდგომლობანი და მადლობანი ყოველი ადამიანისათვის. ნახეთ, წერია ყოველი ადამიანისთვის, განურჩევლად მათი აღსარებლობისა, მეფეებისა და ყველა ზემდგომთათვის, რათა მშვიდად და წყნარად ვიცხოვროთ სრული ღვთისმოსაობითა და პატიოსნებით. ვინაიდან ეს კეთილი და საამოა ჩვენი მაცხოვრის ღმერთის წინაშე, ამბობს პავლე მოციქული ტიმოთესთან წერილში, იმიტომ რომ ღმერთს სურს ყველა ადამიანი გადარჩეს და მიაღწიოს, მისწვდეს, ეზიაროს ჭეშმარიტების შემეცნებას. იგი ტიმოთესთან ეს ნახეთ რა კარგად არის ჩამოყალიბებული. საბოლოო მიზანი ჩვენი ლოცვისა, ადამიანებისთვის, მეფეებისთვის და ზემდგომთათვის არის, რომ იქნებ მოხდეს ასწავლი და თითოეულ მათგანში მაინც ვისაც ღმერთი აღუძრავს იმას, რომ კეთილად მოგუტყას ჩვენ, იმიტომ რომ ქრისტიანები ვართ, იმიტომ რომ ღმერთის მორწმუნეები და შეიძლება ეს მან გაუცნობიერებლად გააკეთოს, მაინც ჩვენი მიზანი არის და ღმერთს ისინიც რო უყვარს, უნდა რომ ჭეშმარიტების შემეცნება. ქრისტე გაიგონ, შეითვისონ და საბოლოო ჯამში გადარჩნენ. იქნება ისინი ჩადგნენ განარჩენილ ადამიანთა სიაში. ეს მოკლედ რაც შემეძლო მე-11 თავის შესახებ მეთქვა. მე-12 თავში ისევ სია გვაქვს მოცემული. აქ არის კედლის კურთხევის ცერემონიალი აღწერილი, მაგრამ იგი იწყება გახსენებით, თუ ვინ გამოყვა ზერუბაბელს პირველი ტალღისას. და ის საკუთარ სახელებსაც ახლა მოგაწვით. სრული სია არც გაიბზედებს, ვინც ხართ საერთოში შეგიძლიათ ერთმანეთს გაუზიაროთ ან ჩამოტვირთოთ. როგორი მეთოდით თქვენთვის მისაღებია, შეგიძლიათ მხოლოდ საუბრის დროს მოусმინოთ, თვალი გააყოლოთ, თუ გნებავთ შეინახეთ სადმე და დრო რო გავა და გახსენება მოგინებათ, ან თქვენთვის რაღაცა სიტყვა ამოაჩეთ, რომელიც თქვენს უფრო ახლოს არის გულთან, შეგიძლიათ დაიმახსოვროთ და გაიხსენოთ ხოლმე. იგი შეალთიელი ნიშნავს უფლისგან გამოთხოვილს. იესო ხსნას ნიშნავს. შერაია, იგივე სერაია წინა თავში იყო, ეს არის უფლის ჯარისკაცი. წმენის საქმეში ჩვენ მდედრი ვიქნებით თუ მამრი იქნება, მათ უფლის ჯარისკაცობა ავალიათ და სულიერი ომი რომ მიმდინარეობს ზეცაში, ჰაერში, ბოროტებასთან დაპირისპირებით, აი ამ ომში ჩვენ უბრალოდ ჯარისკაცები ვართ, მაგრამ ღმერთი გვაძლიერებს და ამიტომ შერაიობა კეთილად გვმართებს. არ ვიყოთ ისეთი მეომრები, რომლებიც შიშის გამო მტრების მხარეს გადადიან და ისინი მოღალატებად შეირაცხებიან. ჩვენი სულის მტერი კი სატანაა და იმასთან კავშირში ყოფნა არანაირად არ გვარგებს, იმიტომ ის მატყუარა. იერემია არის ნახსენები პირველ მუხლში. იერემია წინასწარმეტყველი აქ, როგორც საკუთარი სახელი არის მოხსენიებული, ნიშნავს უფლის განდიდებას. ეზრა ნიშნავს დახმარებას, ამარია, უფლის მიერ დაპირებული. იესო ქრისტე არის ჩვენი ამარია, ჩვენთვის დაპირებული უფლის მიერ. და მეორე სახელში აქ მეორე მუხლში რომ არის მალუქი. მელექია მის მონათესავე სიტყვა, მაგრამ აი ეს ასოთ შეთანხმება მალუქი ნიშნავს ის ვინც მეფობს. ქრისტიანის ცხოვრებაში, მის გონებაში, მის გულში იესო უნდა მეფობდეს. მაგრამ არიან ცოდვილი ადამიანები, რომ მათში
სატანა მეფობს სამწუხაროდ. ნომინალობა არ გვიშველის, ამიტომ უნდა კარგად გავარკვიოთ, თავი გამოვჩხრიკოთ. უნდა niejებაში ვიყოთ შეცდომას, როცა დაუშვებთ, რომ ისე დავადასტუროთ, რომ ჩვენი მეფე ის არის მალუქი, ის უნდა მეფობდეს, მელქისედეკი, მეფეთ მეფე იესო ჩვენს გულებში და გონებაში. შექანია მესამე მუხლში უფალთან დავანებული, უფალთან ცხოვრები. და სულიერად ჩვენ ყოველთვის ვიყოთ უფლის წინაშე მოსიარულები და უფალთან დავანებულები, ჯერ სულიერად დედამიწაზე და შემდეგ ღმერთი რო გადაგვიყვანს იქ პირდაპირ გაგებით მოხდება თავის ოჯახში დაგვასახლებს, თავის ძესთან, პიმშოსთან ერთად. რეხუმი ნიშნავს მოწყალეს მესამე მუხლში. ყიდო ძალა. რუსულში და ინგლისურში არის იდო, იმიტომ რომ მათ ბგერა ყ არ მოსწონთ, ამ დროს ებრაულში და ქართულში გვაქვს ეს ბგერა ყ, ყიდო, იდო. გინთუი გენის არის მოდისად თქვა. გინთუი არის ბაღი. მაყადია ნიშნავს სასიამოვნოს. მეორე მნიშვნელობა არის ვისი სამკაულიც უფალია. ბილგა ერთი საკუთარი სახელი არის ხიარული. არა მარტო ისეთი ხიარული, უაზროდ რო იცინეს, არამედ ეს არის ისეთი ადამიანი, რომელსაც შინაგანი სიმხიარული აქვს და მხნედარი, იმიტომ რომ ღმერთისგან სიხარული აქვს. შემაყია. ესეც შიმეონის მონათესავე სიტყვა, ვისაც უფალმა უსმინა. შემაყია. იოიარიბი, ვისაც უფალი იცავს. ბაკბუკია. თეატრში იყო ბაკბუკი, დაკა გვაქვს ბაკბუკია მეცხრე მუხლში. ხრა არის განსხვავება. სადაც რომელ სიტყვასაც იაჰერთვის უკვე გადათარგმნისას უფალი უნდა გავაშარავთ, იმიტომ რომ იქ უფალი იგულისხმება იაჰვე ღმერთი. ესე იგი ბაკბუკი ადრე თუ იყო წყლის ჭურჭელი, ბოთლი, პატარაში უშველებელის მცირეოდენით ჩაღვრა და შემონახვა, ეს რამოდენიმე ახსნე განმარტება ვუპოვე. აქ ნახეთ ამ განმარტებაში ბაკბუკი არ ფიგურებს უფალი, მაგრამ როცა უკვე ბაკბუკია ხდები, ეს არის რომ უფალმა გადმოყვარა შენს ჭურჭელში თავისი მადლიო. ესე იგი უფალმა გადმოყვარა. ბაკბუკია. და ჩვენ ყველანი ბაკბუკიები და უფლის მადლის ჭურჭლები ვიყოთ და არა რიცხვის ჭურჭლები, რომელსაც შემოსვა და დამსხვრევა ელოდება. იოიადაყი, ის ვისაც უფალი იწონებს. იადუაყი ნიშნავს ნაცნობს. მეშულამი, მშვიდობის მყოფელი. გამოტოვებ რამოდენიმე სიტყვა, რომ გამიგრძელდა საკმაოდ ბევრი სახელები არის და ის კარგი სახელები. მაგალითად ტალმონი ნიშნავს შევიწროებულს. ჩვენ ყველანი ცოდვითა ვართ შევიწროებული დედამიწაზე რომ ცხოვრობთ. ნეტოფატი ნიშნავს ჩამოვარდნას. ჩვენ ყველანი ჩამოვარდნით, დავეცით. გამოგდებული ამუშტით. სათესასუფლებლიდან, ბაღნარიდან, ედენიდან, მაგრამ ღმერთი გვეუბნება, აღგაზრდებთ და აღგადგენთო. 36 მუხლში მომწონს ეს ორი სიტყვა. კარგად ჟღერს თითქოს სიმღერასავით არისო. მილალაი და გილალაი. დავინტერესდი რას უნდა ნიშნავდეს ეს სიტყვებიო და ჯოშუა მომაწოდა. მილალაი ნიშნავს სევდიანს, შეჭირებულს და რა კარგია რომ მილალაის მოსდევს გილალაი, რაც ნიშნავს ლამას, შვენიერს. ესე იგი ჩვენ სევდიანები და შეჭირებულები თუ გავხდებით, მილალაი თუ გავხდებით, ოღონდ ჩვენი ცოდვების გამო რომ ვგლოვობთ, აი კიდევ შეგვეშალა, კიდევ მივქარეთ, როგორ არ გავითვალისწინეთ და შემდეგ ღმერთი გვანუგეშებს და თუ მის რწმენაში ბოლომდე დარჩებით, სულიად ლამაზებს გილალაის გაგხდის. და ბოლოს საკუთარი სახელი რაც შემიძლია მოგაწოდოთ ახლა მე-12 მუხლიდან ეს არის ელიოენაი. მე-51 მუხლში ეს არის ჩემი თვალები უფლის მიმართა. ელიოენაი. ელი ღმერთის სინონიმია, ღმერთს ნიშნავს. ჩვენი თვალები, სულიერი თვალები უნდა იყოს მიმართული ღმერთისკენ, არ აქვს მნიშვნელობა რა პოზაში ვიქნებით, რა სიტუაციაში, ეს უნდა ჩვენთვის რეფლექსივით, სუნთქვასავით უნდა იყოს გაჯერებული, რომ ყოველთვის შინაგანი მზერა მიმართული უნდა იყოს მისკენ. და არ არის საჭირო სხვების დასანახავად ლოცვის პოზა მივიღოთ და თავი მაღლა ამწიოთ და თვალები ზეთისკენ მიმართოთ. პაკაზუხობა ღმერთს არ მოსწონს, პირიქით ასეთებს ჯის. ჩვენ უფრო შინაგანი ელიოენაიობა გვმართებს. რაც შეეხება იერუსალიმის კედლის კურთხევას. რაც კი რამ ღმერთისთვის კეთდება, ის ღმერთისთვის შეწირული უნდა იყოს და ეს ცერემონია სპეციალურად გამართა ნეემიამ, რათა ხალხისთვის ეს ყოფილიყო შეხსენება, რომ კედლები და გალავნები კეთდება არა იმიტომ, რომ უბრალოდ ეს ქალაქი გაშენდეს, მასე წარმართებსაც აქვს კედლები, ქონგურები და კოშკები, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს შეწირული, დაქვემდებარებული ღმერთისთვის. და ნახეთ მან რამ გააკეთა. იქ ორი ლიდერი იყო ძირითადი, სულიერდელი ეზრა და თვითონ უფრო ადმინისტრაციული მმართველობა რავალობდა ნეემიას და მან ორი გუნდი გამოყო. კედელთან მოუხმე იუდას მთავრებს ამბობს ნეემია მე-12 თავის 31 მუხლში
დავაყენე ორი დიდი გუნდი შემოსავლელადო და მათ კედლებისთვის უნდა შემოევლოთ, მიმდინარეობდა გალობა, ლოცვა და ეს იყო ხალხისთვის კიდე შეხსენება. მაშინ არ იყო ბიბლია, რომ ხალხს როცა მათ ხელეწიფებოდათ, დრო ექნებოდათ, სახში ეკითხათ. ამიტომ აი ეს ცერემონია, ეს სვლა, შემოვლა კედლის გარშემო იყო შეხსენება და ღვთისმსახურება. ისევ ღვთის სიტყვასთან მიბრუნება, ფსალმუნების მღერა და გალობა. საპირისპირო მხრიდან მეორე გუნდი უვიდა. ესე იგი პირველ გუნდში ეზრა იყო, მეორეში კი თავად ნეემია. და შემდეგ აი როგორც ლამაზი სურათი, რომ ორთავე გუნდი ღვთის სახლში ერთიანდებოდა და ერთად დადგნენ სამსახურებლად. კარგი მუხლი არის აქ 53 მუხლი მე-12 თავში ხარობდნენ, რადგან ღმერთმა დიდი სიხარულით გაახარა ისრაელიანები, ხარობდნენ ქალები და ბავშვები, შორს ისმოდა იერუსალიმის სიხარულის ხმა. როდესაც ვაფიქსირებთ, რომ ღმერთის დიდი წყალობა და მადლია ჩვენზე და ახალი აღთქმის შუქზე ქრისტიანებზე, ყველა ჩვენთაგანზე მადლია მიუხედავად იმისა, რა ამტკობა შეიძლება ქონდეს ამ და შეჭირებაში ვიყოთ და სისულელები ჩაგვიდანია, შიგნით მაინც სიხარული უნდა ქონდეს გადარჩენისა, თუ ამას არ ვადასტურებთ, დეპრესიაში ვარდებით, ესე იგი უწმუნოები ვყოფილობ და აი ხალხიც აქ ამ მომენტში 53 მუხლში აფიქსირებს და ხარობს, უხარეთ რომ ღმერთის დიდი წყალობაა. სამწუხაროა, რომ სიხარული დიდხანს არ გრძელდება და მათ სულ შეფითილება ჭირდება და მე-13 თავში ამაზეა საუბარი. ახლა მე-12 თავთან დაკავშირებით ურისპის ესეთი პარალელური ადგილი მოყავს. უფრის მეშვეობით მუდამ ვწირავდეთ ღმერთს ქების მსხვერპლს, წერია ებრაელთა წერილში. ებრაელთა ავტორი მე-13 თავის მე-15 მუხლში ამისკენ მოგვიწოდებს. ძველ აღთქმაში მსხვერპლ შესაწირავი საჭირო, ცხოველები თუ არ ყავდათ, ტყედები ან ქვილის ან საღვრის შესაწირავი, მაგრამ ახალი აღთქმის შუქზე ჩვენი მსხვერპლი არის ბაგეთა მსხვერპლი, გულიდან ამოსული ლოცვა და ღმერთის გამდიდება, ხელით მსხვერპლი, როდესაც აკეთებ, იმიტომ რომ ღმერთი გიყვარს და არ გინდა რომ თქვა ვიღაცამ დაინახოს და ხაზი გაუსვას, აი ესეთი მსხვერპლ შესაწირავი მოგვეთხოვება და ებრაელთა წერილში აქეთკენ არის მოწოდება. ესე იგი ნეემიას მე-12 თავში თუ წერია რომ ხალხი მსხვერპლს წირავდა გულითადათო, ისინი გახარებულები იყვნენ და აი მომენტში მათ თელი გულით რომ დოდათ ამის გაკეთება აკეთებდნენ. ნეემია იყო მათ გვერდით, რომელიც ამას ყველანაირად მოუწოდებდა და ეს მოწოდება არის უკვე ახალი აღთქმის შუქზე ებრაელთაშიც. უფლის სახელის ამსარებელ ბაგეთა ნაყოფი არის მსხვერპლიო. ებრაელთა 13:15. ებრაელთა წერილსაც თავი დავანებოთ, ძველ აღთქმაში ეს ფსალმუშიც წერია. წარმოიდგინეთ, ძველი აღთქმა და იქ უფრო მაღალ დონეზე აყვანილი სხვანაირი მსხვერპლშეწირავი. ფსალმი 68:30-32. რამდენიმე წინადადება ამოვკრიფე. გალობით შევაქებ ღვთის სახელს და მადლიერებით განვადიდებ უფალს. ეს უფრო მოეწონება უფალს ვიდრე ხარი ან რქიანი და ჩლიქიანი მოზვერი. იხილავენ ამას თამდაბლები და გაიხარებენ. აგერ ძველ აღთქმაში ალბათ დავითი ამბობს ამას წერია, რომ ეს უფრო მოსაწონია უფლისთვის. მადლიერების გამოხატვა, უფლის შექება და არა მექანიკური სიტყვების გამეორება დაზეპირებული ვიღაცა ჭყალებში წმინდანის ლოცვა. არა, ეს უნდა მოდიოდეს შეგნებიდან. უკვე ღვთის სიტყვას რო იცნობ, გაიაზრე, გაისიგძეგანე როგორი ცოდვილი ყავი და მე საიდან გამოგიყვანა ღმერთმა, აი ეს რო გიხარია და აქედან გამომდინარე აქებ და თან თრთოლაში ხარო, ისევ ცოდვილი ვარ ღმერთო და შენ კიდე როგორი მოწყალე ხარო და მე როგორ გეშინია ყოველი სისულელის ჩადენის შემდეგ რომ უფრო მკაცრად მოგეკითხება, იმიტომ რომ ღმერთი ხომ მოწყალე იყო შენთან. ნეემიას მე-13 თავში შედარებით ნაკლები საკუთარი სახელები გვაქვს. პირველი მუხლში არის მოსე, ბევრჯერ გითხრათ, ეს არის წყლიდან ამოყვანილი. წყალი კი ნათლობის სიმბოლოა ძველ აღთქმაში. ახალ აღთქმაში კი ამის შესაბამისი უკვე ცეცხლით ნათლობა, სული წმით ნათლობა. ესე იგი მოსე ძველ აღთქმას წყლიდან ამოყვანას გვახსენებს, მაგრამ იქიდან ამოყვანილები უნდა ვიყოთ და უკვე სულიერად ახალ აღთქმაში წყალი არის სიცოცხლის სიტყვა, რომელიც ჩვენთვის არის მოცემული მაცხოვრის მიერ. ისრაელი ღმერთთან ერთად გამარჯვებელი. ბილყამი ეს ბოროტი გმირი არის ნახსენები. ბალაამი იგივე რუსულად ბალაამ მეორე მუხლში დენახეთ ამ სიტყვის მნიშვნელობაც რაღაცაზე მიუთითებს. ეს ნიშნავს ხალხის გამანადგურებელს. ბილყამი მართლაც ასეთი პიროვნება იყო. მან თავის დაუნებურად არც კი უნდოდა ხალხი დალოცა, იმიტომ რომ ღმერთმა დაალოცინა ისრაელიანები, მაგრამ ეს დალოცვის ამბავი რო ჩამთავრდა, მან ძალიან ბოროტული რჩევა მისცა მოაბელებს. უთხრა რომ მიეპატიჟებინათ მამაკაცები თავიანთი ქალური მომხიბვლელობით კერპებთან და იქ კერთაყვანისმრომლობაში მიეღებინათ მონაწილეობა და ეს იყო ხალხის გამანადგურებელი რამ. ეს სტრატეგია. ამიტომ ნიშნა სიტყვა ბილყამი, ბალაამი ხალხის გამანადგურებელს. ეს ჩვენთვის დამაფიქრებელი მითაც უნდა ვიყოთ, რომ ჩვენ არ ვეზიაროთ ამ გამანადგურებელ რამეს და კერპები უკვე სხვა ერების წარმომადგენლების ტაძარში შესვლით კი არ გულისხმობა პირდაპირ გაგებით, არამედ
ჩვენი წრიდან, ესე იგი ქრისტიანობის ჭეშმარიტ თაყვანისმცემლიდან გარეთ გასვლა უფრო იმითი დაინტერესებდა და გარეთ წუთისოფელითი არის დაკავებული იმაში კერპების შეწირვა. ეს არის ხალხის განადგურება, ბილყამი. ელიაშიბი არის მოხსენიებული. ელიაშიბი ნეემიას ტექსტში რამოდენიმე ადგილას არის. თითქოს იგრძნება კიდევ სადაც გაბრაზებულია. ნეემია იმ ადგილას ელიაშიბზე უბრალოდ მოიხსენიებს როგორც ლევიტელს და მღვდელს. მაგრამ სხვა ადგილას, თქვათ მესამე თავის დასაწყისში, სადაც ნახსენებია, რომ ლევიტელები ჭიშკარს აშენებდნენ ტაძართან ახლოს, იქ ნახსენებია ელიაშიბ მღვდელმთავარი. ესე იგი ეს პიროვნება, ისტორიული პიროვნება მაშინ იყო მღვდლების უფროსი მღვდელმთავარი ელიაშიბი, თავიდან კარგად იქცეოდა, ესე იგი აშენებდა ჭიშკარს მსახურებდა, მაგრამ შემდეგ ბევრი რაღაცა მან ძალიან ცუდად წარმართა და ესეთი გაპარპაშება მოხდა, როდესაც ნეემია დაბრუნდა დროებით ცოტა ხნით ბაბილონში. სიტყვას ელიაშიბი კი გარდა ამას ნიშნავს. ეს არის ღმერთი დააბრუნებს, ღმერთი უკან წაუძღვება, იგულისხმება სამოთხეში, წაძღობალს და ღმერთი აღადგენს. ნახეთ რა კარგი რამ არის ამაში ჩადებული. ჩვენ ხომ ყველანი გამოგდებულები ვიყავით სულიერად, უკვე ადამში და ევაში ვიგულისხმებოდით. იქიდან გამოვედით, მაგრამ ღმერთი ელიაშიბებს გახვდის, ღმერთი უკან დაგვაბრუნებს. როდესაც ელიაშიბი ბოროტად მოიქცა, იგი მანამდე რომ კარგად ვერცენდა თაყვანს უფალს, სამწუხაროდ იმ ცუდი რაღაცებისკენ დაბრუნდა და ბევრს წაუძღვა ცოდვისკენ. ამიტომ ფრთულად უნდა ვიყოთ იმ აზრში, რაც ჩადებული ამ სიტყვაში, ცუდად არ აღვასრულოთ. აქ რო წერია, რომ ღმერთი დააბრუნებსო, ან თუ მოუნანიებელი გულის გამო ისეთი რამ გააკეთა, შეიძლება ღმერთმა იგი დააბრუნოს ისევ კერთაყვანისმცემლობაში. ტობია ნიშნავს ბატონისთვის მოსაწონი. თუ ეს კეთილ ტობიას შესატყვისება არის არკანონიკური წიგნი ტობია, სადაც ღვთისმორწმუნე ადამიანის ამბავია მოყოლილი, მაშინ ეს არის უფლისთვის მოსაწონი. მაგრამ როდესაც შენი ბატონი ბაყალი არის, ამ შემთხვევაში მეოთხე მუხლში არის პიროვნება ნეემიას ტექსტში რო ფიგურირებს ბოროტი ტობია, ეს არის უკვე ბაყალისთვის მოსაწონი, ბატონისთვის მოსაწონი, იმისთვის რა იყო. თუ ცოდვა ბატონობს შენთვის, უკვე იმისთვის ცოდვისთვის მოსაწონს აკეთებ. შელემია მე-13 მუხლში არის ღმერთია ჩემი სრულყოფილებაო. ჩვენ ყველანი არასრულყოფილები, რაღაცა ხინჯით და დეფექტით ყოფი ადამიანები ვართ, ჩვენში ამ დნშ-ში ჩადებული არის ეს ცოდვა, ეს დაცემა, სამწუხარო ცოდვილები ვართ და მყიფე სხეული გაგვაჩნია, მაგრამ ღმერთი ჩვენს სულიერებას შინაგან მხარეს და სრულყოფილებისკენ მოუწოდებს და გვეუბნება, გახდით შელემიებიო. შელემია ღმერთია ჩემი სრულყოფილება და ღმერთის გარეშე ჩვენ თუ იესოს სამართლიანობ და სრულყოფილებით არ შევიმოსებით, ვერანაირ ჩვენი საკუთარი მცდელობა, ჩვენი მიზნები, ჩვენი უნარებით ვერაფერს ვერ გავაწყობთ. ფედაია ნიშნავს უფლის ხსნას. სანბალატი ნიშნავს იდუმალ შენიღბულ მტერს და მან ეს სახელი გაამართლა. ეს ალბათ მერე დაარქვეს მას და უკვე სანბალატი ამისი სინონიმი გახდა. მტერი, რომელიც ინიღბება თავს შენს მოყარედ აცხადებს, თითქოს შენთან შეამხანაგება უნდას, რომ შეგეხიდოს მშენებლობაში, მაგრამ იგი სინამდვილეში არის შენიღბული იდუმალი მტერი. ეს არის ნამდვილად წინასახე სატანისა. ამ თავის ახსნას უილიამ უერსბი იწყებს ბუთის, ეს იყო ესეთი მეთოდისტი ქადაგებელი უილიამ ბუთის სიტყვებით. უილიამ ბუთი რას ამბობდა? მინდა რომ კარგად დაიმახსოვროთ ახალგაზრდებო, ცეცხლი თავისთავად ადრე თუ გვიან უეჭველად ჩაქრება, მაგრამ იმისთვის რომ ცეცხლი არ ჩაქრეს და გააგრძელოს მგზნებარება, საჭიროა მას შევუკეთოთ შეშა და მოვაშოროთ ფერფლიო. ეს სიტყვები უილიამ ბუთმა წარმოთქვა, როდესაც იგი ახალგაზრდებს მიმართავდა. ეს ახალგაზრდები უკვე გამზადებული იყვნენ, რომ მისიონეროს მოღვაწეობა დაიწყოთ სხვადასხვა ადგილას. ესე იგი, მათ ახსენებდა ეს პიროვნება, ისტორიული პიროვნება, მათ შემდეგ ხსნის არმია დაარსა და თავიდან როდესაც ეს ორგანიზაცია დაარსდა 1865 წელს დიდ ბრიტანეთში, კარგი საწყისები ჰქონდა სამწუხაროდ, მან მერე ძალიან ცუდი სახე მიიღო და მათ გადაუხვიეს ბიბლიას. ამაზე არ არის საუბარი, უბრალოდ ამ ორგანიზაციის დამაარსებამ ესეთი კარგი რამ უთხრა ახალგაზრდებს, რომ სულიერებას ამ ცეცხლს ჩვენს გულში როს გიზგიზებს შეკეთება სჭირდება, უნდა შეუკეთო შეშა. და ყველაზე საუკეთესო საწვავი, რომელიც ამ სულიერად მოგიზგიზე ცეცხლს სჭირდება, ეს არის უფლის სიტყვა. ეს არის დაუშრეტელი საწვავი, რომელიც შენ არ გამოგელება და არ დაგჭირდება სხვა ქვეყნიდან შემოიტანო. ეს არის ის, რაც ყოველთვის არსებობს, შეგვიძლია იმას მიმართო, გაიწოდო ხელი, მაგრამ გარდა ამისა საჭიროა ფერფლის მოშორებაცო და ამ ერთი წინადადებით მე-13 თავზე ფაქტურად ყველაფერი თქვა უერსბიმ. ესე იგი, საქმე იმაშია, როდესაც კარგი წამოწყება და მას კარგი მეთაური ყავს ნეემია, ეს შეიძლება ჩაიფერფლოს
ცეცხლი ჩაჰქრეს თუ მას გამუდმებით არ შეუკეთეს სულიერი შეშალი და თან უნდა მოაშორო ის რაც იწვის და არასაჭიროა ფერფლი მოშორებული უნდა იყოს ნეემია მოშორდა ცოტა ხნით იერუსალიმს ისრაელთა დასახლებას და მათ გაუნალდათ ყველანაირი ღვთისმსახურების სურვილი. ასეთი რაღაც ახალ ხმაშიც ხდება. პავლე მოციქულმა ბევრი ეკლესია დააარსა, მაგრამ შემდეგ სხვაგან რომ გადადიოდა ხოლმე, მე სამწუხაროდ იგებდა რომ იქ ცუდად მიდიოდა საქმე. საქმე მოციქულთა წიგნში მე-20 თავის 22-31 მუხლებში ვკითხულობთ პავლე მოციქულის მიმართვას ეფესოს ეკლესიის უხუცესებისადმი და ეს არის გაფრთხილება არა მარტო ეფესელებისთვის მაშინ იმ პერიოდში, არამედ ყველა ქრისტიანული გაერთიანებისთვის რომ საჭიროა ყოველთვის ფრთხილად ყოფნა და მოგიზგიზა ცეცხლის ღვთის საწვავით ამ სიტყვებით ისე გახვივება და ფერფლის მოშორება. ისე საქმე მოციქულში წერია გაუფრთხილდით საკუთარ თავსაც, ისე ეფესოს ეკლესიის უხუცესებს მიმართავს და თქვენ მთელ სამწყოსას რომლის მეთვალყურედაც დაგაყენათ სულიწმიდა, რათა წყემსოთ ღმერთის ეკლესია, რომელიც იესო ქრისტემ საკუთარი სისხლით შეიძინა, რადგან ვიცი, ამბობს პავლე მოციქული, რომ ჩემი წასვლის შემდეგ ულმობელი მგლები შემოგივარდებიან, რომლებიც არ დაინდობენ სამწყსოს. თვით თქვენგანაც აღდგებიან კაცები, რომლებიც უკუღმართად ილაპარაკებენ, რათა გადაიბირონ მოწაფენი, ამიტომ ფხიზლად იყავით. ძალიან აქტუალური სიტყვებია. ესე იგი, ეფესოს მიმართავს, ეფესოს მიმართ ძალიან კარგი წერილია პავლე მოციქულის მიერ დაწერილი ახალ თქმაში. იმდენი გაჟღენთილი სულიერი გაკვეთილებია, რომ შეიძლება ერთ მუხში მთელი რაღაც დიდი აზრი იყოს ჩადებული. ეს რაც შეეხება ეფესელთა მიმართ წერილს, მაგრამ მოციქულთა საქმეში ეფესელ უხუცესებს რომ მიმართავს, აქ არის გაფრთხილება, რომ ულმობელი მგლები შემოგესებათო. ეს არის წინასწარმეტყველება, რომ როდესაც პავლე არ იქნებოდა, ეს მართლაც მოხდებოდა და ესეთი რა არის, რაც ძველ ხმაშიც იყო, საკმარისი იყო მოსესთვის ცოტა ხანს მოშორებოდა ხალხს, ასულიყო მთაზე იქ ელოცა და ხალხმა უკვე როკვა დაიწყო და კერპი გაიკეთა, თამაშით გამოიყენეს მოსეს ძმა. რაცუდი რამ ხდება და აი აქაც ცოტა ხნის წავიდა ნეემია მე-13 თავში ეს წერია. სპარსეთში დაბრუნდა სუზას დედაქალაქში, როგორც დაპირდა სპარსეთის მეფეს და მთელი არეულობა იწყება იქ. ის ფაქტი, რომ 12 წელი იყო ნეემია გამგებლად დანიშნული, მე-5 თავში არის ნახსენები. იგი ამბობს ასე, რომ იმ დღიდან, რაც მეფემ იუდას ქვეყნის გამგებლობა მიბრძანა, ართახშასთას მეფობის მე-20-დან 32 წლამდეო, 12 წლის განმავლობაში მე და ჩემს ძმებს გამგებლისთვის გაწესებული პური არ გვიჭამია. ესე იგი, ამ მუხში რას გვებულობთ? არა მარტო ხანგრძლივობას, როდესაც იგი პირველად იყო იქ ჩასული და 12 წელი კეთილსინერს ახურობდა, არამედ იმას, რომ პური არ უჭამია, ხელფასი არ აუღია. იგი საკმაოდ შეძლებული პიროვნება იყო, თანხებით ჩამოიტანა თავისი დაპყრობის ქვეყნიდან ის ფინანსები, რომელიც მას გააჩნდა, არ ენანებოდა. იგი ყოველდღიურად თავის სუფრაზე სხვა ადამიანებს მიიწვევდა და მათ უსასრულოდ საკვებს აძლევდა და 12 წელი ასე მსახურობდა. და მე-13 თავში ვკითხულობთ, რომ როდესაც იგი ცოტა ხნით ტოვებს იერუსალიმის საშნელებები ხდება. აქ მე-6 მუხში წერია, ამ დროს იერუსალიმში არ ვიყავი, რადგან ართახშასთას მეფობის 32 წელს ბაბილონში მივედი მეფესთან, ესე წერია მე-6 მუხში და გარკვეული დროის შემდგომ კვლავ გამოვეთხო ემასო. ახლა სპარსეთს ბაბილონი კვლავ მქონდა დაპყრობილი და აქ არ არის უზუსტობა, აქ რაც არის იქ მითითებული, აქ წინააღმდეგობას არ უნდა ვეძიოთ, რაც მე-6 მუხში წერია. ესე იგი, აქ რაზეა ლაპარაკი, რომ ვინც ადგილობრივ ისრაელიანი შეუამხანაგდა ან დაუნათესავდა წარმართებს, უკვე იმათ ჭკუაზე გადადიოდნენ და სამწუხაროდ ამისი ყველაზე ცუდი მაგალითი იყო ღვთამთავარი ელიაშიბი. მან ოთახი გაუკეთა ტობიას. ამ დროს ტობია ცნობილი იყო, რომ იყო წერი მათი ღვთიური წამოწყების ამას ჩვენ მეორე თავშიც კი ვკითხულობთ. იქო ჩამოთვლილია სამი უსასტიკეს იმპერია ამ საქმისა. სამბალად ხორონელი, ტობია ყამონელი, არაბი გეშემი. ესე იგი, აი ამ ტობიას ღვთელმთავარმა ელიაშიბმა ღვთის ტაძარში ოთახი მისცა. ეს წარმოგიდგენთ რენტით რო გასცემ, რომ იცი რა შენაკიცხო, შეიძლება აჩუქა კიდევაც იქ ყოფნის უფლება. ეს იყო წარმოუდგენელი რამ. ეს არის შედუწვა ტაძრისა და ამას აკეთებს ტობია ყველაზე უფროსი ვინც უნდა იყოს ელიაშიბის ნებართვით. ეს აუცარია, მაგრამ ამ ადგილებს ყოველთვის ვახტებოდი ხოლმე. აი უილიამ უერსბი მიმითით ამაზე, რომ აი ამასთვის მიმექცია ყურადღება, რომ შეიძლება იყო გერქვას ნომინალურად სულიერი წინამძღოლი ღვთელმთავარი იყო იმ პერიოდში ისრაელიანებისა ელიაშიბი ამჯერად და რა სისულელეებს ჩადის. კარგად დაიწყო 12 წელი გვერდით რომ მყავდა ქალაქის გამგებელი ნეემია მსახურებას ეწეოდა
ნეემია ალბათ ამას მკაცრად მეთვალყურებას უწევდა და საკმარისი იყო ცოტა ხნით წასულიყო ნეემია იმ ადგილიდან იგი უკვე ოთახს უთმობს და წარმოიდგინეთ ნეემია როგორი ბუმბერაზი პიროვნებაა არა მარტო მაგალითი როგორც სულიერი ადამიანისა მორწმუნისა რომელიც ოცლობს რომელიც ყოველთვის ღმერთია მინდობელი რომელიც თავმდაბალია და თავის თავზე არ მიიწევს რაც კი რაც წარმატებები ღმერთმა აჩუქა იგი ამ დროს არის ძალიან შეუპოვარი არ ეპოება იმ მომენტს რომ ეს ელიაშიბი ვერ მონუსხავდა მას იმ მომენტით რომ იცი რა შევინახარ მე აქ დამთავარია იქ რომ ღმერთი გამომეცხადა და ნება დამთო გამონაკის გამოკეთებინა ტობიასთვის ოთახი დამეთმო აზრის ტერიტორიაზეო არანაირად ამას არ ეპოება ნეემია და ღვთისგან მოცემული სიმამაცი და სითამამით ბიბლიაზე დაყრდნობით ძველ აღთქმაში ნახსენები წიგნების იქ მოცემული კანონების თანახმად ხარ არაპროზელიტი, არა ღვთისმოსიყვარულე, სხვა ერის წარმომადგენელი, არანაირად არ აქვს შენ უფლება ახლოსაც კი მიხვიდე ტაძრის მსახურებასთან და მით უმეტეს ახლა იქ ოთახი გაგიკეთოს დამთავარმა. და რასაკეთებს ნეემია მეშვიდე მუხში წერია რომ დიდად განვრიცხდი ეს იყო ღვთისმიერი რისხვა და ოთახიდან გარეთ გადამოყარე ტობიას სახლეულის ნივთებიო. ის იყო კარგად იყო ჩასახლებული და ალბათ თავისი ავეჯი და ნივთებიც ჰქონდა. ეს ყველაფერი გადაუყარა. მიუხედავად იმისა, რომ ალბათ ელიაშიბი მღვდელმთავარი ამაში შეეწინააღმდეგებოდა. რადგან იქ შვილიშვილიც არის ნახსენები ელიაშიბისა, უნდა ვიგულისხმოთ, რომ იგი უკვე ალბათ მოფაყმაყრებული, მოხუცებული ადამიანი იყო და სამწუხაროდ როდესაც სულიერი მოღვაწე ასაკში შედის, იგი სულიერ სიმხნევეს კარგავს, ახალგაზრდა სულით არ რჩება, ამ დროს ეს მოწოდება, რომ სულს ასაკი არ ეხება. მოსეზე რა წერია 100 წლის იყო გაცდათ, როგორი სიმხნევე და სიმამაცე ჰქონდა სულ ბოლომდე, რომ ესე დაუღალავად ღვთისაქმეს აკეთებდა 100 წლის კაცი და ძალიან დამასებდიანებულია, როდესაც სულიერი ადამიანი ქვია და ასაკი რო გემარტება, უკვე კომპრომისზე მიდიხარ ცოდვასთან. აი თუნდაც ერთი სხვა მომენტი, რომ ელიაშიბ მღვდელმთავარის ერთ-ერთ ძეთაგანსო და წერია იოიადაყის ელიაშიბ მღვდელმთავარის ძეთაგან ერთ-ერთი ვაჟი, ესე იგი გამოდის ელიაშიბის შვილიშვილი ხორონელი სამბალატის სიძე იყო. ესე იგი ორივე მტერთან, ტობიასთანაც და სამბალათთანაც ასეთი ახლო ურთიერთობა ჰქონდა ელიაშიბს. და რასაკეთებს ნეემია? გავუჯავრდი, ვწყევლე ისინი, ზოგიერთი ვცემე, ლაპარაკია ის, ვინც დაუნათესა და დაუმოყრდა წარმართებს. ვცემე ისინი, თმა დავაგლიჯე, ღმერთს ვაფიცებდი. არ მისცეთ მეთქი თქვენი ასულები მათ ძეებს და ნურც თქვენთვის და თქვენი ძეებისთვის მოიყვანთ მეთქი მათ ასულებს. აი ნახეთ, როგორი მოშურნი არის. აქ არანაირად ლაპარაკი არ არის ჭეშმარიტი, ცოცხალი ღმერთის მორწმუნეებზე. ძალიან პატივისცემით აქვს მოხსენიებული რამოდენი ადგილას ნეემიას თავის წიგნში ნეთიმელები და სოლომონის მსახურების ძეები. ისინი ღვთისმსახურები იყვნენ და ამ საქმეში აშკარად და კეთილად თელისული ჩაბმული პიროვნებები იყვნენ. მათ არ ითაკილეს უფრო კარგად კომფორტულ ქვეყნიდან უკან აქ დაბრუნება. მაგრამ აქ აი ამ მუხში იგი უპირისპირდება იმებს, რომლებიც ცრურწმნაში რჩებიან, ცოცხალ ღმერთს არ აღიარებენ, ესე იგი პროზელიტები ამ სიტყვის ძალიან კარგი გაგებით არ ხდებიან, არ მობრუნდებიან ჭეშმარიტ რწმენისკენ და ისე ცდილობენ მიტმასნებას ხალხთან, იმიტომ რომ ამჩნევენ თვალით ესე ჩანს, ამას აფიქსირებენ, რომ ამ ხალხზე მადლია. უორენ ურისპის მოყავს ვანს ჰავნერის სიტყვები აი ამ თავთან დაკავშირებით. ვანს ჰავნერი იყო ძალიან სიტყვამოსწრებული მოგზაური მხადაგებელი, იგი ჩრდილოეთ კაროლინაში ცხოვრობდა 1986 წელს გარდაიცვალა. YouTube-ზე არის რამოდენიმე მისი ვიდეო ჩანაწერი და ძალიან კარგი პიროვნება. შეგიყვარდება მას რომ ნახავ, როგორი ცხოვრება აქვს, როგორი მოსწრებული საუბარი აქვს და როგორი თამდაბალია. და ესეთი რამ თქვა ვანს ჰავნერმა, ჩვენს დროში წუთისუფელი ისე ღრმად შემოიჭრა ეკლესიაშიო, რომ ახლა ჩვენ გაცილებით უფრო დიდ ზიანს გვაყენებენ მოღალატენი შიგნიდან, ელიაშიბი ასეთი მოღალატე იყო, ვიდრე თამდასხმელი მტრები გარედან, ამბობს ვანს ჰავნერი. სატანა უკვე ეკლესიის წინააღმდეგ კი არ გამოდის, არამედ ეკლესიურ გაერთიანებაში შემოდის. აქ ინგლისური სიტყვების თამაში არის. ესე იგი, გამოდის და არ ეწინააღმდეგება ეკლესიას, არამედ შემოდის. ერთიანდება, წევრიანდება ეკლესიასთან სატანა და უკვე შიგნიდან უთხრის სამარეს სულიერ მოძრაობას. ამიტომ აი ნახეთ, ამგვარი სიფხიზლე გვმართებს. შეიძლება გალავნები აშენებულია, მაგრამ იქ თუ ჭიშკარი ღია დაგვრჩა და ღვთისმსახურება არ იყო, განსაკუთრებით იმ დროს, როდესაც სულიერი შაბათობაა და ერთისთვის ლოცვის აღვლენა, ქებადიდება გვმართებს, გულის მისთვის შეწირვა გვმართებს. აი ეს თუ ეს ჭიშკარი ღია დაგვრჩა იმ შაბათ დღეს, სადაც ღმერთში შვება უნდა მოხდეს და დასვენება, მაშინ იქიდან შემოიპარება სატანა, რომელიც უკვე გაერთიანდება, მიეტმასნება და იქიდან შეეცდება, რომ ღვთის საქმეს ყველანაირად შეეწინააღმდეგოს.
უცხოტომელებთან ასეთი ძალიან კარგი პარალელი აქვს მოყვანილი უორენ უესპის. სულიერი უცხოტომელები ყოველთვის ბოროტა წუწუნებენ. პროტესტს გამოთქვამენ, ჯანყდებიან კიდეც და ამჟღავნებენ გულის თქმას წუთისოფლის საკვებისადმიო. და ეს პარალელი უორენ უესპის აქვს ძველ აღთქმაში იმ ადამიანებთან, რომლებიც ჭრელ-ჭრელი ხალხიდან იყვნენ, მოსეს მიეტმასნენ და მერე მოითხოვეს სხვადასხვა ნუგბარ საჭმელები. ესე იგი, ვაგრძელებ უორენ უესპის სიტყვების თქმის მოწოდებას. ესე იგი, ასეთი ადამიანები ჯანყდებიან კიდეც, ამჟღავნებენ გულის თქმას წუთისოფლის საკვებისადმი. მათ ცოდვანაზავი მრავალფეროვანი საჭმელები მოსწონთ, ხორცი, პრასა, ხახვი და ნიორი და თუნდაც ეგვიპტის შავეთის ანუ ცოდვის მონები იყვნენ. უცხოტომელებს სულიერი ღვთისმსიტყვის საკვები არ უყვართ, სულიერი მანა არ მოსწონთ, რითიც ცოცხალი ღმერთის მორწმუნე ადამიანი იზრდება და ძლიერდება იესო ქრისტეში ხსნისთვის. აი ძალიან ლამაზი სიტყვებია და უკვე ჩვენ შეგვიძლია ახალი აღთქმის ადამიანებმა, გაპროზელიტებულმა ქართველებმა, რომლებმაც ქრისტიანები გახვდეთ და სულიერად ებრაელები, უკვე უცხოტომელებში ეს აზრი ჩავდოთ. უცხოტომელები არიან მოტმასნებულები, მოსეს რომ ყველანაირად ხელს უშლიდნენ, მერე სხვებსაც აიყოლიებდნენ, პრასი და კიტრები ეს არის წუთისოფლის ხიბლი, რომელიც ჩვენს გარშემო არის და უკვე ამისი გულის თქმები აქვთ და ესენი ჩვენ უნდა უარყოთ, გადავდოთ და მანას რო გვაწვდის სულიერ საკვებს, ღვთის სიტყვას, ბიბლიიდან ღმერთი, იმას დავეწაფოთ. ცოტა ძნელი იქნება, არა უშავს. თავიდან შეიძლება ნებისმიერი კარგი საჭმელი უფრო სასარგებლოა უგემური მოგვეჩვენოს, მაგრამ როცა შეგიყვარდება, როცა გემოს გაუგებ, როცა იმას დაუკავშირებ შენს გულის მდგომარეობას, ილოცებ და ამას ღმერთი მადლით შენში გააცოცხლებს, მაშინ ის უკვე ძალიან გემრიელი საჭმელი იქნება, რომელიც უკვე გენატრება და დღემდე გინდა რომ კიდევ მიირთვა. კიდევ ერთი თავი წაიკითხო, კიდევ დაუფიქრდე. იგივე ფსალმუნები იქნება, ამაცინათ კიდე მოусმინე მქადაგებელი ამბობს, რომ აი თუნდაც ეს მარტივი ფორმულა არის იგავები. 31 თავია, ხომ? თვეში არის 31 დღე, ხან 28, ხან 30, ხან 31. აი რა დაუდგება იმას წინ, რომ ადამიანმა ფსალმუნები იკითხოს, 150 ფსალმუნი ხომ არის? რამდენიც შეგიძლია, ყველაზე კარგი იქნება 5 ფსალმუნი დღეში და თითო თავი იგავებიდან. როგორი სიბრძნე აქვს ჩადებული და ეს იყო შენთვის აი პატარა ულუფა. შენი წახემსება რომ მოხდეს სულიერად, დღეგათენდება ამაზე იფიქრე. თორე საცდური ძალიან ბევრია. უბრალოდ იმეილის ანგარიშს დაკეტავ და ისეთი სისულელები ამოხდება და ისე უცებ გაგირბენს თვალს წინ სურათები რომ გონასულათმა დაგიპყროს რომ მე Facebook-იც რა ის არის, აი ხაფანგია დადებული რომ ის დრო რომელიც ღმერთისთვის უნდა იქნეს შეწირული როგორმე სატანამ დაიპყროს და სისულელებზე დაგოხარჯინოს. განა იმას ვამბობთ ახლა ჩვენ სექტანტებით ვით, არასწორად მოაზროვნებისთვის რომ ახლა ყველანაირი Facebook-ის ანგარიში დავხუროთ და იმეილებს საერთოდ არ მივაკითხოთ ან კიდე ინტერნეტი არ გავხსნათო, არანაირად. საქმე იმაში რომ თავში რო გექნება რომ ჩასაფრებულია ბოლოტი დრო მოგპაროს და შენ კიდე თავში გაქვს რომ ის დრო შენი არ არის ღმერთს უნდა შესწირო, უკვე ამას გააკონტროლებ და მინიმუმამდე დაიყვან. ნახავ Facebook-ში იმას რაც შეიძლება ღმერთისთვის საუბარს წაადგეს, რაც მერე შენ მაგალითად შეგვიძლია გამოიყვანო, მაგრამ ამას დაუქვემდებარებ ქრისტეს. და ბოლოს დავამთავრებდი როგორც უორნიურისპი ამთავრებს, აი როგორც შეჯამება. ეს არის რომელთა მე-12 თავის პირველი მუხლი. ესე იგი, ჯერ ვიტყვი ნეემიასთან, ესე იგი, ნეემია ძველ აღთქმის წიგნი რო გადაშალოთ, არის ძველი აღთქმის შუაში და იმის მერე კიდე სხვა წიგნებია ჩამოთვლილი, მაგრამ ქრონოლოგიურად ნეემია რომ დაიწერა, მე-13 თავი რო დასრულდა, აი როცა ის დაიწერა, და ეს ბოლო მუხლი იყო შეშისა და პირველ ნაყოფთა შესაწირავები დავადგინე განსაზღვრულ დროს ვამბობს ნეემია, სასიკეთოდ გამიხსენე მე ღმერთო ჩემო. აი ეს ორი პატარა წინადადება, ეს ბოლო მუხლი 13, 31, ნახეთ როგორ იწერება 1, 3, 3, 1. აი ეს ბოლო მუხლი არის ქრონოლოგიურად მთელი ძველი აღთქმის სულ ბოლო ადგილი. ზაქარია და მალაკიას ბოლო წიგნები რო არის, უფრო ადრე იყო, უფრო ადრე მოღვაწეობდნენ ისინი ადაწინასწარმეტყველებდნენ, უბრალოდ ესე დაალაგდა ძველ აღთქმაში მათი წიგნების ჩამონათვალი, მაგრამ ეს იყო ბოლო. და ეხლა რადგან ბოლო არის, მოდი ამას უკვე სულიერი დატვირთვა მივცეთ, როგორც უერსპი ამას გვასწავლის, რომ იქ ხომ წერია, რომ შეშისა და პირველ ნაყოფთა შესაწირავები დავადგინაო. შესაწირავებზე გავაკეთოთ აქცენტი და უკვე პავლე მოციქულის შესაწირავები, რომელიც დაგვიდგინა ღვთისმსახურმა სული წმინდით პავლე მოციქულმა უკვე რა არის? რომელთა 12:1. ამრიგად გევედრებით ძმებო, ღმერთის წყალობით რომ შესწიროთ თქვენი სხეული ცოცხალ, წმინდა, ღმერთის სასურველ მსხვერპლად. უკვე შეშაზე და პირველ ნაყოფზე არ არის ლაპარაკი როგორც ნეემიასთან. იგულისხმება, ეს არის წინასახე, ეს არის უფრო მაღალ რანგში აყვანა და უკვე როგეუბნება პავლე მოციქული რომ თქვენი სხეული უნდა იყოსო ცოცხალი მსხვერპლი, უნდა იყოს წმინდა მსხვერპლი, უნდა იყოს ღმერთისთვის სასურველიო. იცით რა კარგი რამე შეიძლება გაშიფრო და იქიდან ამოიკითხო. ხა ჩავკვდეთ იმ მომენტს რომ სხეული უნდა იყოს
ღვთისთვის შესაწირავი, ჩვენი სხეული. ეს არ არის უბრალოდ ლამაზად ნათქვამი სიტყვები. რა არის სხეული? სხეული არის პირველში გული, ფეთქავს, ემოციების, გრძნობების ცენტრი. შემდეგ რა არის სხეულის ნაწილი? ტვინი. ეს არის რაციოს, საზრისიანობის, ფიქრების ცენტრი. მერე ხელები, ესეც ხო სხეულის ნაწილია. ხელებზე გადავდივართ უკვე რაციოთი და მერე ემოციებითაც რო იმართება საქმე. რაც კი ახდება ამ ჩვენი ხელებით. რა არის ფეხები? სხეულის ნაწილია. ესეც შესაწირავი უნდა იყოს ცოცხალი. ფეხები რას აკეთებს? გზაზე დავდივართ და მნიშვნელოვანია რა გზაზე დავდივართ. საიდან მიდის ეს გზა, რომელზეც ჩვენი ფეხები დავდივართ და ვისთან ერთად დავდივართ. მერე არანაკლებ მნიშვნელოვანი სხეულის ნაწილი არის ენა, რომელიც ჩვენს ბაგეებს შორის არის მოქცეული კარიბჭეებად, კბილები აქვს და ხან კარგი იქნება ენას კბილი დავაჭიროთ ხოლმე. ესე იგი ენაც არის სხეულის ნაწილი. ესეც ცოცხალი სხვებს შესაწირავ უნდა იყოს და სხეულის არანაკლებ მნიშვნელოვანი ნაწილი არის უკვე აბსტრაქციაში გადავდივართ დრო. ჩვენ სხეული ღმერთმა მოგვცა თავისი ფეხები, თავისი ხელებით, გულით, ტვინით, ენით. მოგვცა რაღაც დროის მომენტში, დროის განმავლობაში, დაბადებიდან, სანამ იგი გაგვიხმობს. აი ეს დროც სხეულთან ერთად უნდა იყოს ღვთისთვის შესაწირავი და ეს უნდა იყოს ცოცხალი მსხვერპლი. რა არის ცოცხალი მსხვერპლი? ეს არის ის, რაც არის მკვდარი. ზოგჯერ ადამიანს იტყვია ხომ ეს მკვდარი ვით არის, ესე იგი უნიათო რო არის, დაიწყებს არ დაამთავრებს, დაიწყებს და დიდხანს უნდება და მერე მოგინება რომ გამოხგლიჯო ხელიდან და შეთონ გააკეთო. ეს არის მკვდარი არ უნდა იყოს, უნიათო არ უნდა იყოს. ეს არის ის, რაც შეგვიძლია ახსნათ უკვე უარყოფით დაპირისპირებით ცოცხალი მსხვერპლი როგორ მოგვითხოვება ვიყოთ. მეორე, წმინდა მსხვერპლიც რა არის? სუფთად უნდა ვინახავდეთ ჩვენ სხეულს, გონებას, ღვთისთვის ჰაგიოსად წმინდად გადადებულები უნდა ვიყოთ. ეს არის ღმერთთვის სასურველი მსხვერპლი. ამას კიდე წავიკითხავ, კიდევ რომ აი გაივიაზროთ, როგორც ეს გონურის დაწერა აქვს. ამრიგად გევედრებით ძმებო, ღმერთის წყალობით, რომ შესწიროთ თქვენი სხეული ცოცხალ, წმინდა, ღმერთის სასურველ მსხვერპლად. ეს იქნება თქვენი სულიერი მსახურებო და ამიტომაც აი ამ ფრაზით მთავრდება ნეემიას მე-13 თავის 31 მუხლით, რომ შეშისა და პირველნაყოფთა შესაწირავი დავადგინე გასაზღვრულ დროს თქვენთვისო. სასიკეთოდ გამიხსენე მე, ღმერთო ჩემო და ეს არის ჩვენი ლოცვა, რომ ღმერთმა, როცა ჩვენი ცხოვრება დედამიწაზე დამთავრდება, ესეთი რამ ვთქვათ, რომ ავასრულე საქმე, რომელიც მომეცი გასაკეთებლათო და მე განგადიდე დედამიწაზეო. ეს არის ახალი აღთქმიდან ადგილი. მე განგადიდე დედამიწაზე, ავასრულე საქმე, რომელიც მომეცი გასაკეთებლათო. ნეტავი ამის თქმა შეგვეძლოს, როგორც ნეემია ამბობს, სასიკეთოდ გამიხსენე მე, ღმერთო ჩემო. მადლობა. დაგიბრუნდით, დიდი მადლობა. სმენისა თუ არ დაგღალეთ, სხვა მხარგი. თუ დაიღალეთ და ილოცეთ რომ გაგაძლებინოთ ღმერთმა. დღეს 6 მაისი არის საქართველოს 6 მაისი აღნიშნავს გიორგობას. ეს გიორგობა არის წელიწადში ორჯერ საქართველოში 23 ნოემბერი და 6 მაისი. ახლა ნეემიას რო ვკითხულობდი პარალელზე ეს მაგონტები. ახლა რა ხდება, რა მდგომარეობაა საქართველოში. ახლა რელიგიური მდგომარეობას და განცდას გამოხატავს ქართველიერი და ძალიან შეიძლება ამით ამაყობდეს კიდევაც. დააკვირდით, აი შევადაროთ ახლა გიორგი ქრისტიანები აღნიშნავს. თან რომელი ქრისტიანი ქართველებზეა ლაპარაკი, ხო ეს წმინდანები ხო თვითონ დაინაწილეს და წმინდა კიდეები ისეთი დატვირთვა აქვს საქართველოში გაუცდებით, რომ პრეროგატივაა ეს ოფიციალური ეკლესიისა და ის არჩევს ვინ გააწმინდაოს, ვინ გააუწმინდუროს და ცოტა ეს უკვე პოლიტიკასთან არის წინაყარი მეგობრებო. სული წმინდა საღვთო წერილში ამას არ ადასტურებს. ხა ნეემიას გავიცანით ისტორია. კაცი საერო კაცი, ესეთი ღვთის მოშიში და როგორი ესეთი მშენებელი და როგორი ხელმძღვანელი არის, ხომ? მთელი 13 თავი. თან ეს შორეული წარსული არის. დაახლოებით 2500 წელს კან მოხდა ეს ამბები. მესამე ტალღა ნეემიას ხელმძღვანელობით 454 წელს ძველი წელთაღრიცხვით დაიძრა ისრაელისკენ. მოგეხსენება 921 წელს რომ გაიყო ძველი წელთაღრიცხვით, ესე იგი გაიყო სამეფო ორად. შემდეგ ერთმა არსებობა შეწყვიტა 722 წელს და ასურეთში გადაასახლა მეფემ. მეორემ კი სამხრეთ სამეფომ 586 წელს ძველი წელთაღრიცხვა ეგულისხმება ბაბილონში გადასახლდა. გამოწვეული ეს იმით იყო, მანამდე რომ ვისწავლეთ, რომ ღმერთის უპატივცემულობა, ღმერთის დამახინჯება, ადამიანურ დონეზე თაყვანისცემა, აღვირახსენილობა მიმატა და ამას მოყვა დაქცევა ქვეყნის. ეს ჭკვი სასწავლებელია ბიბლიდან და ბიბლია ამიტომ არის წიგნთა წიგნი და სიცოცხლის წიგნი. ესე იგი ეს არის მარეგულირებელი საზოგადოებაში ცხოვრებისთვის, სახელმწიფო მმართველის სისტემაში, ამით უნდა ხელმძღვანელობდეს ადამიანები და იყო დრო როცა ხელმძღვანელობდნენ უკეთესად იყო მდგომარეობა. დღეს ეს თანდათან განდევნილ იქნა, როგორც სახელმწიფოდან, ჯერ გულიდან, ტვინიდან, სახელმწიფოდან, ოჯახიდან და მის ადგილზე რაღაცა უცნაური რელიგიური წმინდანებით გაივსო საქართველო და ამდენი წმინდანი იყო საქართველოში და ასეთი გაუკმართებული ცხოვრება
თავისი ყველანაირი ფორმით, მე არ ვიცი ეს რამდენად შეესაბამება ბიბლიურ ჭეშმარიტებას. და მოდი ვთქვათ, რომ ბიბლიურ ჭეშმარიტებას ეს არ შეესაბამება. ახლა გიორგი, რომელიც არის მოგონილი რაღაცა პერსონაჟი, მითოლოგიური, ვერ გაიგებს რა საიდან მოიტანეს, ვინ მოიტანა. სახელი მე დააკვირდით სახელის ეტიმოლოგია, ხო, ნეემიას სახელი და გიორგია, ეს მიწის მუშაკს ნიშნავს, გიორგი, გეორგია. ბერძნული სიტყვის შეერთება, იორღო და გიორგია. მიწათა მოქმედი სხვანაირად. მიწაზე მშრომელი. მიწის მუშაკი. შეიძლება ამას კიდე სხვა დატვირთვა ქონდეს სამსაღეს. გეა და ორგია, მიწასთან ორგიაში მყოფი პიროვნება, გეორგი. გეა მიწა არის. ორგია ამას ნეგატიური კონოტაციაც დაყვება ამ სიტყვას. ისე შინაარსი თუ ამოვალთ, სწორედ საქართველოში უფრო ორგიასთან აგვაქვს საქმე და გეასთან. გეა მიწა და ორგია ყიაზე დგომა და დაშფანდური და ცეკვა თამაში და ჭამასმა. აი ეს დააკანონა ოფიციალურმა სახელმწიფო რელიგიამ ეს დღესასწაული და რანაირად არის სასწაული, არაფერი სასწაული არ ხდება. სუფრაზე ყანწები გაკუნოს კაცმა, ეს არაფერი სასწაული არ არის. ცხოვრების დაკლა, პურის ჭამა, ლოყა ღაჟღაჟა, ღიპოსნები, მღვდლებოსნები, აბა სანთლების თება. აქცევს ქვეყანას ეს. ეს არის წარმართული რელიგიაში დაბრუნება. ქართველი სამწუხაროდ ქრისტეს სახელით წარმართულ რელიგიას დაუბრუნდა. უცნაურია პირდაპირ და სწორედ ამას ებრძვის თავისი ვერბალური ფორმით ლიბერალი ახალგაზრდები, რომლებიც NGO-ს წევრები არიან საქართველოში და ვერც გამამტყუნებთ. აი ამ სიყურეს რო უყურებ, ახლა ვთქვა, ილიას უნივერსიტეტი რა და იქ 2015 წელს ილიას უნივერსიტეტის ლექტორმა გიორგი მაისურაძე, რომელიც გერმანიაში მიიღო თეოლოგიური განათლება, იგი საკმაოდ ესეთი ინტელექტუალური კაცი არის, ახალგაზრდა კაცი არის და მაგრამ ლიბერალი არის. და ლიბერალი არ არის სალანძღავი სიტყვა, როცა ყორულ რელიგიას უპირისპირდება ლიბერალი ბევრ რამე შეიძლება სწორს იზახდეს, მაგრამ მთელი რიგ საკითხებში ვთქვათ რაღაც ამახინჯებდეს ცხოვრების ამა თუ იმ მორალურ წესს. აი ამ კაცმა გამოაქვეყნა წელი ჯერ კიდე 2015 წელს, რომ გიორგი ეს პიროვნება, რა ქვია, ამ წმინდად რო არის შერაცხული, ეს არის მითოლოგია, შეთხზული ის არის, ეს წმინდანი რეალობაში არ ყოფილა. აუ რა ამბავია დაესხნენ თავზე დედააგინეს, საქართველოს ხო გინებით პირველ ადგილზეა, ერთმანეთს დაახჩობენ, კი არ მოусმენენ. წიგნებთან ურთიერთობის მეტი გამოცდილება ახლა გიორგის აქვს მაისურაძეს თუ რომელიმე ყრუ მართლმადიდებელს, რომელიც საქართველოში არის. მე ეტაკნენ შენ გიორგის სახელს ატარებ რა, სახელი რა შვაში ახლა რაღაც სახელი ან ჟუჟუნა უნდა დაგერქოს, ან ფოთოლა ან უშანგი. ახლა გიორგი რო დაირქვა, თვითონ კი არ დაირქვა, მამამისმა დაარქვა გიორგი. ამან განსწავლა მიიღო გერმანიაში, წიგნები იკითხა და გაარკვია თელი რიგი რაღაცები. და კრიტიკული შენიშვნა არ ნიშნავს იმას, ამას სახელი გადაირქვა. სახელი რა შვაშია. რამდენად არის რეალური პიროვნება გიორგი, ესაა საინტერესო და რას აღნიშნავს საქართველო. ბიბლია არის ერთ-ერთი წიგნი, რომელიც სწორ წარმოდგენებს გვაძლევს ჩვენ რწმენაზე, აი ამ შესაწირებებზე რა გავაკეთოთ, როგორ გავაკეთოთ, აბა სხვა სახელმწიფოები რა გვაქვს. და ნახეთ, ოფიციალური ეკლესია შემოაქვს ისეთი დღესასწაულები, რომლებიც უფრო მატერიალური შინაარსის შემცველია, ვიდრე სულიერის. და პარალელს იმიტომ ვავლებ ახლა ნეემიას პიროვნება და ეს წმინდანად არ არის გამოცხადებული. თუნდაც მართლმადიდებლურ სივრცეში და ეს გიორგი მე არ ვიცი, საწა იკითხეს ამის შესახებ. სად არის ეს ლეგენდებითა და რაღაც აპოკრიფული ლიტერატურა რო შემოყარეს ეკლესიაში ოფიციალურში. კი, მაგრამ ხომ ვიცით რეფორმატორებმა რა დამსახურე, მხოლოდ წმინდა წერილი. აი აქ რაც წერია, ის გამოვიღოთ მანდედან და შემოვიტანოთ კაცო. არ გვინდა რა ეს ახალ-ახალი რაღაცეები, იქ თამარ მეფე გააწმინდა, ყველა ისტორიული გმირი გააწმინდა, კოსტავა, ილია ჭავჭავაძე ხატები შექმნეს. ამას მოყვება რა? აი რისხვა. აი ამ რისხვის შედეგად, როცა ისრაელი ერი ესე დაიქცა და გაპარტახთა ღმერთმა არმიატოვეს და ბაბილონიდან იხმო 70 წლის მერე. და პირველ, მეორე, მესამე ტალღას რომელიც შევისწავლეთ ორ წიგნში ეზრა ნეემიაში, ეს იყო აღწერილი. და ჭუის სასწავლებელი თუ არ იქნა ეს ჩვენთვის, რა თქვიდა მაშინ ამის წაკითხვა მე ვერ გავიგე. ეს ხო კარგი შესამოწმებელია. რამდენად სწორია დღეს ქრისტიანული სამყაროს მიერ, ამ შემთხვევაში ქართველების მიერ თაყვანისცემა ღმერთისა? იცნობს ქართველი ღმერთს? ბიბლია თუ არ იცი? აქ არის ძველი და ახალი აღთქმა. ძველი გააუქმა იესომ. აღასრულა და იმიტომ. მაგრამ ის 10 მცნება კი არ გაუქმებია. პირველი ცნება რომ ღმერთის სიყვარულია, მეორე რომ არანაირი გამოსახულება ღმერთისა. მერე კიდევ ვინაიდან დღეს ესეთი ის არის მდგომარეობა საქართველოში არ იქნება ურიგო ჩემგან პატარა წარმოდგენები შევიქონათ. აი ეს რაც გამოხატულია იმ მხატვრის მე ნახat ხატებზე, რომელსაც რელიგიურ დატვირთვა აქვს ცხენზე თერცხენზე ამხედრებული გიორგი და შუბით რო კლავს ვეშაპს. აი საიდან არის? აი რა ვეშაპი მოკლა, ვეშაპი ნახა ცხოვრებაში, რა ცურვა იცოდა, რისი სიმბოლოა ეს? მოგეხსენება დრაკონი, ეს სატანის სახე არის ბიბლიაში. რა ამან სატანა მოკლა? აბა იესომ რა გააკეთა? ან კიდე სატანა მოკლულია?
სატანა ხომ გრეალების ჯერ არ დაბორკილა, ჩაბარებული აქვს წუთის სოფელი, მაცხოვრა ესე დაგვიბარა. ხო, სათამაღლების მერე დაუბარა მოციქულებს, მაგრამ მოვადრო როცა სატანას ბორკილს დაადებენ 1000 წლიანი მართლობის დროს იესო ქრისტე შემოვადა დამწასე. მეორედ მოსვლის დროს. აი ეს ნახატი, რა არის ეს მითოლოგია, ჯერ ერთი რავეშაპს აკლავს, ეს ხომ მხატვრის მიერ, უნიჭო მხატვრის მიერ შემოგდებული სურათია, რომელმაც მიიღო რელიგიური და რაღაცა მისტიური დატვირთვა და ეს ახლა კარგია. აი ამას გვაფრთხილებ და ღმერთი რომ ხატები არ აქვთ. ეს გაწმინდებული კაცი ბერძენი წარმოშობით, ქართველიც არ არის წარმოშობით, ბერძენი, რომელიც სოფლიო ეკლესიამ 325 წელს მოხდა მთელი რიგი რაღაცები, კონსტანტინემ თავის ოჯახი კრებაზე, ნიკიას კრებაზე მიიღეს ამ წმინდანების მთელი რიგი რაღაცები, დააბრუნეს ეს აპოკრიფული ლიტერატურა უფლებებში. მე ამას მოყვა მე-9 საუკუნეში კიდე გადასინჯვა, გაინაწილეს წმინდანები დასავლეთმა, აღმოსავლეთმა. აღმოსავლეთში რა ყიყვარ ჩვენ აღმოსავლური, ესე იგი მართლმადიდებლობა აღმოსავლური წმენა ღმერთისა, წმინდანებიც გაინაწილეს. წმინდანები დაიქვემდებარეს და ვაჭრობენ ხალხზე. აი რისი მომცემია ესა? როცა ნეემიას ვკითხულობთ, ვიცით ეს რისი მომცემია? აი კაცი. ეს რეალური პიროვნება იყო. ეს იყო ღვთის მოშიში. იყო კარგი მმართველი. ამავე დროს იყო მეფესთან დაახლოებული უსაყვარლესი ადამიანი. სპარსეთის მეფესთან. ასევე მოინადირე მამაც სპარსეთის მეფის გული და გაუშვა 12 წლით უკან. სადაც არ იყო დაბადებული, კი სპარსეთში დაბადებული იყო და როგორი სიყვარული ქონდა სამშობლოს. აი პატრიოტი კაცი. ბიბლია რას გვასწავლეს? აი პატრიოტი ვინ არის? ნეემია პატრიოტი მეგობრებო, ნეემია. ეს ყანწით არ ჩასულა ისრაელში. ეს არც ტიკჭორათი იღლიაში და არც მწვადებს ატრიალებდა შამფურზე. ამას გული ტყიოდა მართლაც რომ ერმა ღმერთთან ურთიერთობა დაკარგა და დაემხო ერი სახელმწიფო დაუქმდა ფაქტიურად და სპარსეთის იმპერიას დაექვემდებარა როგორც ერთი ოლქი. და ამ ოლქის მმართველად სპარსეთის მეფემ მიავლინა ნეემია და თუ რას აკეთებდა ნეემია ჩვენ გავიცანეთ ამ წიგნში. განსაკუთრებით პირველი 7 თავი. მერვე თავიდან მე-13-ს ჩათვლით უკვე როგორი რეფორმები ხორციელდება საზოგადოებაში, მოსახლეობაში და აქ აღწერილი იყო ის მდგომარეობაც რომ 2 წლით სპარსეთში ბრუნდება ისევ ნეემია, რომ დაპირდა სიტყვის კაციც გამოდის ნეემია, ბრუნდება სპარსეთის სატახტო ქალაქი 3 იყო იმ პერიოდში, მის დამიხედვით ალბათ სეზონის დამიხედვით, იყო სატახტო ქალაქი სუზაში, ეკბადანაში და ბაბილონში. სპარსეთმა დაიპყრო ბაბილონი რა 529 წელს. უკვე კიროსმა ლიკვიდირებული იქნა ბაბილონის იმპერია და ბუნებრივია მან ტყვეთ წაყვანელი ხალხი მემკვიდრედ გადაეცა სპარსეთს და სპარსეთი დაპირებული აი ღმერთის აღთქმის დაპირების თანახმად ისაიასთან როცა არის მითითება კიროსი ცნაურ იმას გამოსცემს რომ დაბრუნდეს ხალხი თავის ქვეყანაში და დიდი ენთუზიაზმი ხალხს არ გამოუჩენია სულ 50000 კაცი დაბრუნდა პირველი ტალღას რო ჩაუდგა სათავეში ზორობაბელი. მეორე ტალღას ეზრა ჩაუდგა სათავეში, მესამეს ნეემია. შესაბამისად დაიწყო აღდგენა დანგრეული ქალაქისა, ჯერ პირველ რიგში სხვებს შეწირვა. იმთავითვე ახალ თაობას აცნობენ თუ რამ დააქცია ქალაქი და წინაპრებმა რა შეცდომა დაუშვეს. ხალხმა ეს მოინანია, ესეც ვიკითხეთ მეგობრებო, ახლა შემოკლებით ვიძახით იმას შინაარსს უყვები, რასაც ჩვენ გავიარეთ და აქედან ჭკუის სასწავლიც არის ჩვენთვის. ჩვენ ვიმყოფებით თანამედროვე 21 საუკუნეში, სადაც რელიგიური წარმოდგენები აღორძინდა და თან ვიყენებთ ჩვენ ქრისტეს სახელს. ამ დროს ქრისტეზე ბევრმა არავინ არაფერი არ იცის. ბიბლიას მოსახლეობის 80% საერთოდ არ იცნობს. ეს გიორგი შემოაგდეს და თუ ვინმე მჭკვიანური რამე დაწერა მანდ და მათ რიცხვში გიორგი მაისურაძემ ინტელიგენტმა კაცმა ეს არც თქვა თოფით დარბის, არც იგინება, არც ილანძღება, ლაპარაკიც იცის, ლექტორიკაცია, წიგნობარია. ეს რო წერს ესეთ რამეს და ეს დაიდება საიტზე იქნება თუ გაზეთის მეშვეობით, მომენტალურად არის ქვების სროლა და გინება. და იმ წუთში ლანძღვა, აი გიორგი მაინც არ გერქვა შენ. რაშვაში ესა? ნეემის სახელი ვიცით რას ნიშნავს ხომ? ნუგეშის მცემელია უფალი ღმერთი. გიორგი სახელი ვიცით რა არის? მიწასთან მომუშავე ან მიწასთან ორგიაში მყოფი ადამიანი. ამ სახელს უფრო ამართლებს დღეს დღევანდელი გიორგები საქართველოში. ყანწით ხელში, ცხვრების დაკლა და ორგია ეგ არის. მერე ტანცი, მანცი, მერე ნაშები. აი უფრო ორგია არის და არა მიწის მუშაკი. მიწის მუშაკი საქართველოში უკვე ზანგებია, თურქებია, ინდუელებია და ჩინელებია. მიწის მუშაკი აღარ არის. ამიტომ სახელებიც უნდა გადაირქვან და ეტიმოლოგიაში შევიტან. ორგიები ხომ არ არიან? გეაორგიები და არა გეორგია, რომელიც მიწასთან მომუშავეს მშრომელს კაცს ნიშნავს და მიწა დედა კაცობრიობისა საგამოსაყვები და ამასთან რო კავშირი იკარგება, ქვეყანასაც ტყავი ძრება. სოფლოში მიწასთან კავშირი დაკარგულია. ლაბორატორიებში გადავიდა ბევრი რაღაცები. ეს იმიტომ რომ ცოცხალ ღმერთს ვარი უთხრეს და ცოცხალ ღმერთმა დედამიწა ადამიანებს იმიტომ უმზადა წინ რომ ეს იყო საკვები ჩვენი.
ეს იყო და მიწა იყო ძალიან კარგი, იქ ჭიაღვებით არ იყო სასიახლოვე დათესავდა არაფერი არ მოდის შხამი მიკატების გარეშე. აი რა ვითარებაში ვართ მეგობრებო. თითქოს და ნაკურთხი მიწა არ ოიძახის ქართველიერი, ღვთისმშობლისთან რატომღაც მე არ ვიცი ეს ლეგენდა საიდან შემოვიდა. ლეგენდას ლეგენდები ემეტება. ესე იგი ქრისტიანობა გაეხვია მითო ლეგენდარულ საბურველში და ამის წარმოდგენლები მღვდლები ისე გასუქთნენ, ჭამენ, სვამენ, დროს ატარებენ და თუ რამე საღჭკუას იტყვი, რაღაცას მოსაზრებას იტყვი, იმავე წუთში გაგინებენ. ამ გიორგი მაისურაძემ დაასაბუდა, თავის თკერდას იზმებია. წაიკითხა ის წიგნები, რომელსაც არ კითხულობს არავინ. ასევე ვიცნობ იმ წყაროს, რომელსაც მაისურაძე კითხულობს. მეც იგივე შემიძლია გავიმეორდა თქვა, რომ გიორგი წმინდან ეს შემოგდებული ის არის ქართულ ციფრში. ესეთი რამე არ იყო. არადასტურებს წყაროები ამას არსად. არის მითი და უცნაურია იესო ყველანაირად წყაროთი დადასტურებული იყო და თავის დროზე 70 წელი საბჭოთა კავშირში შემოგტენეს ისე, რომ იესო ქრისტე იყო მითოლოგია. და ესეთი კაცი არ არსებობდაო. ამ დროს წყაროებია პლინიუსის, ჩემო ბატონო ხარ ფლავიუსის, რა ვიცი, ტაციტუსის და ამათ ხო ვერაფერს ვერ გააგებინებდით, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი საშინელი ათეისტური ქვეყანა იყო. აი ახლა რა მოგვივიდა? ათეიზმი ვითომ დავგემეთ და მის ადგილზე წარმართული რელიგია გავაბატონეთ ხა, რომელსაც არაფერი ნაყოფი არ აქვს სიკეთისა. მოყვება ამას საშინელი ნაყოფი და აგერ ამ ნაყოფს იმყოფს ყველა და აგერ ხალხი გადაყრილია, გაიყარა სამშობლოდან გადაყრილია ხალხი. და შორიდან ლოდებიან როდის აყვავდება სამშობლოდან, ვინ აყვავს ახლა მღვდლები როდის იყო ქვეყანას აყვავებდა. მღვდლები რომელიც საერთოდ არიან ათეისტები. მოდი ვთქვათ რა, ყველაფერს თავის სიტყვა დაერქვეს, იმიტომ რომ რა არის ეს, ან რას ლოცულობენ ამისთანაც რომ დაგვემხო თავზე. ამასინათ ერთი ახალგაზრდაც მეუნებოდა რომ ლოცულობენ ბერებდა. ბიჭო, სადაც ჩანს ნაყოფი ამ ლოცვის ხალხი გარბის საქართველოსთან. რანაირი ლოცვაა ესა? ლოცვაც რას თხოვ ესე იგი ღმერთს? აი მაშინ უნდა მითხრა რა ტექსტია, რას ლოცულობს ეს, რომ მოსახლეობა რიგში დგას და გაედინება და გაედინება. და ამის შეჩერება როდის მოხდება? კარგი გაედინება გარეთ, გარეთაც რო ცუდად არიან. არავინ არ მკვიდრდობს, არსად წვალობენ, ტირიან, იგინებიან, ილანძღებიან, ვერც იქ არიან, ვერც აქ არიან. ეს დაწყებული არ არის. რა არის ეს? აი სწორედ ნაყოფი მეგობრებო, რელიგიური თაყვანისმცემისა. როდესაც აი ბალაამები რო არის აქა და წარმართული რელიგია ბიბლიაში რო მობნეულია და დაპირისპირება ცოცხალი ღმერთისა, რა მავნებლობა მოაქვს ცოცხალ ღმერთს რო ზურგს აქცევს ადამიანი და დაიდებს თავის გულს, ტვინსა და ყველაფერს მოგონილ წარმართულ ღმერთთან. ქვეყანა ინგრევა. ადამიანი მორალურად იხრწნება. და როდესაც ღვთისკაცი მიატოვებს ესეთ ადგილს, აი ნეემიას ხო და 2 წლით მიატოვა. აი ეს ადგილი რომ ვკითხულობ მე და ვკითხულობ, კიდე გაუცნები რომ ადამიანი როგორ არ იცვლება რა. თვითონ ვერ შეიცვლება და მოშორდა ნეემია 1 წლინახევრი თუ 2 წლით ისე უკანდა რა დახვდა მას. ტაძარში შევიდა პირველი ოთახი გააქირავა თუ აჩუქა იმ ტობიას რა. შემდეგ ქორწინებები მოაბიტელებთან, ამონიტელებთან. ეს ვიცით, ვისი თავმომავალია, ხო? ლოტისთან შეძენილი ქალიშვილებთან შვილები. ერთს დაერქვა ამონი, ვისწავლეთ ეგ ჩვენ, ამონიტელები და როგორ დახვდნენ ესენი გამოსვლის წიგნს, როცა ვკითხულობდით, ღმერთმა როგორი ის დაგვიტოვა ამათ შესახებ, რომ ისრაელერს ეუნება ვერ შევლენ საუფლოში აქედან ვერავინ, ვერც ამონიტელებიდან, ვერც მოაბიტელებთან. ქალები აქედან დაიწყეს ამათ ცოლის მოყვანა. თავიანთსაც ათხოვებდნენ. აი სწორედ აი ამის დაფიქსირება მოხდა ნეემიას პირით, გამოიტანეს ჯულის კანონი, იკითხეს ხმამაღლა ჩვენეს გავიცანეთ ამას და თანდათან დაიწყო ხალხის აღორძინება. ესე იგი რეფორმაცია თუ ხალხმა არ განიცადა, შენობების რეფორმაცია საზრე არ აქვს. საქართველოში, თბილისში მოხდა შენობების რეფორმაცია. სახელები გადაერქვა, კომუნისტური სახელები შეიცვალა ფეოდალური პატრიოტული სახელებით. შენობები დაიდგა, მაგრამ ადამიანის რეფორმაცია არ მომხდარა. არ მოხდა აღორძინება მოსახლეობისა, არ მოხდა გამოღვიძება მოსახლეობისა, დაძინება მოხდა. მიძინება, ბიძინა, მიაძინა მოსახლეობა და რელიგიაც ძალიან ესეთი წარმართულ ორგიასტული ხასიათს იღებს. ცხოვრების დაკლა, პურის ჭამა, საფლავებზე ასვლა, აღორძინებული ტაძრების აღორძინებული იმ გაგებით, რომ ამუშავებული პროსოათ, ამოქმედებული ტაძრების, რომელიც ბიზნეს ტაძრებად არის სახელდებული, აი გადიან იმ შიშორეზე, ავიდოდნენ გერგეთზეც, იქ დაკლავდნენ ხებსურები და მოხევები, დაიძრებოდნენ იქა. ყველაფერი ეს პურმალიდან რატო ასოცირდება ეს? და ეს ქრისტიანობა არის? ნახეთ როგორ მისხანებს ღმერთი და პარალელზე სრული უმუშევრობა საქართველოში. მასხრად აგდება, თინეიჯერი პრეზიდენტი გვყავს. თინეიჯერი პრეზიდენტი. ეს ახლა ფსიქოლოგიით თინეიჯერი არის. ბავშვების ასაკს არ გაცდენია. არაფრის გამკეთებელი. ხროვ 150 ავაზაკი პარლამენტში ზის. ეკლესიებში არიან მართლაც მხეცები. ქრისტე მიატოვა თითქოს საქართველოს და შეცვლიდნენ ქრისტეს ეკლესიაში
აი ეს მგლები წაკითხული რო იქნა აქ. ხეცები შემოგივარდებიან. პავლემაც მიატოვა, შევარდნენ იქ. მოსემ მიატოვა, ითქვა აქაც ცოტა ხნ 40 დღით გავიდა, რა მოხდა იქ აარონიც გამოჭუկდა, ოქროს ხბო გამოძერდა, წავიდა როკვა ტაშფანდური. ადამიანისთვის ეს არის. ადამიანს მწყემს იჭირდება. მხოლოდ ნაღდი. და არა ადამიანის საზოგადოების მიერ შეთითხნილი ბელადი, გაღმერთებული და მის ირგვლივ ტრიალი. როგორც იყო სტალინი, ბრეჟნევი, ჟვიადი, მიშა და აზგრიშა და ახლა კიდე ბიძინა. და ეს ბიძინა არის, მოკლედ ბიძინა. ბიძინა აქით, ბიძინა იქით, ბიძინა აფინანსებს თეატრს ერთს, მეორეს, მესამეს, ახსნაცა ბიუჯეტი თავისი ატრალებს, ყველა მოკრთამა, მოკრთამულია ეკლესიაც. აი ეს ორგი არ არის. რა ზუსტად არის რა, რომ გიორგი და გაკრიტიკა ალბათ ამანაც ეს არა, რომ ეს ახლა ეს არ არის სწორი. ხომარი წიგნი არის, ჩვენ ვართ წიგნერ ეპოქაში. წიგნები მოვიპოვოთ, წავიკითხოთ, თუ ვერ გავიგებთ, გავაგებინოს ვინმე. იყო დრო რომ წიგნები არ იყო და ზეპირათი ცოდა კაცმა და იმაზე იყო დაჩამოკიდებული ყველა, მაგრამ ეხლა ბიბლია ღვთისმსხალობით ყველა ადამიანს აქვს, ყველა ენაზე. მინიმუმ ორ ენას ყველა ფლობთ, მინიმუმ და ან ერთ ენაზე წაიკითხე, ან მეორე ენაზე წაიკითხე და თავად ეს ბურუსი გაიფანტება ხომ. ეხლა გითხარით რომ ეს არის ლეგენდა. შეიძლება იყო ლეგენდას ყოველთვის აქ რეალური საფუძველი, თლათ ფანტაზია წარსებობს ეგეთი რამე. ხოცა ქრისტიანი მწერალი ფანტაზით რაღაცას წერს. ცნობილია ისეთი მოციქულები, რომლებიც იესოს დაყვებოდა, მათაც კი დაწერეს აპოკალიფსი. მაგრამ ცნობილია პეტრეს, ცნობილია თომას სახარება, მაგდალინელის, იუდას ეს არის სახარება. იუდა რომელი? განაისა იუდა ისკარიტელი. მოციქული, მოწაფე. ცნობილია მისი ევანგელია იუდადან. რატომ არ არის შეტანილი? ეს ხალხი ღმერთთან იყო. ესე აქ ღმერთმა მოაწესრიგა ეს ყველაფერი. აპოკრიფები ახლა ფანტაზიები გააქანეს, სიყვარული, როცა ძალიან ძლიერი სიყვარული გაქვს პიროვნებისა, ბევრ რამეს შენ შეალამაზებს, აი მაგალითად მიყვარს რომელიმე თქვენთაგანი, ხო, სიტყვაზე ვიზახი. რაღაცა ხო გაქვთ კარგი, აი მას უფრო მეტად კიდე კარგს მე თვითონ მოვიგონებ და მიგაწერთ. ეს თქვენ კი არ გაგიკეთებიათ, მაგრამ თქვენმა სიკარგემ განაპირობა, აი თქვენმა სიკეთემ ერთი რო გააკეთეთ, მე თქვენი სიყვარული დავადასტური იმით, რომ ბევრი სიკეთები რაც არ გაგიკეთებიათ, ჩემმა ფანტაზიამ შეხვდა და მოგაწერეთ. აი აპოკრიფებში ეგ არის. მაგრამ რაც კანონიკურში არის, სიტყვა კანონი ბერძნულად ეს ნიშნავს საზომჯოხს. სიტყვით ამას ნიშნავს კანონი. ეს არის ისეთი საზომი ერთეული, რომ ეს არის სწორი. და კანონი ნიშნავს ეს არის გასაზომი, ჩვენი რწმენის გასაზომი, კანონიკური წიგნებია. კანონიკური წიგნები არის 66 წიგნი. 11 წიგნი არაკანონიკური შეტანილია კათოლიკებს და მართლმადიდებლებს, როცა ბიბლიას ბეჭდავენ და აღნიშნულია ვარსკვლავით. ამას გარდა კიდე არის აპოკრიფები, რომელიც არ არის შეტანილი. თვით ამ 11 არაკანონიკურ წიგნში არ არის გიორგი. ტობია მაინც იყო წმინდანი შედალოცული, ტობია არაკანონიკური წიგნი. საინტერესო წიგნი. ივდითი მაგალითად, ხო, იქაც იმ 11 წიგნში ერთ-ერთი ესეც საინტერესო სიუჟეტით სავსეა წიგნი. ასევე დანიელის ორი თავი, სუსანის ისტორია, რომელიც მხატვრებმა გამოიყენეს მერე. კიდე ვაპატიებ. მაგრამ აი ეს გიორგი საიდან არის? და რატო უკავშირდება ეს წელიწადში ორჯერ რასაჭიროა? ამ გამოთაყვანებულ ერთს ისედაც რომ გამოგვათაყვანა, ჯერ კომუნისტებმა გამოგვათაყვანა. ეხლა ეს მღვდლები გვათაყვანებს, ცალკე ლიბერასტები გვათაყვანებენ. ვეღარ გაიგო კაცმა რა უნდა გახლეჩილია. დადგა და კუდანაბადი შეიკრა გაიქცა მანდეტან. გაიქცა მანდეტან და გვაის გაიყარა, ური შეეყარა, შევიდა იქაც არ არის კარგად. ახლა არაფერი არ გამოვა იცით? ახლა ჩვენ შეკრებილი ვართ აი იტალიიდან, ამერიკიდან უყურებ, ბელგიიდან, საბერძნეთიდან, კანადიდან და საქართველოსთან. აბატონო ნახეთ ეს ქართველები ვინ შეკრიბა? ღმერთმა. ახლა მე ვაკ ანეკდოტებს ყვებოდე, აქედან ბევრი შეიძლება დარჩეს, ბევრი გაიქცეს. მაგრამ ყველას ის ინტერესები, რაც ამოძრავებდა და ეს არის ჩვენი შინაგანი მოწოდება ღმერთთან რაღაცა სიახლოვე, რომ გადავრჩეთ ჩვენ სულიერად და ნეტარებაში შევიდეთ. სწორედ აი ეს რაღაცა მეტნაკლებობა ვისაც აქვს ეს მისწრაფები, ის არის გაერთიანებული ახლა ჩვენთან. აბა ჩემგან ახლა არაფერს არ გამოელის არავინ. არც ფულს გიგზავნით აქედან და არც ტანსაცმელს და არც საჭმელს. ესე ინტერესების დამთხევის გამო შევიყარენით სხვადასხვა დედამიწაზე, ღმერთის მიერ გაჩენილ დედამიწაზე, სხვადასხვა კონტინენტზე, ევრაზიული კონტინენტზე, ევროპის კონტინენტი, აფრიკის გარდა, არის ავსტრალია, არის ამერიკა, არის ევროპა და არის საქართველო, აზია. აზიის წარმომადგენელი საქართველო, ევროპა, საფრანგეთიდან არიან, არის იტალიიდან, არის ბელგიიდან, არის აქეთა კონტინენტი, ჩრდილოეთი ამერიკა, კანადა, შტატები. ასე რომ, მეგობრებო, ეს შემთხვევითი არის. რა შეყვარა აქ რამ? რა და სწორი აზროვნებისთვის. აი ვინ გაგვისწოროს აზროვნება თუ არა ღმერთმა? ვინ გაგვისწოროს და ვინ ჩამოაყალიბოს ჩვენი ცნობიერება თავის სულიერებაში თუ არა ამ საღვთო წერილმა? ამიტომ ჩვენ არა ვართ არავიზე დამოკიდებული,
გარდა ჩვენი სურვილისა და იმ საღვთო წელს, რომელიც ღმერთმა ჩამოგვირა ყველას და გვაჩუქა. ამიტომ აი ეს დღესასწაულები საქართველოში რო ერთხელ პარალელს რო ვავლებდი, სად არის საქართველო? და აგერ 2500 წლის უკან ნეემია კაცი როგორ ამთავრებს რა ლოცვით? ბოლო 31 მუხლი, მე-13 თავისი წაკითხული იქნა, ხო? განცდით რო შედიხართ ისე გაუცდებით, ნეტა იყო ეგეთი ხალხი. აი ვინ გვაკლია დღეს ჩვენ? აი ერთი კაციც რო იყოს დამიჯერეთ რა, ერთი კაციც. მაინც მაგარი რამეა რა, ეთყობა ერთიც არ არის. ჩვენ კიდე გადაყრილი ვარ და მცდელობა არის ჩვენ იმაში შევიდეთ. არც მე ვარ, არც თქვენ, არც არავინ. მცდელობა არის, იცი რომ მე ვიყო ესეთი. ტანჯვა წამებით ვჯახირობ, მივიდი აქა და დაარი ქვების სროლა, გინება, ლანწვა, ჭორი, ბიჭო, ოღონდ გადაგივლიან. თუ ოდნავ საღათ რამე სიტყვი. რას დაამძგავს ეს საქართველო? ესა განათლებული ერი? რა უბედურება ეს? უწიგნური ყოფილა ქართველი ამ წიგნიერ ეპოქაში. ესეც პარადოქსია. სახში გქონდეს საღვთო წერილი და შენი მით არ ხმეცვანელებთ. ხარ ინსტრუქციებით. აი გაზარმაცებული ხარ და მიჩვეული ხარ რაღაცა ინსტრუქციებს. აი დაგიწესა ოფიციალურმა ეკლესია დღეს გიორგობა. გამოდი ცხოვრით და ბღალ დაკალი ჭამე გასკდი, ჩაჩვერე მუცელი, გადმოკარკლე თვალები, დოლი დაატრიალე, გააუბერე და გაუმანჯოს საქართველოს რუსების დედავატირე. აი ეს ჩვენ დაგუყავს ხალხო. და აგერ ვიღუპებით. და იქნებ შემოუძახოთ და ჩვენი გამოისოვით ღმერთს ყველაფერი შეუძლია. იქნებ ყურად იყოს ჩვენი ლოცვა და ვედრება და ის ქართველები, ვინც არიზიარებენ ამ ვიგინდარობას ღმერთო, იქნებ იმის სიყვარულით ჩვენი ქვეყანა ისევ ფეხზე წამოიმართოს და ზუსტად ისეთივე აღორძინება გაიცადოს, როგორც ისრაელიერი, აი ამ სპარსეთიდან დაბრუნებული, ბაბილონიდან დაბრუნებული. უკვე აი ესეთ აღდგომას, აი იმიტომ არის ჩაწერილი ეს ბიბლიაში. აი რა ჭუის სასწაული. ეს ისტორია კი არ არის ისეთ, რომ იმათ შეერთვათ და ჩვენ არ ვჭირდება. აი სწორედ ამ ერიდან გამოდის მერე ამ ორი შტოდან, ესე იგი განსაკუთრებით იუდადან გამოდის მაცხოვარი იესო ქრისტე და ძველი აღთქმიდან ამ დერეფანში რომ მოდივართ, ახალ აღთქმაში უნდა გავაღოთ კარები და შევიდეთ და ახალ აღთქმას სრული თავისუფლებაა ჩვენი, დაბადებაა ჩვენი. ძველ აღთქმაში ადამიანი არ იბადება, ის საწყალი ასრულებს იმ იმეებს, მოწყინდათ, დაიღალნენ. ნეემია მიატოვა, იმებმაც მიატოვეს, გაიგს გამოიქცნენ. იერუსალიმში არავის არ უნდა შესვლა, ეშინიათ, ამიტომ წილისყრა იმართება, ვის შეხვდება, ნახეთ გაურბიან, ყველას თავთავის სახში უნდა ყოფნა. არავისა განაპირას ცხოვრება უნდათ, იქ არ უნდათ, ეშინიათ, არ ვიცი რატომ, ამ დროს სიმბოლური დატვირთვა აქვს, სულიერი წმიდა, ასევე გაურბის დღევანდელი მორწმუნე, აქ ითქვა ცათასასუფეოში შესვლას, იმიტომ რომ მიეჩვია წუთისობას, მიეჩვია აი რაღაცა მატერიალიზმს და როდესაც სიბერე და კვდო მამოდის, რეალით გადადის იქით. ან ქათიშული, ან კიდე მიშველეთ, კლინიკაში, წამალი, გაყიდეთ სახლი, მომარჩინეთ. არა მეგობრებო, როცა დრო მოვა, ყველა წავა. ტყუილა გაქვთ იმედი ფულისა, ტყუილა გაქვთ იმედი აი 1000-ნაირი კლინიკისა და 1000-ნაირი პროფესორისა. ადამიანის დანიშნული მიეცა და ამოიწურება რა, გახმობილი იქნება. ამიტომ მოვემზადოთ და ყოველი დღე ნიადაგი ჩავყაროთ. ჩვენი შენობა, ჩვენი სხეული ავაშენოთ. და ის ცოცხალ სხეულით, აი შესაწირავებზე იყო ლაპარაკი. ის და ეს შეშა და სხეული. მართლა სხეულის ნაწილები ჩვენი რასაკეთებს ხელი, რასაკეთებს ფეხი, რა გზით დადის ფეხი, რას ქმნის ხელი, ვის უქმნის და რა мотивაციით. თავი გვაბია, რა არის ამაში და რა აზრებს შემოდის. ენა გვაქვს და რისთვის ვიყენებთ? ერთმანეთს სალანძღავად, საგინებლად, საწყევლად? არ შეიძლება ხომ სულიერი ადამიანი წყევლებოდეს, უნდა ლოცულობდეს. ასევე თვალები გვაქვს, რას უყურებთ? ყურები გვაქვს. რა არის ეს? იქ საკი სხეული წმინდად, ტაძარად, სადაც სული წმინდა დაივანებს, იესო მეგ დაგვიბარა. სხეული ტაძარია სული წმინდისათვის. ესე იგი, ნახეთ, გარედან ობიექტური თაყვანისცემა სუბიექტივში გადმოიტანა ღმერთმა. და ეკლესიას ცოცხალი ორგანიზმი უწოდა. დღეს საქართველოში ეკლესია არის ტაძარი, ქვა. შიოლაშვილის რეზიდენცია, ბიძინას აშენებული, შევარდნაძეს აშენებული და სამება იმიტომ უწოდეს, რომ მან მონაწილეობდა შიოლაშვილი, შევარდნაძე და ბიძინა ივანიშვილი. ფული იმისი იყო. ამათი ეს ტაძარი. ეს ჯოგი შედის იქა და ღმერთს ზელოცულობს. რამე გამოდის? არაფერი არ გამოდის. ეს სამებაც ხომ პარული არის ბიბლიიდან, მარქსისტებაც მოიპარეს, ხო, მარქს, ენგელს, ლენინი. ის ამოაგდეს სტალინი და დატოვეს სამება მადაც მარქსისტულში. ამებაც სამება რო დაირქვეს, ეს რა ბიბლიური სამება არის? ეგ არის შევარდნაძის, შიოლაშვილის და ბიძინას ტაძარი. მან რო კაცი შევა, რამე კურთხევა იქნება? აი აქაც ტობია, ნახეთ, ტაძარი ისე აქციეს. ხო, ღმერთთან ცოცხალ ღმერთთან რო კავშირია გაწყვეტილი, უკვე აღარაფერი შენ აღარ გაშინებს. ტობია მიხარდაიდო ლეჟანკა? კუშეტკა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ორივე რუსული სიტყვა არის. საწოლი. დასაკეცი საწოლი და წამოსაყოტრიალებელი ტახტი. ოთახიც მოიწყო იქა. გაგიჟდა ნეემია რო დაბრუნდა რა.
ამიტომ გვჭირდება ჩვენ კაცი ღმერთის მანუგეშებელი, ღმერთის რომ ნუგესაძლევს ისეთი ნეემია, სადღაც რო წასულია, დაბრუნდეს და ხახტო რაც გიქცევიათ საქართველო. რა არის ეს? ველოდებით იმ ნეემიას, რომელიც წასულია. როდის დაბრუნდება საქართველოში ესეთი კაცი? და როდის დაჯერდება მასთან თუნდაც 50,000 კაცი? აი კი ღმერთი იქნება. თუმცა ახალ აღთქმაში ღმერთმა გითხრა, სადაც 2 ან 3 შეიკრებებით ჩემი სახელით, ჩემი ნებით მეც იქ ვარო. თუ ჩვენ ქრისტეს სახელით ვართ შეკრებილები, ამ ტექნიკური საშუალებით, არწმუნებულიყავით, რომ ღმერთი გვესწრება ქვისმეს და მისი საქებარი სიტყვებიც დაგვრცდეს პირიდან და გულიც მისთვის უნდა ფეთქავდეს, ისე არაფერი საშუალო არ არის მეგობრებო. არაფერი. ვიღადაოთა და ცხოვრება გავლიოთ ღადაობაში, დროსტარებაში, ფშვიტე-ფშვიტენში, არაფერი არ შეგვრჩება. არაფერი. აბსოლუტურად რა, სასახლიდან გამოგვათრევენ და 2 მეტრიან სიღრმე მიწაში ჩაგაგდებენ, მიწაზე მოგაყრიან, დაგტყებიან და შეიძლება მიაფსას ვიღაცამ კიდე იქა. ასეთია ცოდვადაცემული ადამიანის ბუნება და ფრთხილად ვიყოთ ხალხო. ფრთხილად დარჩენილი ცხოვრება გავლიოთ რა, ღვთაიური სიყვარულით და ინტელექტუალური შესაძლებლობებით, მორალური სიფაქიზითა და ურთიერთ გატანით. ეს არის დაწერილი. არ ვთქვია ღმერთს მიატოვეთ ქვეყნები, მიატოვეთ დედამიწა ტყეში წადით ბერებად. დავრჩეთ, სადაც ვართ, რა ქვეყანაშიც ვართ და ვიცხოვროთ ღმერთის საკადრესად და ერთმანეთს შევეხიდოთ, ხომ? ერთი სიტყვაც ისეთი არის ადამიანზე ისე მოქმედებს მეტი რო არ შეიძლება. უთხრა რა ადამიანს რა მიყვარხარ რა, ხოლმე გულიდან უნდა მოდიოდეს ეს. რიტუალი კი არა. რიტუალი სუფრაზე. ქართველები ძალიან მოსიყვარულები არიან სუფრაზე. ამაზე ჯიგარო ხალხი მეორე არ არის სუფრაზე. ყანწით, გაღვიგვინებული ლოყებით, ღიპით გამოკა, დააგლოცავს ოჯახს, შვილიშვილებს, თელნათესა, რაღაცა მერე კარგად ჩაყბიჩავს ბარკალს, მერიქიფეს გადააწოდებს მერე და ასევე სუფრას შემოულის ეს სასიყვარულო სიტყვები, მაგრამ ცოტა ხნის მერე ყველა დაგივიწყებს. ქართველები საყვარლები სუფრაზე არიან. ამიტომ ეს სუფრის რელიგიაც შემოიტანეს და ყველაფერი სუფრას რო უკავშირდება. გიორგობა გონიათ ახლა ჭამაყლაპას არ უკავშირდება? თუ ლოცვებში მიდიან ახლა და სწორდებენ და განმარტავენ. გამოკიდე ცხვრების დააბღავლებენ და კლავენ და ჭამენ და ჩაქაფული და მაკაფული და ყველას ორგანო გაფუჭებული აქვს. ნაღლის ბუჩიდან დაწყებული, ღვიძლით დამთავრებული, ხო? ამიტომ რომ არ ვიყოთ მეგობრებო, აი ესეთ მდგომარეობაში სინანული შეიძლება ჩვენი წარსული ისტორია, ჩვენი ამჟამინდელი ქართული ისტორიას დანანებით და იქნებ თუ გულს ჩავდებთ ტკივილით. აი მავნეჩვევებს, რაც ქართველს დღეს ახასიათებს, ჩვენ ამას თუ ტკივილით და მივიღებთ ამას, კი არ გავიზიარებთ, ღმერთმა იქნებ ბინებოს და გამოსწორება დაიწყოს, თორე ჩვენი საქმე არ არის. შავად არის საქართველოს საქმე, მეგობრებო. საქართველოს საქმე არის შავად რა. აი ძალისხმევა მაქიტკან მაქვს, რომ რაც დღე გავაყ, წყლითი წლობით ეგ ქვეყანა ქართველებისგან დაიცლება. მთელი რიგი მიზეზებით. არც მტერი მოდის ხმლით, არც თოფით. და წარმოიდგინე ახლა ვინმე დაგვეცეს თავზე. თქვა შემოვარდეს ტანკები. სულ ყველა იყრება მანდეთან. არ არის გავშერება, მაგრამ გაედინება და გაედინება. შემოედინება უცხოდ ატომელები, წარმართები შემოგვესია. არ შემოგვესია მათ წმინდანები. რისხანებს ღმერთი რომ ასე შეურაცხყოფილია იესო ქრისტე რომ გამდევნეთ ცოცხალი ღმერთი და მის ადგილზე მკვდარი ღმერთი როგორც აპრიორი შემოვიდა და მასთან დაახლოებული წმინდანები გასაღდა როგორც ქრისტიანები. ეს გიორგი კიდე რა გააკეთა ამით? შეიძლება დავიწყო საუბარი არ დავამთავრე, შეიძლება იყო ეს პერსონაჟი მეოთხე საუკუნის ვიღაცა კაცი ქრისტე უყვარდა და რაღაცის გამო ეწამა. დღესაც შეიძლება ირანში წავიდნენ სახალხოდ ვიქადაგო და დამიჭირონ და მონკლან. თავისუფლად ალჟირში და იმაში მუსულმანებმა, ხო? იყო ალბათ ასეთი შეყვარებული კაცი და ამის გამო შეიძლება მოკლეს. აი ეს წმინდანად რატო უნდა გახადო? მე ამაზე რატო უნდა ვილოცოთ? და ლეგენდები რატო უნდა შევთქვათ, რომ ამან ვეშაპი დაამარცხა? რომელი ვეშაპი და ქუშაში შეხვდა? რაღაცა მეტრიანი გველი იმას აქნა, რა ესე პავლემაც საქმე მოციქულთაში დაიქნა ხელი და პავლე არ არის წმინდანად გამოცხადებული ახლა ყოველ დღეში ორჯერ, წელიწადში ორჯერ საქართველოში? იმიტომ რომ არ შეიძლება ესა. არ შეიძლება კერპები არ უნდა შექმნათ ადამიანებისაგან. ქრისტეზე შეყვარებული ადამიანები არ უნდა გავაკერპოთ. ძალიანაც მიყვარს იესო ქრისტე. ჩემი კერპი ხატი არ უნდა დადგას არავის სახში 100 წლის მერე. ეს არის სისულელე. და ამაზე არ უნდა ილოცოს არავინ. ჩვენ უნდა ვილოცოთ ცოცხალ ღმერთზე იესო ქრისტე. შუამავლის არის მამასთან. სულიწმინდა ამას აკეთებს, როცა დაბადებული ადამიანი იმ შემთხვევაში, როცა იესო მიიღო აღიარა მხსნელად. არ ვიცი, ცოტა სევდას კი დააყვებოდა უკვე ვამთავრებთ ამ თავს, მაგრამ გამიხარდა რომ ბიბლია ამით არ თავდება, ბიბლია გრძელდება. რეგით მე-16 წიგნია და რაღაც სევდიანი ის იყო ბოლოს, როცა ხშირად მიწევს გადახედვა და გუშინ საღამოსაც გადავხედე თავებს ბოლოში და რაღაცნაირად ისეთი ის იყო, იცი დამთავრდა თითქოს, მაგრამ რა შემოვე სატანას უნდა ესე და არა. ეს ერთი გადავდივართ მეორეზე. დამთავრდა ეს მონაკვეთი ნეემიასი, მაგრამ
არის მეორე სპარსული პერიოდის ერთ-ერთი საინტერესო ლამაზი წიგნი ესთერი. თუ რა დღეში არის ისრაელი ერი და ვინ არის მისი მფარველი. არანაკლებად სიმბოლური საქართველოსთან პარალელები რო გავალოთ. მე საერთოდ მიყვარს ბიბლიის პარალელების კონტექსტში მოხსენიება და ქართულ ანალოგიების მოძებნა. რა გვჭირს ჩვენ? თუ ეს გავაცნობიერეთ, გვეშველება. მართალია, ჩემს მიერ დასახელებული გიორგი მაისურაძეს სწორსიძახის, არასიძახის, მაგრამ ამის უბედურება ის არის, ამას ცოცხალი ქრისტე ღმერთი არ აწამს. ეს ღმერთის წმენა დოსტოევსკიდან აქვს. აი ამის შეცდომა. ხო, მაგრამ ადამიანი კარგი ადამიანი უნდა იყოს, ჰუმანისტი, მაგრამ ქრისტეს ეს არ იცნობს. საწყენია რო თეოლოგია, მაგრამ ფაკულტეტი აქვს დამთავრებული, მაგრამ არის ლიბერალი. არიღებს პირდაპირ ბიბლიაში რაც წერია, ამას ეს ლიბერალიზმმა მოიტანა ბიბლიის ალეგორიული და სიმბოლური განმარტებები. და როგორც რეალობას არიღებენ ესენი. ამ დროს სიმბოლური დატვირთვა კი არა, იესო ქრისტეს, ეს ნამდვილად ღმერთი განსხეულდა და უჩვეულო მოვლენით დაიბადა. უჩვეულო. ეს არნახული რამეა. არასოდეს არ განმეორდება ესეთი რამე. და რაც არ განმეორდება, ეს მეცნიერებაში ვერ შემოდის, აქედან რა არ არის? ბევრი რამე არ მეორდება. ამიტომ ზღაპრად გამოვაცხადოთ, სირცხვილი რომ გერქვას ქრისტიანი კაცი და ბერძენი რომელიღაცა წარმართია და ან იყო და ან არა. ესე ამირანის ზღაპრული გმირია, ესეც გავაწმინდაოთ კაცო რა დააშავა ამირან დარეჯანიანმა და აბდულ მესიანი და ესენი თუ გაქვთ წაკითხული ხო? შუშანი კი ხო გააწმინდავეს. ხო იცით რომ სომეხის ყველას წინს როცა ვიძახით ამას. ბიჭო, აგერ პირდაპირ წერია რომ ვარდან მამიკონიანის ასული ქალი იყო შუშანიკი. რა არის აქ საწყენი მე ვერ გავიგე. სომეხი იყო ეროვნებით ეს შუშანიკი. და რატომ არის გაქართველებული ესეც ვერ გავიგე ქართველზე. რა ჭირს ამისანა დაავადება რომ აი თუ ქართველი არ არის ალერგია აქვს. რა არის რა მნიშვნელობა აქვს ამას? შედალოცი რომ ქართულ ლიტერატურაში შემოვიდა ქართულ ენაზე წამებაი წმინდისაი შუშანიკისაი, რომელიც არის სომხური კოლორიტით დაქვეო და სომხური ვარიანტიც არის სომხურ ენაზე. ასევე ნინოზე როცა შემოდის ნინო კაბატოგიიდან და ეროვნებით სომეხია, რატო არის საწყენი და რატო მაგინებ მე ვერ გავიგე ვიღაცამ ეს კაცი ნინოზე თქვა სომეხი არ მოусმინოთ. შეიდიოტო შენ რო ვინახარ წარმოშობით მაინტერესებს. საგინებელი სიტყვა ეს საკაცო ფაქტის კონსტატაციას რატო ვერ ღირა? რა არ შეიძლება სომეხმა მოიტანოს ეგა? რა ებრაელმა რომ მოიტანა? ებრაელი მისაღებია და სომეხია რა? ქრისტიანობა ვინ გაავრცელა? ებრაელი. აბა ვინ? ქართველმა? გაავრცელა ახლა როცა ამ ქრისტიანობაში შევიდა სომეხიც, სპარსიც, სიტყვაზე ვიზახი, რომელიღაცა კიდე ქურთი და იმაზე რო თქვა რომ ქრისტიანობას ავრცელებს ქურთი და ქართველი არ იყო, რატო გწყინს? იმიტომ რომ ქართველობაში ქრისტე კი არ არის მიღებული. ქართველი ეს მართლმადიდებელი არის. მართლმადიდებელი ქართველია. ქართველი მართლა, ამიტომ ვინც მან რამეს ავრცელებს, ყველა ქართველია. ნინოც როგორ შეიძლება სომეხი ყოფილიყო? და როგორ მაკადრე? ამით კი შეურაცხყოფა სომეხებსაც მიაყენე. და უფრო შორის გავიდეთ. ებრაელი, რო გითხრა? იმაზე რა გახარებული იქნები? და რა, წარმართებში ვინ იქადაგა? ებრაელმა. ვინ იყო? პავლე. ბენიამინის ტომიდან. ბენიამინელი. ერთ-ერთი მეფეც ვიცით ბენიამინის ტომიდან ჩვენ. საულ მეფე. ეს ორი პიროვნება ვიცით. ერთი მის და სამარცხინოთ და ჩვენ და სამწუხაროდ იგი ღმერთს განუდგა. პავლემ კი ნახე რა გააკეთა. საავლე რომელიც მე პავლეთ იქცა. ეს გავიდა წარმართებში. და სულ წარმართებში შეიტანა ეგ. აბა გადახედეთ რა ქალაქებში დადიოდა რომის იმპერიაში, რომის იმპერიის საზღვრებში, სამი სამისიონერო მოღვაწეობით. მისი ისტორია აღწერილია საქმე მოციქულთა მეცხრე-თავიდან რო იწყება, გალატელები, კორინთელებში, გაკვეთ არის მაგის რაღაცა მინიშნებები არის მისი სულის სამშვენელისა და სულის მოძრაობის ყველა ეს რაც შეემთხომას ეს განცდები. რა გითხრა საქართველოში პავლემ შემოიტანა მეთქი ის რა რო დავამატო ამავე დროს ებრაელია მეთქი თვითონ პავლე იძახის, იგივე უნდა შემაგინო ხო? აუცილებლად ქართველი უნდა იყოს ჩვენ საზღვარს რომ მოადგება ხომ? აი ეს არის უვიცობა მეგობრებო. ხალხი არაფერს აღარ კითხულობს. ეს გიორგი ნაკითხი არის და ის წყაროები წაიკითხა რასაც მე ვიცნობ. და იგივე აზრი მაქვს მეც. გიორგი ეს წმინდანი არის ხელოვნურად ეკლესიის მიერ ტრადიციულად ამოაგროვეს და გაავრცელეს. და ამისთან თაყვანისცემა არ არის სწორი ხალხო. არანაირად სწორი არ არის. ხო, და ეს გიორგები რო ქვია ყველას ამის გამო რელიგიური გაგებით კი არ უნდა დაირქვა სახელი გიორგი. ეს არის ჩვეულებრივად გამოგარჩიო უშანგიდან გერქვას გიორგი და მიწის მუშაკი. ხარ კი მიწის მუშაკი დაგაფიქროს ამან, მიწა რო კაი რამეა ცოცხალიო, იქიდან რო ხარ აღებული. სხვა ეტიმოლოგიასაც შემოგთავაზებთ, ან სხვა დატვირთვას ჩემეულს. გიორგია, გავაქრისტიანებ ამ სახელს. უყურეთ რა არის მიწიდან ვარ აღებული. აქედან მიწის მართლაც მიწიდან შეიქმნა ადამიანი. მართლაც ქრისტიანული სახელია გიორგია. გავაქართულეთ ხომ, რომ ვთარგმნეს ქართულად. ორი სიტყვის ბერძნული შეერთებაა, გეა მიწა, ორგია მუშაკობა. იქიდან ვარ აღებული და იმიტომ. აი ამ დაგვაფიქროს მეგობრებო. და ვიღაცა ბერძენი კაცი იყო შეყვარებული ღმერთზე და ვიღაცამ აწამა. აი ახლა ამასთან ლოცვით რა ის გვისმენს? ქრისტეს გარდა ჩვენ არავინ არ გვისმენს.
არც მოსე, არც ილია, ხლა მოსეს ვინმე შეეტრება. მოსეს თუ შეეტრება ვინმე რომელიმე წმინდანი მითხარით, რომელი ილია და თამარი. გვისმენს მოსე? არა, არ არსებობს. მარტო იესო ქრისტეს უსმენდა და ესაუბრებოდა ფერისვალების გეცემანის ბაღში, ფერისვალებასთან, ფერისვალებისთანზე მე-17 თავში აღწერილი მათესთან ილია და მოსე დიალოგში შევიდა, ფერი რო იცვალა იესო ქრისტემ. მაგრამ ჩვენ მოსე არ გვისმენს. რო გვისმენდეს, ლოცვა სწორედ იმისკენ უნდა მივმართოთ, ვინც გვისმენს. ცნობილია ბიბლიდან, რომ ცოცხალი ღმერთი გვისმენს, სხვა არავინ. და შვამავალი გამოგზა იესო ქრისტეა ჩვენი შვამავალი. მხოლოდ იესო არის, რომ შვამდგომლობს მამასთან, ის ტახტზე როზის და ლოცვა მიმართული მაგისკენ უნდა იყოს თხოვნა. სხვა თხოვ არ შეგისრულდება. თუ შესრულდება, სატანა ერევა მანდ და ცუდად დამთავრდება შენი ამბავი. ასე ეს რამენერა თუ არ შევიგნეთ, მეგობრებო, რა არის აქ, რაზე უნდა გავბრაზდეთ, რას მიბრაზდება უციგნური მართლმადიდებელი, რომელსაც არაფერი არ წაუკითხია ცხოვრებაში. რადო ხარ შეურაცხყოფილი? განისწავლე, ჩაუჯექი, ალტერნატიული წიგნებია, შედი იმტრია ძმაო, სწავლა ცოტა და ენერგიაც მოითხოვს. ახლა რაღაცა საეკლესიო კალენდარი, ფურცელი მოხიე და წაიკითხე რაღაცა, ამით ახლა მეჭუბები, ეგ ხო სწორი არ არის. დაჯექი, ბიბლიოთეკები არის ბრიტანეთის, იმის, ამის, წადი, ეძებე შენ თვითონ თუ არ გჯერა ამ ხალხის გზაზე დადგები. ჩვენთან ხალხის არამაცი არის და მღვდელი ჩამოეკიდა კაცო. მედალივით დაკიდებული არის ამ მღვდლებზე და ის მღვდელი, ოჯახი ეგ შესანახი იმას. იმაზე ფეხებზე კიდია ყველაფერი, არც წმენა, არაფერი არა აქვს. ხა შიოლაშვილის წმენა ისტორიას არ ახსოვს. ბიოგრაფია გამოცა, კაცო 499 ლარი დაადო მაგას. ქრისტეს ბიოგრაფია 10 ლარი ღირს. ამის ბიოგრაფია 499 ლარი და ყველაფერი ტყუილი წერია. მან წერია რომ კაკების პოლკოვნიკი იყო. ჩაწერა ეგა? ბიჭების დახრეტას ხელი რომ მოაწერა, ეს თუ ჩაწერა. მღვდელს რო დედა უტირა, გიჟათ რო გამოაცხადა, გაბრიელ ეგეც თუ ჩაწერა. ინანიებს მაგებს? აუცილებლად წაიგითხეთ, ნახეთ თუ ეგეთი უკან წავიღეთ ჩემს სიტყვებს რა. 500-მდე ლარი რა, ეგ დასავლეთიდან გადაუღიათ 499. კომუნისტებსაც ჰქონდა 99 კაპიკი. სამარცხვინოა რა. შიოლაშვილის რა ბიოგრაფია აქვს? ზის ერთ ადგილზე და ნეტარებს. რა ბიოგრაფია აქვს? კომუნისტურ სივრცეში ყველაფერის თუ დაგვიტოვებს, მაგრამ რა მამაძაღლობას ეწეოდნენ კომუნისტი მართველები, რა მამაძაღლი იყო სტალინი, რა მამაძაღლი იყო ედვარდი თუ გადავწვა, ამა ყველაფერი საიდუმლო იცის. მაშინ მიტყვეს ყოფილა კაცი მეთქი რა. რა ბიოგრაფია უნდა ქონდეს ამას? ზღაპრებისა და ლეგენდების წიგნი გამოაცხეს. 499 ლარი, ეხლა წარმოიდგინეთ ამას როგორი დატვირთვა ამ წიგნს. ეს სახში ქართველს როგორ იცი, ნაკურთხია. ესე შენი ოჯახი აივსება. გეტყვით, ოჯახი დაიქცევა. ვინც რელიგიური თვალსაზრისით მაგ წიგნს სახში შეიტანს, რელიგიურით. არა რელიგიურით არაფერი წიგნია. მეც მეკრემა წავიკითხავ, თუ ჩამივარდა ხელში. ხვდები და ხალხი ხო რელიგიური ცნობიერებით არის უკვე და როგორ არის წიგნი თუ დადო სახში, რაღაცა მადლით აივსება. შიოლაშვილის სურათი თუ აუცილებლად 4 კედელზე უნდა იყოს დიდ სურათით, ბარაკა იქნება. ქვეყანა დაიქცა. სურათი რა თქვა შიოლაშვილი, რაც საქართველოში ქართველები აღარ არის მანდ. ბოლო 20 წელი გაიხვეთა ყველა მანდეთან. თან ამ გაქცეულ ქართველებს ბოლომდე ჩაყვა, მღვდლები დაადევნა. მანდ არ მეყოფოდა მღვდელი, ახლა ამერიკაში მინდა კიდე მღვდელი. იქ გაგაუბედურა, აგაც გაგაუბედურებს. ამიტომ ქართველების გასაგონად ვიძახი, მოუშორდეთ მღვდლებს. ღმერთმა ენა მიმბოძა, ქართული ამენის მეშვეობით განმადიდოთ იესო ქრისტე და ჩვენი გონება ამენითაც ავწიოთ და სახსაც ეშველება აგერ ნეემიასიც ეგ არის. მონგრეული ქალაქი შედიან, ეზრა, ნეემია, პატარა შეფერხებები აქ ერთს, ესეა საერთოდ სულიერ მშენებლობას ვინც ეწევა, მტერი ჩასაფრებულია და ეს ორი წიგნი არის სწორედ ამის რა კარგი დადასტურება, მეგობრებო. მე არ ვიცი, არ დაგავიწყდეთ ამ წიგნის არსებობა ბიბლიაში და სამწუხაროდ ხო ბევრი ამას საერთოდ ვინმე ქადაგებს ამაზე. ხო, მართლმადიდებლობა საერთოდ ბიბლიას ეს წიგნი ტყილა უდევს რა, ისე რა, ჩარჩოში ჩასმული წიგნი არის. მღვდელმა რო ეს კარგად გაიაზროს, გაიხდის ანაფორას გამოვა მანდედან და მოგვეუბნება ღმერთის სიტყვის მასწავლებლად ძალიან მოკრძალებულა და უბრალო ცხოვრებით. და არა ისე რომ გაავსოს საქართველოს მონაზვნებად, ბერებად და ერთმანეთს ჭამენ უკვე კონკურენტებად და დაჭმა მიდის, ვინ ვისაც წამლავს, რას წამლავს და არის გაუთავებელი ჭორაობა და ჭორიკნობა. მთელი საქართველო კი გვენესის. ჩვენ ვინგრებით ბაბილონის მეფის გარეშე, ვინგრებით სპარსეთის მეფის გარეშე და ტყუილა ვაბრალებთ რუსებს და ამერიკელებს. ქართველის ტვინი არ აქვს, იძახის მორწმუნევარო და თავის დაქცევას ამერიკელებს აბრალებს, ევროპელებს და რუსებს. კი, მაგრამ ნეემიასთან რო გარწერია არც ეზრასთან, მე არც არ მისავლე ეგა. მტერი ხომ ჩვენი ცოდვილი ბუნება არის და ცოდვილი ბუნების ერთობლიობას, რომელსაც საქართველოს წარმოადგენს, თუ მას გამწმენდელი იესო ქრისტე შვაში არ ჩაუდგა, ჩვენი საქმე მეგობრებო შავად არის. ვერ გადაგვართ ჩვენს ეს რელიგიურობა, იმიტომ რომ რელიგიური იყო საქართველო მთელი არსებობის მანძილზე. არასოდეს ათეისტი არ ყოფილა მთელი ისტორიის მანძილზე გარდა 921 წლიდან 91 წლამდე. ოფიციალურად სახელმწიფო, ვინაიდან შევედით რუსულ საბჭოთა იმპერიაში ერთ ოჯახად, გამოცხადა სახელმწიფო დონეზე ათეიზმი.
და ტვინს გვილაყებდნენ 70 წელი. ხო, კარგათაც კი გამოულაყებია ტვინი, იმიტომ რომ მაგ საბჭოთა აღსაზრდელები შევიდნენ მერე მღვდლებად. წითელი შავად გადაიქმნა. წითელი ფერი. რატომღაც ვეღარ მიიღეს რევოლუციური ფერი, სისხლის ფერი, შავად გავიდა, მწუხარების ფერით შეცვალეს. მაგრამ მაგათ გავახსენებ, რომ არა მარტო მწუხარების ფერია, სატანის ფერიც არის ეს. შავი საქმეების ფერი, შავი სიყვარულის ფერია, ხო, უხორძო და სასტიკი. აი საყოფით უნდა შევიცნოთ ღმერთმა გვითხრეს. ჩვენი მცდელობაც სწორედ ეს არის თითოეული ჩვენთაგანის და თითოეული ადამიანი თომას გაისიგრძეგანებს. ამიგეთ და ამის სურვილი მაინც გაქვთ ვიღაცებს ხომ იქიდან აქიდან და პატარა ნაპერწკალი მაინც ემოცია მაინც აი რაღაც აი გარჩევის უნარიც თუ გაქვს ესეც დიდი ნიჭია მეგობრებო. ასე რომ ჩვენი თავი გავწმინდოთ წარმართობისაგან და არა სხვას ჭოლოკი არ ვესროლოთ. და გითხრათ ღმერთის და მე მართლმადიდებელი არა ვარ. მართლმადიდებლო არ გამაგონოთ რა იმ კონტექსტში რომელიც არის თბილისში საქართველოში. მაგრამ თუ მე ამას ჩემ ლექსიკონში ამას მართლს მადიდებელი ჭეშმარიტად ვარ. მართალი იესო ქრისტეა და გამამართლა მე, გაგამართლა თქვენ და მართალი განმადიდოთ, ესე იგი იესო ქრისტე. არ მოვერიდოთ ამის სახელს. ვისწავლოთ ეს დაწყებული პირველი წიგნიდან დამთავრებული ბოლომდე და კრავის სახე, რომელიც იწყება ჯერ კიდე სანამ სამყარო შეიქმნა რაღაც სანამ პირველი ატომი და რაღაც იმას გააკეთებ და უკვე განამზადაო კრავი ცოდვის გამოსასყიდვად. ჯერ ჩვენ არ ვიყავით გაჩენილი. პეტრეს წერილში წერია ხომ? ასე რომ დიდი სიმბოლური დატვირთვა აქვს და ალეგორიული იესო ქრისტეს რო ხასიათება კრავი და ბევრჯერ მოხსენებული აპოკალიფსში არის კრავი, ბატკანი, ტარიგი. ხო, ცხვარი. ხო, მაგრამ ტარიგი ეს რატომ არის ეს სახე ესეთი ძლიერი ბიბლიაში? რათვის sebebით ხასიათდება ეს ცხოველი? უწყინარია, მორჩილია, სულ დამოკიდებულია პატრონზე. სულ აი ცხვარი უპატრონად გაუბედურებულია, ფარას მოშორდება მირბის. გზაკვას ვერი წაიქცევა ვერადგება ზურგზე, ფეხები თუ აფშიკაზევით. საცუდავი არს. აი ზუსტად რა კარგი შედარებაა, როცა ერთ-ერთ ფსალმუნშიც აი უფალი ჩემი მწყემსია, ხომ? აი ხსენეთ 22 ფსალმუნი. აი ესეც რა კარგი შედარებაა. ეს ახლა რეალობიდან არის მეგობრებო აღებული. თითოეული ჩვენთაგანის მოვალეობა ფართოდ გავხსნათ ჩვენი გონების კარები, გულის კარები და საღვთო წერილის მეშვეობით ჩვენი აშენება დავიწყოთ ისევე როგორც ნეემიამ ხელი შეუწყო საზოგადოებას ხალხს აღორძინებისაკენ და გაახსენა თუ რასაც ისინი აკეთებდნენ ეს სწორი არ იყო. ის შერეული ქორწინებები, რომ არ შეიძლებოდა ამონიტელებთან და მოაბიტელებთან, ესენი მტროები იყვნენ. ჩვენ ვიცით როგორ მოიქცნენ ამონიტელები და მოაბიტელები ძრელერს, როცა ისინი უდაბნოში მიდიოდნენ. გაიხსენეთ 23 თავი რიცხვთა წიგნის, მათ ჩაწერილია ბალაამის ისტორია. ეს არის რიგით მეოთხე წიგნი, რიცხვთა წიგნი, რო ქვია, თავი 23-24, სადაც არის აღწერილი ბალაამისა და ბალაკის ისტორია. როგორ დახვდნენ ისინი და რა დაიტეხეს თავზე. ასე რომ მტრულად განწყობილი ყოველთვის იქნება ქრისტიანი ადამიანის მიმართ უამრავი აგვიჯაყდება სხვა, მაგრამ ჩვენ არ გვეშინია მოიხსენებათ იესომ თქვა რომ ფარველი ჩვენი არის სულიწმიდა და მოგვარიდებს ყველანაირ უბედურებას და თუ რამე შეგვაფრთხებს მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენი რწმენა შეამოწმოს. რამდენად ვართ ის რასაც ვიძახით? ხო და თუ კომფორტში ხარ, კომფორტაბელური ქრისტიანობა არ მოწდება მეგობრებო. თუმცა ღმერთი ყოველთვის თავის შეყვარებულს, ვინც შეყვარებულია მასზე, მასთან მიდის დასწავლისო. მე ეს მჯერა და აბატონო აგერა, სადაც გინდა მე წადე. ხოლმე ქრისტე შეიყვარე და თუ გინდა კუნძულზე წადე საცხოვრებლად. ბედნიერი იქნები, გახარებული, მხიარული და იქაც შენ ღმერთს განადიდებ შენი საქმით, სადაც უნდა წაიღო. დღესდღეობით მაინც ეს პრობლემა აღარ არის, დედამიწა ისეთი კომპაქტურია, რომ საერთოდ მე უკვე კონკრეტულად ერთი ადგილი აქვს. ყველგან უფლება აქვს ადამიანს იცხოვროს. ყველგან. მაგრამ ვინ ახარ შენ, რითი დადიხარ, ვისით დადიხარ და რა გიდევს გულში? როგორ უყურებ სამყაროს? უყურებ სამყაროს როგორც ქმნილებას, დიდი შემოქმედისას? მე უყურებ სამყაროს, რომ ხარვეზი აქვს, უყურებ შენ თავს რომ ცოდვილი ბუნების მატარებელი ხარ და ყოველთვის იჩენს თავს შენ ფიქრებში, აზრებში, ქმედება ხელი წაქცდება ქურდობისაკენ, რაღაცა სალანძღავი სიტყვისაკენ. ამან გაგვახსენოს ის რომ ჩვენმა მაცხოვრებელმა ეს ყველაფერი ცოდვილი ბუნება რომელიც ესე ბორგავს ჩვენში ჯვარზე მიაკრა და მე იდენტიფიკაციით ჩემი ცოდვილი ბუნება აიღო რა მამის რისხვა დაიტეხა თავზე და ამით მე გადამარჩინა რისხვისგან გადაგვარჩინა იესო ქრისტემ. ყველა არა ქრისტიანს გარდაცვალე ელოდება რისხვა. ბოლოს ჯოჯოხეთი. ამიტომ სანამ კიდე დრო არის მეგობრო. გული არ გავიქვაოთო წერი ებრაელთა წერილში. ვისმენთ ამ ქრისტეს სიტყვას, დღეს კარგი ეპოქაა მაინც რომ არ გვიგზავნენ წიგნის კითხვას. თუმცა კი დაცინიან და მასხრათ იგდებენ ადამიანებს. ბიჭო მორწმუნე, ბიჭო დებილი ხარ რა, ჩამორჩენ გამქვაბულში ზიხარ. რა, კაფეში არ ხარ იმაში, დისკოტეკაზე არ დადიხარ. წამასე არ იკეთე, პლანს არ ეწევი. დაბალი დონე ხარ რა. კი ბატონო, ვიყო დაბალი დონე.
იმიტომ რომ ვინც დაბალია ის ამაღლდა. დაბალი დონისა ამაღლდება. ქრისტეში ესე წერია ახალ აღთქმაში მეგობრებო. მე არ მწვენია, ხო, ქრისტეს გულისთვის თუ გავილანძღები. მე არ გავილანძღო სხვისი გულისთვის, მიწიერი წუთი სოფლისთვის, ხო, ქრისტეს გულისთვის თუ გაგვილანძღავს ვინმე და ქრისტესთვის ვილაპარაკებ და მე იქო ქვას მესვრის ვინმე. ღმერთი არ მესვრის ქვას რო ვიზახი რომ პირველია ქრისტე და არა გიორგი. რომ ეს დღესასწაული ღმერთს არ დაუწესებია. რა ის გამიმრაზდება? სხვა მესროლოს სხვა რა პრობლემაა. ქრისტიანი ყოველთვის იქნება შეჭირვებებში. არ მოწონთ ქრისტიანი, სატანას არ მოწონს ეგა და სატანას ყავს თავის დამქაშები. ყოველთვის იქნება თავდასხმა, ყველანაირი საშუალება და ბოლოს ფიზიკური საშუალებითაც იქნება ჩვენი დღეს აღწერია, მაგრამ ჩვენ ღმერთ მოგვარიდებს მაგას, ჩვენ კი ახლა კარგ ეპოქაში ვართ, მადლის ეპოქაა და გამოვიყენოთ ეს მადლის ეპოქა და სულიწმინდა მუშაობს, ხელი არ ყრათ, წავიკითხოთ, მოვისმინოთ, ვისიყვავლოთ, მეტად გული გავითბოთ. და აი ეს არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა თუ არ გამოვლინდა პრაქტიკულად, მეგობრო, რადგანაც ადღეგრძელოს ქრისტიანობა, რა თქმა უნდა. აი პრაქტიკაში ვლინდება ეგა შენ ახლობლებში, წრეებში, აი სადაც ცხოვრობ, პატარა ევანგელისტი ხარ შენ ოჯახში, მამაკაცი რომელიც უკვე ღმერთთან არის, ოჯახის თავკაცი არის, როგორ ექვემდებარება ცხოვლით, სიყვარულით, მერე შვილები პატივისცემენ. ესე იგი სახში მღვდელია განწესებული, ღვთისმოსავი, მასწავლებელი. არ არსებობს ოჯახი, ვაი იმ ოჯახს ერთი კაცი მაინც ამაზე არ ფიქრობს. და რელიგია, ცრუ რელიგია მეგობრებო, ხლა იცით რომ ოდითგანვე ყოფილა ხლა ბიბლიაში ვსწავლობთ ჩვენ ირგვლივ ისრაელი გარშემორტყულია რელიგიური სახელმწიფოებია მის ირგვლივ. ეს არის მარტო ნამდვილი ცოცხალი ღმერთი რო დაყვება ამას. ეს კი ჩვენთვის სასწავლი არის ხლა არ კმარა სახელით ქრისტიანები გვერქვას. არ კმარა ის რომ რიტუალებში დავდივართ, დღეებს აღნიშნავთ, არ ვაცთენთ თქვა წირვალოცვებს. ეს ამით სამოთხეში არავინ არ შევა. გამოიცვალე აზროვნებაში უნდა შეგეთქოს. ეს ახალი ადამიანი, ახალი ცადა დედამიწაზე გამზადებული. ჩვენ შვილად თუ არ მივიღო იესომ ღმერთმა, ჩვენ ვართ ნაბუშრები მაშინ. აქ იყო იესო გამოაგზავნა, მაგიტომ რომ შვილად მივიღეთ. მობრუნდით უკან ჩემთანო. მსხვერპლი ღმერთმა დადო თავისი ძე და ყველას ცოდვები ადამიანიდან მოყოლებული ბოლო ადამიანამდე ამანა იყო. მან იტვირთა ჩვენი აი სისუსტეები და ჩვენი ჭრილობები და ჩვენი სნეულებანი. ისაიას 53 თავი 13 მუხლერი აი საზეპიროა, რო იცოდეთ. როდის დაწერა 800 წლით ადრესია, თითქოს ხედავდა ისაია ამ სცენას. ჩვენ კიდე 2000 წელი გვაშორებს იმას, რაც ეს ისტორიულ კონკრეტულ გარემოში გათამაშდა ის ტრაგედია, მართლაც ტრაგედია რა იყო ხახნო, ესეთი კარგი ადამიანი დადიოდა, სასწაულებს ახდენა და სტაცეს ხელი ჯვარზე გააკრეს. თან ვინ? აი რელიგიის მოღვაწეებმა. ვინც წიგნი დაწერა, წიგნის ავტორი, წიგნის რედაქტორი, წიგნის აი სულის ჩამდგმელი ჯვარზე გააკრეს და თან იხმარებდნენ წიგს. უცნაურია ფარისევლების ისტორიას რო გადახედათ აი ახალი ეპოქის იმას რო ვსწავლოთ მათესთან, რომ ფარისევლები როგორ არიან, როგორ ეკამათებიან. ღმერთს, რომელმაც წესები, ლევიტელები, სულ ყველაფერი ამან დაუწესა. მოსეს ვიცნობ, შენ ვინახარო. მოსე ჩემზე წერსო იესო იწახის. ცოდვილი ბუნება, ესე იგი, რამხელა რაღაცა ყოფილა, მეგობრებო, რომ თუ ცოდვა ჩვენ არ ჩავთვალეთ და წმენით არ მივიღეთ, რომ იესომ ქრისტემ გამოისყიდა, სასწაული არ მოხდება და ზებუნებრივის აქტიურობა ჩვენში გამორიცხულია. ამის მერე ხდება აქტიურობა და გვეხმარება ჩვენ საღვთო წერილის. ხანდახან კითხვა 5 წუთი, 10 წუთი რო დაუთმოთ რაღაც ადგილებს, ფიქრი იესო ქრისტეზე, რა გააკეთა მან, როგორ გააკეთა. ლოცვა მუდარა ხვეწნა ადამიანი შეჭირებულია ამ ცხოვრებაში და გჭირდება თუ ჩვენ დიდ წუთი სოფლის კაცს ვთხოვთ რაღაცას, ეს გამიკეთე, ის გამიკეთე. ღმერთს ვთხოვთ რაღაცეები. შეგვეციოს, რაც ცუდია ჩვენთვის იმას არ გაგვიკეთებს, მისი ნებით ვილოცავთ, მის ნებაში ვართ, შეგვისრულებს. და მშვენივრად გვაცხოვრებს დედამიწაზე და მე მის ოჯახში სამარადისო ნეტარება გარანტირებულია ყველა ჩვენთანაც. ადამიანი გაჩენილი არის ბედნიერებისთვის, ნეტარებისთვის. თუ ღმერთს ვიწამებთ, ჩვენ დავბრუნდებით მასთან. თუ არა და დავშორდებით, არ გავქრებით, გვაშინებდეთ ის რომ ერთიანი დღე ჩვენ ყოფას გავაგრძელებთ, მაგრამ თუ ღმერთთან არ ვიქნებით, უფრო მეტად დავიტანჯებით, ეხლა აქ ვიტანჯებით. აქაც ყველა მიცის რა არის ტანჯვა. ასე რომ მადლობა ღმერთს, რომ დღევანდელი დღესაც ჩვენ შევყარა ინტელექტი და გული და გვანგვაწყო მაგისთვის. ვალაპარაკა და ეს ერთი დღე, კვირისა უფლის დღე როა კვირა, გარკვეული გაგებით, რა ინტელექტუალურ დონეზედაც ვიმყოფებით, ისე მაინც გვამსახურებს და მადლობა მას და გააძლიეროს ჩვენი გონება, გაასუფთავოს ჩვენი გული, ურთიერთში მიმტევებლები, შემწყნარებლები, მომსმენლები ვიყოთ ურთიერთის მიმართ და მართლაც ძმება და დება გამომოცხადოთ ერთმანეთს თავი. მე მგონი ძალიან კარგი რამე იქნება ეს, მეგობრებო, ღმერთსაც გაუხარდება. რაც უფრო მეტად დაუახლოვდებით, ისეც დაგვიახლოვდება. დაახლოებული ღმერთის მადლი მოგეხსენება კურთხევა არის და კეთილი სიტყვა, როცა ღმერთიდან მოდის, არ შეიძლება ამას პრაქტიკული შედეგები არ მოყვეს. მადლობა უთხრათ ღმერთს, რომ აამუშავოს ჩვენი გული კიდე ერთხელ, თუ ვინმე არის მიძინებული სულით, ღმერთო, ვთხოვთ გამოაღვიძოთ ეს ჩვენი, ვინცია ჩვენ გვესწრება, ვინც მომაკვდავია, ვინც ავათ არის ღმერთო, ყურადღების მინე ჩვენი ვედრევანი და
ყველა ჩვენთაგანის დახვეწე გაითვალისწინებს ღმერთი იმას, რომ ჩვენ ყრუ, ბნელი იმიდან მოვდივართ. არც ისეთი სასტიკი იქნება, რომ არ დაგველოდოს და გველოდება ჩვენ. ჩვენც კი ჩვენი აქტიურობით, ჩვენი ძალისხმევით მეტად და მეტად გაუხსნათ გული. მივცეთ რა უფლება იმუშაოს მან. არ არის საჭირო არაფერი. აი დავყაროთ ფარხმალი. ამუშავდება. მან იცის ჩვენ როგორ მოგვექცეს ამ დედამიწაზე. ცხოვრება კი ძალიან გაძნელდა. ყველგან ცხოვრება არის გაუსაძლისი უკვე რა. მე არ ვიცი, მილიარდელი კი არის კარგად. მე შემიძლია აპრიორი თქვა რომ არა. როგორ შეიძლება ბედნიერი იყოს კაცი ღმერთის გარეშე რა. რაღაცა ჭამარვა ბედნიერების კაცი სმოკინგის ჩაცმა და მერსედესზე დაჯდომა. ადვილი ყოფილა ყველაფერი. მოვიკლავთ თავს და მაინც ვიშოვით ამას, ხო? არა მეგობრებო, ბედნიერება არ არის მატერიაში, მამონაში არ არის ბედნიერება. ეს აუცილებელია, საშუალება უნდა გქონდეს კაცს, ყველაფერი აუცილებელი სამწუხაროდ ისეთი პლანეტაზე ცხოვრობ ჩვენ, რომ ეს აუცილებელი გამოცხადდა როგორც მიუღწეველი. აუცილებელი სახლი მიუღწეველია, აუცილებელი ტანსაცმელი მიუღწეველია, ხო ძვირია, აუცილებელი სამსახური არ არის მიუღწეველია. ეს არის უბედურება, მეგობრებო. დღეს უკვე კაცი ხარ თუ რაღაც ახლი გაქვს, კარი გაქვს და სამუშაო გაქვს. ის რაც აუცილებელია ყველასთვის, თურმე ეს ყოფილა პრეროგატივა და პრივილეგია განსაკუთრებულისთვის, ბიძინასთვის. დანარჩენები უნდა იყოს ყმები. არის ფეოდალი ბიძინა და ყავს შესატყვისი ადეკვატური ფეოდალი მორწმუნე შიოლაშვილი. მაგათ საზიაროთ 64-ში ვერ შევალთ. შორს ჩვენგან ეს ხალხი და გაუმარჯოს იესოს, რომელმაც ჩვენი გულისთვის სისხლი დაღვარა და მისი სისხლით ვართ დღესაც გაწმენდილები, გამართლებული და გთხოვს რას? ერთმანეთის შეყვარებას. თუ ერთმანეთს შევყვარეთ, ვადასტურებთ, რომ ქრისტიანები ვართ. და ეს უნდა იყოს არა სუფრის დონეზე, არამედ ნამდვილად. ამიტომ მე ყველა ქრისტიანს სიყვარულს უცხადებ და მტერსაც, კი, ეს ჩემთვის სასარგებლოა, ჩემო კარგო. მადლობა დღევანდელი დღისათვის და ყველა თქვენთაგანისათვის, ვინც ასე მოთმინებითა და რუდუნებით დაყავით ჩვენთან დრო და მომისმინეთ.